დილა მშვიდობის. მოგესალმებით. საკმაოდ რთული ღამე გქონდა და მე ძნელად წარმომიდგენია ვინმე თუ იყო ისეთი, ვისაც მშვიდად ეძინა, იმიტომ რომ ფატალურად დასრულდა ამბავი, რომლის იმედიც მე პირადად მქონდა, რომ მეც ძალიან იმედი მქონდა, რომ ესე არ დასრულდებოდა და ეს გამოუსწორებელი უბედურება არ დაგვატყდებოდა სულ ყოველას თავს მთელ საქართველოს. გადარჩებოდა 15 წლის მოზარდი, რომელმაც და სამწუხაროდ ალბათ ახლა დადებით განწყობას ვერ შექმნის ამ ერთხელ გვაპატიოს მაყურებელმა, მაგრამ ასეთი ექსტრაორდინალური შემთხვევა არის და არავის ხასიათი არ აქვს. ახლა რა თქმა უნდა, ჩვენი ტრადიციული დილის განწყობა შევქმნათ და პრინციპში რა თქმა უნდა არც გვინდა რომ დავამძიმოთ ეთერი, მაგრამ ხადია, ვეცდებით რომ საიმედო იყოს ჩვენი ეთერი. თემასთანაც ის იყოს, რა ქვია, ლოგიკურ კავშირში იყოს და ჩვენი სტუმრები. ვეცდებით რომ ამომწურავად ჩვენ სტუმრებთან ერთად ამ პრობლემურ თემებს შევეხოთ და საზოგადოებასთან ჩვენ სტუმრებთან ერთად გამოსავალზები ვფიქროთ. შემეცნებითი გავხადოთ, იმიტომ რომ ყველა ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა რაღაცა ვისწავლოთ, ძალიან სამწუხაროდ ჩვენ არ უნდა ვისწავლოთ ხოლმე ამისთან უბედურ შემთხვევებზე, მაგრამ რას ვიზავთ და ჩვენი სტუმრებიც ისე შევარჩიეთ, რომ ინდარჩიას ვთხოვეთ, რომ თქვა დღეს რაღაცა მოგზაურობა ცოტა შეეცვალა და მოიწვია ჯავახიშვილი, ასევე გვეყოლება სამოქალაქო აქტივისტი მარიამ გეგუჩაძე, რომელიც თქვა საზოგადოებრივ ცხოვრობს, რომელსაც უნდა წაეყვანა სხვათა შორის მოგზაურობის კუთხით, მაგრამ რადგან თან აქტივისტია და ძალიან ახლო შეხებაშია პრობლემასთან, ისიც გაგვაცნობს თავის მოსაზრებებს. ანა აბაშიძე გვეყოლება უფლებადამცველებისთვის და იქნება ჩვენთან ერთად და ისიც ჩვენთან ერთად შეეცდება ეს თემა უფრო. და ასევე ხატია დეკანოიძე გვეყოლება ბოლოსკენ, რომელიც დიდი ხანი არის ჩართული შინაგან საქმეთა სამინისტროს იყო ჩართული და შემდეგ უკრაინაში მუშაობდა და თავის ექსპერტულ აზრსაც მოგვახსენებს ამასთან დაკავშირებით და თქო მე მგონი გადავიდეთ უკვე მაგიდასთან და განვაგრძოთ გადაცემა. და მიუხედავად ყველაფრისა, რა თქმა უნდა, მაინც ადამიანები მიდიან გარეთ სამსახურებში და მათ აინტერესებთ, რა თქმა უნდა, რა ამინდი არის და ვთხოვოთ, რომ დავით კეკენაძეს რომ შემოგვიერთდეს და ესეთი ანონსის სახით გვითხრას, ამინდის გვითხრას და ანონსის სახით რის გაცნობას აპირებს დღის განმავლობაში. მოგესალმები, დავით. სალამი. დილა მშვიდობის, დავით. მშვიდობის, მოგესალმები მაყურებელსაც. პირველ რიგში ამინდის გავაცნობ მაყურებელს. დღეს დასავლეთ საქართველოში დროგამოშვებით ღრუბლიანობა ამოსალოდნელი, უნალექოდ აღმოსავლეთის ქარი დაახლოებით 10-15 მეტრწამი, რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს. აღმოსავლეთ საქართველოშიც ასევე დროგამოშვებითი ღრუბლიანობა ამოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ აღმოსავლეთის ქარი დაახლოებით 8-13 მეტრწამი. რაც შეეხება სოხუმში ჰაერის ტემპერატურა დღეს დაახლოებით 17 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. ბათუმში დღეს ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 18 გრადუსია, უმეტესად უნალექოდ. ოზურგეთში დღეს ტემპერატურა დაახლოებით 18 გრადუსი იქნება. ზუგდიდში მოსალოდნელია 16 გრადუსი, უმეტესად უნალექოდ. ამბროლაურში 13 გრადუსია დღეს მოსალოდნელი. ფოთში უმეტესად უნალექოდ დღე იქნება, ტემპერატურა 15 გრადუსი. ქუთაისი დაახლოებით 18 გრადუსი, უმეტესად უნალექოდ. ონში დღეს ტემპერატურა დაახლოებით 12 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. მესტიაში დღეს 7 გრადუსია მოსალოდნელი. ახალციხეში დღეს დაახლოებით 13 გრადუსი იქნება ტემპერატურა. რაც შეეხება ბაკურიანს, დღეს 7 გრადუსი არის მოსალოდნელი. გორში ტემპერატურა დაახლოებით 15 გრადუსია, უმეტესად უნალექოდ. გუდაურში ტემპერატურა 3 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. ცხინვალში ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 14 გრადუსია, უმეტესად უნალექოდ. რაც შეეხება თელავს, ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 13 გრადუსი იქნება. რუსთავში ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 14 გრადუსია, ხოლო რაც შეეხება თბილისში ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 13 გრადუსი იქნება. უმეტესად უნალექოდ ასევე. დიდი მადლობა, დავით. საინტერესოა ასევე შენი მოსაზრების მოსმენაც ახალგაზრდების პრობლემებზე, რომლებიც ასე აქტუალურია ჩვენს ქვეყანაში და რაღაცნაირად ჩვენი ვალია ყველასი, რომ ამ თემაზე ბევრი და ამომწურავად ვისაუბროთ და გაუჩინოთ მათ შეგრძნება, რომ ჩვენც როგორც საზოგადოების ნაწილი ვართ მათ გვერდით და ვეცდებით, რომ ყოველთვის, როცა მათ პრობლემა შეექმნებათ, მათ გვერდით ვიყოთ. კი, ნამდვილად ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა და არც კი ვიცი რა კომენტარი შეიძლება გავაკეთო. აი, ძალიან დიდი ხანი არც არის გასული, რაც მე თვითონაც დავამთავრე სკოლა და ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი მინახავს და ვთვლი, რომ ეს მიდგომა, რომელიც შეიძლება ასეთი მიდგომა იყოს გამოყენებული ასეთ შემთხვევებთან და ძალიან ყოველ ეტაპზე იყო დიდი შეცდომა დაშვებული და სამწუხაროდ ყველას მხრიდან
ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთ დროს შევძლოთ ბავშვების გვერდით დგომა, იქნება ეს სკოლა, ოჯახი, თუ მით უმეტეს სისტემა, რომელიც ფაქტია, რომ დღეს ისე ვერ მუშაობს, როგორც არა, მე ვიტყოდი, რომ ჩამოშლილია ფაქტიურად, იმიტომ რომ ეს ვერ დავახასიათებს, რომ ისე ვერ მუშაობს. ვერ მუშაობს კი არა, უბრალოდ არ აგვაქვს, იმიტომ რომ ასეთი რაღაცები რო ხდება ქვეყანაში, შეუძლებელია ამას თვალი გაუსწორო, რა თქმა უნდა და ხა თან ბოტების და რა თქმა უნდა და ძალიან მნიშვნელოვანი ყველაზე მეტად ამაზე ფიქრობდი გუშინ, რომ სულ ცოტა ხნის წინ გქონდა იგივე პრობლემა, როდესაც ისევ ახალგაზრდა ბიჭმა თავი მოიკლა და ჩვენ მაშინ დაგვავიწყდა ეს ამბავი და მაშინაც მე ვფიქრობ, რომ ალბათ ვერ შევწელით ამ თემის. იცი რა თქო, ეგ არის რა თქმა უნდა ერთი მხრივ, ესე იგი ადამიანის ევოლუციური გაგებით, რა თქმა უნდა, ესე იგი რაღაცა პერიოდის შემდეგ გვავიწყდება ხოლმე, ხო ეს ბუნებრივად თავდაცვის მექანიზმი არის, მაგრამ მეორე მხრივ ეს ასე ვთქვათ, ბუნებრივი მხარე, ჩვენი ბიოლოგიური მხარე, მაგრამ მეორე მხრივ სოციალური და კულტურული მხარე მუდმივად გეუბნება, რომ ესეთი რამე არ უნდა მოხდეს და ასეთი რამე რო არ უნდა მოხდეს, ამიტომ უნდა იყოს გამართული სისტემა, ოღონდ სისტემა არა მარტო გულისხმობ თქვა შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ ისი პირდაპირ ალბათ მოვალეობაც არის ეს გააკეთოს, მაგრამ ზოგადად ოჯახი, ადამიანები, ურთიერთობები, ხო, იმიტომ რომ ეხლა მთელი ტროლების და ბოტების ისიც ამოძრავდა, საშინელება ხდებოდა გუშინ, ხო, ნახე არა? საოცრება არის, ანუ ვის უბრუნდება ტვინში ისეთი კომენტარები წეროს როგორც და აი იცი რა ხდება ხოლმე კომენტარები ესეთი რომ ეს არის რა ქვია, ნუ ეხლა ძალიან სამწუხაროა, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ბოლოს და ბოლოს რაღაც ერთი შემთხვევა არის სახელმწიფოს ვაგებთ, რა ერთი შემთხვევა, რა სახელმწიფოს ვაგებთ, საერთოდ როგორ შეიძლება საკითხის ასე დაყენება, ხო? იმიტომ რომ ერთი ადამიანის სიცოცხლე სამყაროს უდრის, არა მარტო მისთვის, არამედ მისი მშობლებისთვის. როგორ შეიძლება სტატისტიკა მიუყენო ამას, ხო? შეუძლებელია ასეთი რაღაცის მოთმენა და უნდა, რა თქმა უნდა, მთელი საზოგადოება რაღაცნაირად და გავერთიანდეთ იმისათვის, რომ ძალიან კონკრეტული რაღაცები შევიმუშაოთ. ახლა ჩვენი სტუმრებიც რო იქნება, მე მაგალითად სულ კითხვა მექნება, იცი ყველა მათგანთან, რომ ვიცით სულ ყველამ ვიცით ზოგადი პრობლემა, აი კონკრეტულად თქვენ სფეროში რას ფიქრობთ? ნაბიჯი 1, ნაბიჯი 2, ნაბიჯი 3. ეს არის საინტერესო. უნდა მივეჩვიოთ პასუხისმგებლობების აღებას, ჩემი აზრით, რაც ძალიან ხშირად გვაკლია ჩვენ საზოგადოებაში და ყველა ის ამ რგოლში ყველა პასუხისმგებელი პირი იქნება ორგანო, იქნება ეს სკოლა, თუმცა ეს ძალიან მენიშნა ესეც, რომ აი ბოტების მანქანა მუშაობს იმაზე, რომ სკოლა დაადანაშაულოს და რაღაცა ვითომ ეს ნაწილი გამოიკვეთოს. ცხადია, სკოლის პასუხისმგებლობაც ალბათ არის ამ ყველაფერში. ყურადღების გადატანის რაღაცა ის არის და ძალიან თვალში ხდება, რომ რა ხდება, როდესაც თქვა სკოლამ ოფიციალურად განაცხადა, რომ მათ ვერ ყავს შემთხვევაში ასეთი იყო ნიუსები არა, რომ მათ ვერ გაარკვიეს ღამე ვინ იყოს დასრული, იყო არ იყოს დასრული და ვიღაცა შემოიჭრა ეზოში, ხო, ხა ნუ გინდა არ გინდა ყველა ვინც არ უნდა ყოფილიყავით, ვინც ამ სკოლის დირექტორი ვარ, შევატყობინებდი სამართალდამცავებს, რა თქმა უნდა. ამიტომ მე არ ამგონია ჩემი კერძო და სუბიექტური აზრია, გამოძიება ალბათ თავისა სიტყვის, თუმცა მე გამოძიების მაინდა-მაინც დიდად ამჯერა, უფრო მჯერა ჩვენი ჟურნალისტური გამოძიების, იცი, ჩვენნაირი ტელევიზიისა და ჩვენი ტელევიზიისა და ჩვენნაირი ღირებულებების ტელევიზიისა, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვიღებთ გამოძიების შედეგად და არსებული სასამართლოს შედეგად ობიექტურ სურათს. ამიტომ ისევ ჟურნალისტების იმედი მაქვს, რომ რაღაცა თვალი მოეფინება. ეს ერთი მხრივ თვითონ კარგია, მაგრამ მეორე მხრივ ცოტა უბედურება არის, ხო? ხა არ არის ჟურნალისტის საქმე, კი შეიძლება პატარ-პატარა გამოძიებები აკეთოს, მაგრამ შესაძლოა ფუნქციები აიღოს თავის თავზე, იმიტომ რომ მე ნდობა მაქვს დაკარგული, ეს არ არის გამართლებული. ცალსახად არ არის ესე და მოდით ათოს დავიმშვიდობოთ და შემდეგ შემოგვიერთდება და უფრო ჩავშალოთ რაღაცა მისი თემებით ხო და კონკრეტულად ეს ჩვენი დღევანდელი მთავარი თემა რომელსაც დათო დიდი მადლობა და მიმდინარე ამბებზე გავამახვილოთ ყურადღება თქვა რა მოხდა. საინტერესო იყო და მე მიხარია რომ ისევ სტუდენტებს და ახალგაზრდებს უკავშირდება ჩვენი მიმდინარე ერთ-ერთი ახალი ამბავი. სტუდენტების ჯგუფური გამოფენა იყო სახელწოდებით სულ ახალია 2 და გალერეა ვიდეო პროექტმა უმასპინძლა გამოფენა, სადაც 18 ახალგაზრდა იღებდა მონაწილეობას. მაყურებელი ახლა ხედავს, საკმაოდ საინტერესო გამოფენა იყო, არატრადიციული ვიზუალური სტილის და მასალის გამოყენებით მოხდა ნამუშევრების შერჩევა, სადაც ფერი ნაკლებად და მინიმალურად არის გამოყენებული და თაბაშირი და ძველი ნივთები, ფუნქცია დაკარგული ნივთები არის ხელოვნების ნიმუშების მთავარი მასალა, შეიძლება ასე ითქვას და
გამოფენაში ქართველ სტუდენტებთან ერთად მონაწილეობას იღებდნენ ლონდონის ჩელსი კოლეჯის სტუდენტებიც და მე ვფიქრობ, რომ აი ეს ახალგაზრდებს, როდესაც ხელოვნებაში ეთმობათ დრო აქვთ ყურადღება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათი ეს ნაწილი საქმიანობის, როდესაც დაფასებულია, როდესაც ჩანს, არის ყოველთვის საინტერესო და მოусმინოთ აბა მათ. გალერეის მიზანია მისცეს საშუალება პირველ, მეორე, მესამე, მეოთხე კურსელ სტუდენტებს, რომლებსაც ჯერ არ ქონიათ გასვლითი გამოფენა, რომ უკვე სივრცეში მათ წარადგინონ თავიანთი ნამუშევრები, კურატორებიც არიან თვითონ სტუდენტები. სხვადასხვა აბსოლუტურად განსხვავებულ მასალებში მუშაობენ, ყველა სხვადასხვა მასალით არის შესრულებული და ჩემი აზრით ძალიან საინტერესო იქნება ამის ნახვა, იმიტომ რომ თავისთავად ნახოთ თქვა ეს ახალგაზრდა ხელოვნები რა და როგორ ნამუშევრებს აკეთებენ. მეორე ამბავი, რომელიც საკმარისად მნიშვნელოვანი არის, მე ასე ვფიქრობ, ეს არის ბიზნეს დაჯილდოება 2019 და გუშინ გაიმართა ასეთი ღონისძიება, ძალიან კარგი არის ხოლმე, როდესაც თქვა ყურადღება ექცევა ბიზნესის განვითარებისთვის, ყურადღება ექცევა ხოლმე და ხელი ეწყობა ისეთ ბიზნესებს, რომლებიც მაგალითად უმრავლეს შემთხვევაში სტარტაპები ახალგაზრდებთან არის დაკავშირებული, ხო და ეს დღევანდელი თემაც მაინც ახალგაზრდულია და ძალიან მინდა რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა იყოს ჩართული სტარტაპში და ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ხა დღესაც ჩვენ ვილაპარაკეთ და მართალია პირდაპირ არ ეხება, მაგრამ სიტყვები არის ახლოს, იცი სოციალური პასუხისმგებლობა, ხო? ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობა, ეს ორი ნომინაცია იყო, ხო? და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მარტო ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობა არ გახსენდება ამ სიტყვებზე, ეს გადადის ცხოვრების სხვა სფეროებზე, სადაც შენ მართალ სწორად აღნიშნე, ხო, რომ პასუხისმგებლობები უნდა ვიგრძნოთ. ეხლა ბიზნესს აკეთებ, ადამიანთან ურთიერთობა გაქვს თუ რა ნებისმიერ შემთხვევაში ეს ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია, როდესაც ხელი ეწყობა ხოლმე ამისთან რაღაცებს. საუკეთესო კომპანიები გამოვლინდა 5 ნომინაციაში, მათ შორის ინოვაციების სტარტაპისთვის გამორჩეული, როგორც ჩვენ აღნიშნე, სოციალური პასუხისმგებლობის მქონე ბიზნესებისთვის და მე მგონი კარგია, რომ პასუხისმგებლობა ზოგადად ჩვენ მე ვფიქრობ, ეს ჩემი სუბიექტური აზრია, ცხადია, რომ ჩვენ საზოგადოებას პრობლემები, რომლებიც გვაქვს ხშირად აი უპასუხისმგებლობის ამბავია ხოლმე, როდესაც ჩვენ ვიხსნით პასუხისმგებლობას და არ ვსაუბრობთ პრობლემებზე, არ ვაღიარებთ მათ და ამიტომ მე მაგალითად ასე მგონია, რომ პასუხისმგებლობა ეს არის ზედნაშენი იმისა, რასაც ქვია ფუნდამენტური ღირებულებები, იცი? საზოგადოება ნებისმიერი ნაცია, ასე ვთქვათ, როდესაც იკვრება და შეიქმნება და უკვე გავიდა დიდი ხანი და უკვე უნდა ჩამოყალიბებულიყავით როგორც ნაცია, როგორც სახელმწიფო ამ შემთხვევაში, ხო? რაღაცა გარკვეული ღირებულებები არსებობს, რომელზედაც შემდეგ აშენებს ზემოდან და ჩვენ ახლა იმაზე ვერ შევთანხმებული ვართ სახელმწიფოში, არის თუ არა რუსეთი მტერი და ეს რა ქვია, ექიმი დაპატიმრებული, კარგია თუ ცუდია, საერთოდ რაზეა ლაპარაკი, ხო, რა თქმა უნდა, ვთანხმდებით და მე ისევ აი ამ ჯაჭვში და წრეში ვტრიალებთ, რომლიანაც გამოსვლა გვიჭირს. მიუხედავად იმისა, რომ ზამთარი საკმარისად თბილი გვაქვს, ეხლა მე როგორც მანქანის პატრონი, მაგალითად, მაინც უსაფრთხოებაზე თუ გვაქვს ლაპარაკი და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, როდესაც შენი მანქანა იყოს გამართული, არა მარტო შენი, არამედ სხვისი უსაფრთხოებისათვის, ხო? როდესაც ბავშვები დაგვყავს მაგალითად, სკოლა იქნება თუ ნებისმიერი სხვა მიმართულებით. შენ მოემზადე რაღაცნაირად, მანქანა მოამზადე? ჯერ არ მომიმზადებია და მეც დავაგვიან და ვაღიარებ, რომ იმედი მაქვს უპასუხისმგებლობაში არ ჩამithვლით, რადგან ჯერ არ უბრალოდ ხელს გიწყობს ამინდი ალბათ და ნინა ხუბუტია მუშაობს თეგეტასთან ერთად და მაინტერესებს აი ამ კუთხით თქვათ რა ხდება მაგალითად კომპანიები რომლებიც კი და კომპანიები რომლებსაც აქვს სოციალური პასუხისმგებლობები რას გვთავაზობენ ამ შემთხვევაში რომ ჩვენს დაცულები ვიყოთ და მოქალაქეები რომლებიც ქუჩაში ფეხით დადიან თუნდაც ან მანქანით რას აკეთებენ ამ თვალსაზრისით ხო? ნახოთ სიუჟეტი. ნახოთ. არავინ დაობს იმაზე, რომ განსაკუთრებით ზამთარში ყველაზე მნიშვნელოვანი ავტომობილისთვის საბურავებისა და სავალი ნაწილის წესრიგში ყოფნა. სწორედ ამიტომ თეგეტა მოტორსი მომხმარებელს წინა საახალწლოდ სპეციალურ შეთავაზებებს უმზადებს. ის ვინც დღეიდან ეწევა თეგეტა მოტორს კომპანიისგან ყველაზე მასშტაბურ 50%-იან cashbacks მიიღებს, რაც ნიშნავს იმას, რომ მომხმარებელს აქციის ფარგლებში შეძენილ ნივთებზე გადახდილი თანხის ზუსტად 50% დაუბრუნდება.
აკციის ფარგლებში ჩვენთან მოსულ მომხმარებელს, რომელიც შეიძენს ზამთრის პრემიუმ ხარისხის საბურავებს და მსუბუქი ავტომობილის სათადარიგო ნაწილებს, მათ დახარჯული თანხით ზუსტად ნახევარი დაუბრუნდება თეგეტა ქარზე ქულების სახით. ასევე მომხმარებელს შეუძლია ისარგებლოს უსასრულო გარანტიით პრემიუმ ხარისხის საბურავების, ხუნდების და სავალი ნაწილის დეტალებზე. რაც გულისხმობს ჩვენთან შეძენილი პროდუქციის დაზიანების შემთხვევაში უსაწყინებლად აღდგენას ან 100%-ამდე თანხის ანაზღაურებას. ასევე დამეტებითი კომფორტისთვის თეგეტა მოტორს გთავაზობთ თეგეტა კომფორტის მომსახურებას, რომლის ფარგლებშიც თქვენ მოგემსახურებათ პერსონალური მენეჯერი და თავად უზრუნველყოფს ავტომობილის სერვის ცენტრში გადაყვანას. თეგეტა მოტორსის პერსონალური მენეჯერი სატელეფონო კომუნიკაციის მეშვეობით მოგაწვდის დეტალური ინფორმაციას თქვენი ავტომობილის მდგომარეობისა და საჭირო სერვისების შესახებ. ასევე შეცვლილი ზაფხულის საბურავები მომხმარებელს შეუძლია შეინახოს თეგეტა მოტორსის საბურავების სასტუმროში. როგორც გავიგეთ, წლის ბოლოს თეგეტა მოტორსი ნამდვილად არ დატოვებს უკმაყოფილოს მომხმარებელს. შეგახსენებთ, რომ აქცია დღეიდან 22 დეკემბრის ჩათვლით თეგეტა მოტორსის ყველა ფილიალში მთელი საქართველოს მასშტაბით იმოქმედებს. იმედია შევცვლით ჩვენს საბურავებს და მეც მალე ამ პრობლემას მივხედავ. კი ბატონო და მოდით აკო მინდა რომ ქალბატონი ჯანა შემოვიწიოთ უკვე დივანზე და ფსიქოლოგიური ჯავახიშვილი არის ჩვენი სტუმარი და ვეცდებით. კი ბატონო, ფსიქოლოგი და აი სწორედ ფსიქოლოგიურ ჭრილში მინდა რომ განვიხილოთ ქალბატონო ჯანა, თუ შეიძლება რომ შემოვბრძანდეთ და დაჯექით აკო. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა დილა ადრიან რომ მობრძანდით. ცხელ დროს მით უმეტეს, როდესაც აი დაბრძანეთ. დარწმუნებული ვარ, არავის ალბათ ჩვენი საზოგადოების წევრებიდან არავის ეძინე მშვიდად, იმიტომ რომ ჩვენც ძალიან გაგვიჭირდა დღეს. ხო, ცუდი ღამე იყო. ქალბატონო ჯანა, იცით რა კითხვა მაქვს, რომ ფსიქოლოგიური ჭრილში რა თქმა უნდა პრობლემა რომელსაც ვთქვათ ჩვენ წავაწყდით ეს ჩვენი ქვეყნისთვისაც არ ახალია ასე ვთქვათ და ნუ ვერ ვიტყვით რომ თქვა სხვა ქვეყნებიც განებირებულები არიან ამითი მაგრამ სხვადასხვა დონეზე ხდება ხლა ვიცით რომ ნორდიკულ ქვეყნებში სკანდინავიაში ეს მინიმუმზეა დაყვანილი ბავშვების ზრუნვის ამბავს გულისხმობ უფრო ქვევით უფრო ნაკლები პრობლემაა ჩვენთან და გარდამავალი დემოკრატიის ქვეყნებში ეს საერთოდ კატასტროფული მდგომარეობა არის რა საერთაშორისო გამოცდილება არსებობს და რა შეიძლება ჩვენ გადავიღოთ მიუხედავად იმისა რომ ამაზე ბევრია ლაპარაკი კონკრეტული ასპექტები რო გითხრათ, იმიტომ რომ მაყურებლისთვის ალბათ ძალიან საინტერესო იქნება. თქვენ გულისხმობთ სკოლის და ბავშვის დამოკიდებულებას? რა თქმა უნდა. სკოლის მშობლისაც. კი, ყველაფერი, აი რასაც თქვენ თქვით, რომ როგორც ფსიქოლოგი მნიშვნელოვანია გათვალისწინებული იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ახლა სამართალდამცავები გვეყოლება დღეს, აქტივისტები ამ კუთხეზე ნაკლებად მინდა. თქვენი პირდაპირი პროფესიის გაშლა მინდა და კონკრეტული რეკომენდაციების მიცემა მშობლებისთვის იქნება თუ მასწავლებლებისთვის. ხო, იცით რა არის? არსებობს ასეთი პრინციპი, ბავშვის საუკეთესო ინტერესის პრინციპი და კიდე ერთი პრინციპი, ბავშვზე ზრუნვის პრინციპი. აი ეს არის ორი პრინციპი და ნუ ბავშვის უფლებებს უკვე აღარც ვამბობ, იმდენად მნიშვნელოვანია. ზრუნვის ეთიკა, როდესაც განვითარებულია, მაშინ დიალოგში ხარ ბავშვთან და რაც არ უნდა მოხდეს, დასჯასაც აქვს მნიშვნელობა იმ თვალსაზრისით, რომ ბავშვის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე იყოს და ეს არ უნდა იყოს ბრუტალური დასჯა, ეს არ უნდა იყოს დასჯა დასჯის გულისთვის და ეს არ უნდა იყოს ბავშვის როგორც მოწინააღმდეგის აღქმა. ანუ დიალოგში ყოფნა და ზრუნვის ეთიკა. ეს უნივერსალური რეცეპტებია, ხო? რა თქმა უნდა, იცით რა, თქვენ ახლა ლაპარაკობთ იმას, რაც პრინციპში ზოგადად ყველამ ვიცით, მაგრამ ვერ ვახერხებთ ყოველდღიურ ცხოვრებაში, აი ესეთი მოარული სიტყვები რა არსებობს, რომ ნერვები არ მყოფნის და ასე შემდეგ ბავშვთან ურთიერთობის კუთხით, ესე იგი გუშინდელი ეგრეთ წოდებული кейსი ერთი წუთით გადავდოთ და მასთან პარალელის გავლება აბსოლუტურად არ მინდა, განზოგადებაზე ვლაპარაკობ, მშობლისა და შვილის ურთიერთობის თვალსაზრისით, რომ შემთხვევაში მშობლებს აი თითქოს ნერვები არ ყოფნის და იცით ისმება ძალიან უხეში კითხვა რა თქმა უნდა და შეიძლება არასწორად ჟღერდეს მაგრამ ყველას აქვს მშობლობის უფლება რაღაცნაირად ეს უზარმაზარი პასუხისმგებლობა არის მე კი რეცეპტს კი არ ვამბობ რომ არა გაქვს მშობლობის უფლება და ბავშვი არ ყავდეს აი რიტორიკულად გულისხმობ ხო ძალიან საშიში შეკითხვა საშიში ფორმულირებული შეკითხვა ეს სპეციალურად დავსვი ეს კითხვა პროვოკაციული ეს მაგონებს იმ შეკითხვას როდესაც ზოგიერთი ადამიანი აქვს ყველას არჩევანში მონაწილეობის უფლება რასაკვირველია აქვს ყველას აქვს
მაგრამ საქმე იმაში რომ თუ საერთაშორისო პრაქტიკებზე ვისაუბრებთ, იქ არსებობს პრევენციის მექანიზმები, იგივე ვთქვათ, რომ მოვწყდეთ кейსს და ვთქვათ, მაგრამ ვთქვათ ბავშვმა რაღაცა დააზიანა სკოლის გარემოში, ხო? სხვა აბსტრაქტული მაგალითი ავიღოთ. ხო, ეხლა კონკრეტულად მე ჩემი მაგალითი რას ვთქვი, არ არის კონკრეტულად ამ ტრაგიკულ იმასთან. ვაზოგადებ, რა თქმა უნდა და პარალელებს არ ვატარებ. ხო, ვთქვათ ბავშვმა ეს მოხატა, ხო? ამ შემთხვევაში ამას ვეძახით ჩვენ ეგრეთ წოდებულ დელინკვენტურ ქცევას. ანუ ქცევა, რომელიც შესაძლებელია კანონთან შედიოდეს კონფლიქტში, შესაძლებელია შედიოდეს კონფლიქტში გაზიარებულ ნორმასთან იმ კონკრეტულ თემში. და ამის პრევენციის მექანიზმები არსებობს და ამის პრევენცია ხდება ჩვილობის კი არა და მუცლად ყოფნის ასაკიდან. მაგალითად, ერთ-ერთი პრევენციული საერთაშორისო პროგრამა, რომელიც არის მტკიცებულებითი ნიშნავს, რომ სამეცნიეროდ დადასტურებულია მისი, ასე ვთქვათ, ეფექტურობა, დასავლურ პროგრამაზე ვსაუბრობ. ეს არის სოციალურად მოწყვლად ოჯახებში, ვთქვათ, იქ სადაც ეკონომიკური სიდუხჭირის მაჩვენებელი მაღალია, სადაც ვთქვათ მარტოხელა ქალი დაფელმძიმდა, ამ შემთხვევაში სახელმწიფო ეხმარება დასაქმებაში ამ ქალს, დადის ეგრეთ წოდებული midwives ეძახიან, თქვათ ინგლისური ტერმინია, ну ეგთანსა და სოციალურ მუშაკს შორის უკვე ფელმძიმე ქალთან და ეხმარება მას, ამას ეძახიან good parenting, ანუ საუკეთესო მშობლობა, რომ ვთქვათ, ან კარგი მშობლობა. და ეხმარება აი ამ უნარჩვევების ათვისებაში. ითვლება, რომ როცა ბავშვი მუცლად ყოფნის პერიოდშია, მის მშობელთან უკვე პრევენციულად მუშაობენ საუკეთესო მშობლობაზე, კარგ მშობლობაზე. ანუ მთელი რიგი მეთოდები არის. ძალიან ხშირად, აი ვთქვათ, მოვწყდეთ კვლავ ვთქვათ, აი დელინკვენტური ქცევა ძალიან დიდი დიაპაზონის ქცევაა, ეს შეიძლება დაეწყოს კედლის მოხატვით და დამთავრდეს ვთქვათ ნარკოტიკის მოხმარებით. ამ შემთხვევაში პრევენციული პროგრამები ჩვენ გონია, რომ არის სირბილი და ყვირილი, რომ ნარკოტიკი ცუდია და აბა გადავაგდოთ ერთად ნარკოტიკი, რომ მოხმარება დაწყებულიც არ აქვს ადამიანს, რამე სიცმაცლებთ ამ დროს, ხო? და საუკეთესო მშობლობის უნარჩვევების განვითარება, დასაქმება მშობლის იმ თემში, ასე ვთქვათ, ბავშვისთვის განმავითარებელი გარემოს შექმნა, მაგრამ რაც მთავარია, თვითონ ვთქვათ, აი გაჩნდა უკვე ბავშვი, ხო? სკოლაში რომ ეხალისებოდეს ბავშვს მისვლა და სკოლა რო იყოს ისეთი, სადაც მის ღირსებას უფრთხილდებიან, სადაც მან იცის რომ პატივს სცემენ, იმიტომ რომ უბრალოდ ადამიანია და პიროვნებაა. ძალიან საინტერესო რასაც დავით, მაგრამ ეს ეგრეთ წოდებულ background სურათს გვანახებს, რომელიც პრინციპში გააზრებული ყველას არ აქვს, მაგრამ ყველა ვიცით. აი მოდით, რომ გავაკონკრეტულად ასეთ რაღაცას გკითხავთ. ჩნდება წარწერა. ამ ცხოვრების დედაც, რაც ნიშნავს, რომ ვიღაცა შველისთვის ყვირის, პროტესტს გამოთქვავს და ქვეცნობიერად იქნება თუ რაღაცა იგულისხმება, რომ მიშველეთ გვერდზე დამიდექით რაღაცაზე ვარ აღშფოთებული და აღმოჩნდება, რომ ეს არის მოზარდი. ავიღოთ ნებისმიერი თქვენი გამოცდილების მიხედვით ლიტერატურა იქნება თუ სხვა ქვეყანაში თუ ყოფილხართ, რა ხდება მაგალითად განვითარებულ ქვეყანაში, როდესაც თქვათ მოზარდი რაღაცნაირად პროტესტს გამოთქვავს და აი ნაბიჯ-ნაბიჯ რომ გავყვეთ, მათი სისტემა როგორ არის მორგებული იმისათვის, რომ ასეთი ტრაგიკული შემთხვევა არ მოხდეს. უკვე ვთქვათ მოზარდიდან. მესმის, რომ ესე იგი პრენატალურ პერიოდში არის ხოლმე ხანდახან მნიშვნელოვანი, ვთქვათ, მშობლის. პრენატალური პერიოდი, მაგრამ აი მივიდეთ მოზარდამდე და ჩნდება ესეთი სადღაც მადრიდში, ბერლინში, ხო? ჩნდება ისეთი პროტესტი, რომელმაც განგაში უნდა გამოიწვიოს ვიღაცის ყურში. ეს გრაფიტი არ იგულისხმება, რა თქმა უნდა. მადლობა ამ შეკითხვისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ეს შეკითხვა, იმიტომ რომ დიახ, მოზარდობა არის რთული პერიოდი და ეს ყველამ ასე ვთქვათ, ამ ფრაზად ვიცით, მაგრამ რას ნიშნავს რთული პერიოდია? სხვათა შორის გონიათ ხოლმე, რომ მოზარდობაში უნდა დაიწყოს რაღაცის პრევენცია. მანამდე უნდა ვიყოთ კომუნიკაციაში, აი ეხლა მაგალითად ისეთი სტილია, რომ არც ალიათ მშობლებს შვილებისთვის. ხო ცხოვრება არის ესეთი. ხო, დღეს ჩემს შვილსაც აქვს სკოლაში სპექტაკლი და ძალიან ინერვიულა, მაგრამ აი თქვენ ვერ მივდიხართ. მე ვერ მივდივარ და ძალიან ვღელავ ამას და შევეცადე რომ
ამაზე გველაპარაკა, თუმცა ცხადია რა დარჩა ეს პრობლემა. ანუ შვილთან მოზარდობაში ვერ დავმეგობრდებით თუ მანამდე არ მეგობრობთ მისი დაბადებიდან. შვილს მოზარდობაში პიროვნებას ვერ აღვიქვამთ როგორც პიროვნებას თუ მანამდე არ აღვიქვამთ როგორც პიროვნებას მისი დაბადებიდან. და თუ მოზარდის ჩადის ისეთ ქცევას, რომელიც გაზიარებულ ნორმას ეწინააღმდეგება, მაშინ მას სჭირდება ყურადღება, ეს არის გზავნილი იმის შესახებ, SOS გზავნილია. სკოლასაც მიუხედავად იმისა, ეს ყოფილი მოსწავლეა მომავალი თუ აქტუალური, რასაკვირველია, საჭიროა რომ დიალოგში იყო ამ დროს ბავშვთან და დაელაპარაკო სულ მცირე, თქვათ, მაგრამ თქვათ, ჩაერთო სამართალდამცავი სტრუქტურები და თუ სკოლამ არ იცის რა მოხდა და შეშფოთებულია, ეს ლეგიტიმურია, რომ ჩართო სამართალდამცავი სტრუქტურები. სამართალდამცავი სტრუქტურები უნდა იცავდეს ბავშვის საუკეთესო ინტერესს. კვლავ ამ ინტერესის, ასე ვთქვათ, ჩარჩოში უნდა მოხდეს ბავშვზე ზრუნვა. თქვენ გახსოვთ ალბათ, რომ 2000-იან წლების აღამას 2007 იყო თუ 6 იყო, ბავშვის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის ასაკი დაიწია. აი მაშინაც ეს იმის ინდიკატორი იყო, რომ ბავშვზე ზრუნვის ნაცვლად ჩვენი სახელმწიფო დასჯაზე ორიენტირებულ მიდგომას იღებდა. მე აიწია, იმიტომ რომ ეს ძალიან ცუდი პრაქტიკა იყო ძალიან და აიწია, მაგრამ საკანონმდებლო დონეზე ვთქვათ მოხდა ეს ცვლილება, მაგრამ ჩვენ მენტალობაში არ არის მომხდარი ეს ცვლილება, რომ სამართალდამცავი ორგანოები დასჯის ორგანოები კი არ არიან, ეს არის ზრუნვის ორგანო, როდესაც ეხება განსაკუთრებით, როდესაც ეხება საკითხი არასრულწლოვანს. აი ჩვენ სახელმწიფოში დაიწყო უკვე 2000-იან წლების პირველ ათწლეულში დაიწყო განრიდება მედიაციის პროგრამები და აღდგენითი მართლმსაჯულება განსაკუთრებით არასრულწლოვანების მართლმსაჯულებაში. ეს არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების რეფორმის ფარგლებში მოხდა. ეხლაც გრძელდება, ითვლება რომ ეს წარმატებული პროგრამაა, იმიტომ რომ მართლაც როდესაც არასრულწლოვანის ჩადის სამართალდარღვას, მერე ხდება მისი განრიდება სასამართლო წარმოების პროცესიდან და ხდება მედიაცია დაზარალებულთან. აი თქვათ, ეს შემთხვევა ისეთი შემთხვევა იყო, რომ სავსებით შესაძლებელი იყო მერე წასულიყო აღდგენითი მართლმსაჯულების სცენარით, მაგრამ აღდგენითი მართლმსაჯულება უნდა იწყებოდეს პირველი წუთიდან, როდესაც ბავშვი შედის მართლმსაჯულების სისტემაში. იგივე დაკითხვის პროცესი უნდა ტარდებოდეს მისი საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე. ის ნორმები, რომლებზეც ლაპარაკობენ, მაგალითად თქვენ რომ მეკითხებით რა მოხდებოდა საუკეთესო პრაქტიკის შემთხვევაში დასავლეთის ქვეყანაში, იქ აუცილებლად იქნებოდა მაგალითად ფსიქოლოგი და დაკითხვა წარმოებული იქნებოდა არა ბავშვის გამოტეხვის, აღიარების მოპოვების და არა გამოძიების ინტერესისთვის პირველად. ბავშვის საუკეთესო ინტერესისთვის. იმიტომ რომ მე ესეც მინდა გკითხოთ, რომ დაუსჯელობა არ შეიძლება გინდა ბავშვის შემთხვევაში, გინდა მაღალი თანამდებობის პირის შემთხვევაში. დაუსჯელობა არის დამღუპველი, მაგრამ დასჯა არ უნდა იყოს დასჯისთვის, დასჯა უნდა იყოს ზრუნვისთვის, მასზე და საზოგადოებაზე. იმიტომ რომ ძალიან ხშირად ბავშვებს უჩნდებათ ეს დანაშაულის შეგრძნება, ხომ, რასაც ოჯახიც ხელს უწყობთ, ხომ, იმიტომ რომ ჩვენს მენტალობაში ეს ძალიან ხშირია, რომ აი დედას, მამას, ოჯახს ცხვენია ბავშვის ქმედების გამო და მე მოკავშირეებად კი არა, ისევ მათ მტრებად ვიქცევით ხოლმე, როცა ვიწყებთ ადამიანურია. თუ შენი ოჯახის წევრმა არ აქვს მნიშვნელობა ბავშვმა, გინდა ბებიამ რაღაცა ისეთი საქციელი განახორციელა, რაც თქვა სხვის ინტერესებს ლახავს. ხო ეს სიგნალია, რომ რაღაცა არ არის წესრიგში და რასაკვირველია, სირცხვილიც ძალიან ადამიანურია. თუმცა ამ შემთხვევაშიც ესე მე ადვოკატს ვესაუბრე მოზარდის და მანაც თქვა, რომ აი სამწუხაროდ აი ამ ფორმით მოხდა დედასაც აი რაღაცა შეარცხვინეს და ვთქვათ იმ როცა მის მიმართ ესეთი ფსიქოლოგიური ძალადობა მიდიოდა იგივე დედის თანდასწრებით რაღაცნაირად აი ამ ფორმით ხდებოდა რომ მან ესე საზოგადოებისთვის ცუდი ფაქტი ჩაიდინა და აი დედაც მოკლედ ამაზე ღელავდა რომ მან ვერ შეძლო იმ მომენტში საკითხი მაინც აქ დგას
ფუნდამენტურ პრინციპზე. ჩვენი მართლმსაჯულების სისტემა ფიქრობს დასჯაზე და არის მისი ორიენტირი დასჯა თუ არის ზრუნვა. განსაკუთრებით ეს ეხება არასრულწლოვანთა მართლმსაჯულებას. მაგალითად, ადგენთ მართლმსაჯულებაში არსებობს ასეთი ცნება რეინტეგრაციული შერცხვენა და ეს არ არის ცუდი, როდესაც ადამიანი ჩაიდენს, თქვათ, კანონის საწინააღმდეგო საქციელს, მან უნდა დანაშაული გააცნობიეროს და უნდა იცოდეს, რომ ეს არ არის რაღაცა კარგი, რაც მან ჩაიდინა, მაგრამ მან უნდა იცოდეს, რომ იგი დაცულია და ის დასჯის ობიექტი კი არ არის, ის სუბიექტი არის პროცესის და მას დაეხმარებიან და მას მხარში ამოუდგებიან და მარტო არ დატოვებენ. და ჩვენს მენტალობაში ხა ბავშვობაში მეც ესე გავიზარდე, რომ პოლიციელი, ეხა თუდად თუ მოიქცევი პოლიციელი მოვა და მე ჩემ შვილებს ვეუბნები, რომ პირიქით პოლიციელი იმიტომ მოვა, რომ ჩვენ გვიშველოს და დაგვიცვას. ეს მენტალური ამბებიც არის. ნუ არ ვიცი, მე რომ ვიხსენებ ჩემს საბჭოთა ბავშვობას, სამწუხაროდ ძაღლი ერქვა მაშინ პოლიციელს, ესეთი ცუდი სახელი იყო, იმიტომ რომ მოსახლეობის წინააღმდეგი იყვნენ, ისინი გამოძალვაზე ორიენტირებულები იყვნენ, კორუმპირებულები იყვნენ და განიხილებოდა, რომ თუ მოხდებოდი მასთან, ესე იგი იქცემდნენ, შეიძლება მოკლედ ძალიან ცუდი პრაქტიკები იყო. მე 90-იანებში კვლავ განუკითხაობა იყო და ჩვენ გახსოვს, რომ ხალხი ხტებოდა თვითონ შენობიდან, ხო, სამართალდამცავი შენობებიდან შევარდნაძეს დროს და მე კანონი გამკაცდა და მაინც ვერ მოვიცილეთ. აი, მიუხედავად იმისა, რომ ადგენთ მართლმსაჯულების პროექტების დაიწყო, პროგრამა დაიწყო და რეფორმა მიდის არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების, ეთყობა ეს ჩვენ მენტალობაშია, რომ ერთის მხრივ დაუსჯელობის სინდრომია, როდესაც ვიღაცა ესე შელახავს უფლებას, ან ერთ ადამიანს აწმენდნენ ხოლმე ამას. ეს სისტემური პრობლემაა, ხო, თუ ბავშვი ისე დაიკითხა, რომ მერე თქვა და ესეთი ცუდი შედეგები მოყვა, ეს სისტემური პრობლემა მიდგომა უნდა გადაისინჯოს და არა ერთი კონკრეტული ადამიანის, ასე თქვა, და ჯერ ის ვერ ვისწავლეთ, რომ რაღაცა ცუდი რო ხდება, უნდა შედგეს ეს მართლმსაჯულების პროცესი, ხო? რამდენი ასეთი გამოუძიებელი საქმეა, სადაც თქვა, სუიციდამდე მიყვანის, ჩვენ ვიცით, ხო? ახალგაზრდა კაცის ამბავი, რომელსაც პოლიციელი ცდილობდა, რომ თანამშრომლობაზე მიემხრო ნარკოტიკულ, ხო? 2016 წელს ეს ბავშვის ამბავიც, რომელიც ასევე გუშინ გაგვახსენდა და თქვა ეს ორი არ არის ეს ერთეული შემთხვევები. დემონსტრაციაზე არის ლაპარაკი, დიახ, რომელმაც დედას წერილი დაუწერა, ეს ფრაზა ყველამ ვიცით, მაგრამ რა მოხდა მაშინ საზოგადოებამ დაივიწყა, ხო, მისი სიტყვები გვახსოვს და რა მოხდა, რომ ის მიყვანილი იყო თვითმფრინავებად, მაგრამ რა ვქნა, ხო, შემზარავი. ხო, ანუ ეს ძალიან მალე დავივიწყეთ და კიდევ ერთი ტრაგედია მოხდა, რომელიც გვეუბნება, რომ არ შეცვლილა რა სისტემა, მოკლედ. ეს გაბატონო ჯანა, ეს ზუსტად მაგ ლოგიკიდან გამომდინარე მაინტერესებს, აი როგორ უნდა დავძლიოთ ეს კრიზისი ყველამ ერთად და თქვათ ამ სახელმწიფომ, ხო? ეს ერთი კონკრეტული შემთხვევას არ გულისხმობ, იმიტომ რომ იმ სიცოცხლეს აღარაფერი დააბრუნებს, მაგრამ ზოგადად როგორ უნდა ვიაროთ წინ და რა შეიძლება გაკეთდეს? აი მაგალითად გუშინ დააკავეს ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ეჭვმიტანილი არის არასრულყოფობაში. ეხლა ეს ერთი ადამიანის თქვათ აი ამისი დაკავება არის თუ არა რაღაცნაირად რეცეპტი, რა თქმა უნდა დამნაშავე უნდა დაისაჯოს, მაგრამ თქვენ სისტემა ახსენეთ, ხო? აი სისტემურ დონეზე თქვათ ნაბიჯნებით რა შეიძლება გაკეთდეს? პასუხისგებლობა უნდა გავაცნობიეროთ, რომ ის რაც მოხდა არის ყველას ჩვენი პასუხისგებლობა. მაგრამ მე პასუხისგებლად გრძნობ თავს და მაქვს ბრალეულობის განცდა, იმიტომ რომ როდესაც ხდება ძალადობა და მე არ ხდება სწორი მართლმსაჯულების პროცესი, ეთყობა მეტი პროტესტი უნდა მქონდეს მე როგორც მოქალაქეს და არ დავიწყო გამართლება, თქვათ სახელმწიფოს მხრიდან ძალადობის. ეს გვუპავს. სახელმწიფომ თვითონ ხელისუფლებამ არ უნდა დაიწყოს თავის გამართლება და თქვათ მითითება წლების წინათ რომ ხელისუფლება იყო იმაზე. თუმცა იმ ხელისუფლებასაც ჰქონდა იგივე პრობლემა ზუსტად, რასაც დღეს ჩვენ თვალებში ვუყურებთ. მაგრამ ლოგიკა რომ იმასაც ჰქონდა, მე არ მამართლებს. არ მამართლებს, აქ და ამჟამად უნდა ვიყოთ და მნიშვნელოვანია რომ ჩაფარცხვაზე კი არ უნდა იყოს ეხლა ზრუნვა, არამედ უნდა იყოს ზრუნვა იმაზე რომ მომავალში რა გავაკეთოთ, რა შევცვალოთ ისე, რომ მომავალში ეს აღარ განმეორდეს. ამდენი წელია მაგალითად ბავშვებს, ხო, ყველაზე რთულ მდგომარეობაში ეხლა არიან ბავშვები. იმიტომ რომ მე ხა უფრო უფროსებს ვეტყოდი, რომ
თვითმკვლელობა საერთოდ აქვს ეს გავრცელებული ფენომენია, ხო? სტატისტიკა ისეთია, რომ ყოველ წელს დაახლოებით 800,000 ადამიანი მსოფლიოში, ხო, და განსაკუთრებით, როდესაც აი ესეთი გახმაურებული შემთხვევაა მედიას მიერ გაშუქებული, მოკლედ მიბაძვის საშიშროება არის, ამიტომ ძალიან გაუფრთხილდეთ ჩვენ შვილებს, გაუფრთხილდეთ ჩვენ ემოციებს, შევეცადოთ რომ ვიზრუნოთ იმაზე, რომ ეს მომავალში არ განმეორდეს და აი ამ მიმართულებით ასე ვთქვათ ვიზრუნოთ ყველა ჩვენ ახლა სიტყვას გაზიარებულ თუნდაც სოციალურ ქსელებში გაზიარებულ პოსტს შეიძლება ჰქონდეს ესეთი გადამდები ეფექტი ამიტომ საფრთხის შემცველია ხო ამიტომ ამ თვალსაზრისითაც დავფიქრდეთ ჩვენ დასრულთა ასე ვთქვათ მიმართულებით ვამბობ ამას და ბავშვებმა უნდა იცოდნენ რომ ცხოვრობენ ისეთ სახელმწიფოში სადაც ეს არ ჩაიფარცხება სადაც ეს ერთ ადამიანს არ დაბრალდება სადაც უნდა გადაისინჯოს სახელმწიფოს მხრიდან არა ზრუნვაზე არამედ დასჯაზე ორიენტირებული მიდგომები ეს ყველა სფეროში გვაქვს რამდენი ხანია ვთქვათ ლაპარაკობთ იმაზე, რომ არ უნდა იყოს თქვათ დევნა ადამიანებისა, რომლებიც ნარკოტიკებზე დამოკიდებულია. ეს ერთ და იგივე ფენომენია. ან მაკოგომური ავიღოთ მაპატიოსი მაწვილმა, რომელსაც აგრეთვე თვალი დაკარგა და გვარი არ მახსოვს. ჩვენი დაცვის წევრი იყო. ხო, არ შეიძლება რომ მათი შემთხვევები გიორგის ულაშვილი კი ბატონო გიორგი მაპატიოს რო ვერ გავიხსენე მის სახელი და გვარი არ შეიძლება რომ მათი შემთხვევები დაუსჯელი დარჩეს არ შეიძლება რომ პირიქით არა დასჯილი არამედ დაწინაურებული იყვნენ ის მოხელეები ვინც ამაზე პასუხისგებელი არიან ეს სისტემური პრობლემები ქმნის ისეთ შემთხვევებს რამაც შეძრა გუშინ საზოგადოება და ურემი რომ გადაბრუნდება ხოლმე ვაივიში უნდა შევწყვიტოთ და პრობლემა როგორ გადაიჭრას იმაზე ვიზრუნოთ, იმიტომ რომ ამ ვაივიშით ისევ ჩვენ შვილებს ვაყენებთ რისკის ქვეშ, რომ ამას გადადების ეფექტი შეიძლება ჰქონდეს ამ თვითმკვლელობის მცდელობას. დიდი მადლობა ქალბატონ ჯანმრთელობისათვის. ახლა რა თქმა უნდა საინტერესო იყო, მაგრამ არ ვიცი რა სიტყვები მოვძებნა საინტერესო და უფრო შემეცნებითი აუცილებელი და საჭირო და მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა. ჩვენ ერთად ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის და იმედია რომ ასეთ საკითხებზე თქვენი დაძახება აღარ დაგჭირდება და ფსიქოლოგიის სხვა სფეროებზე რომელიც თქვა უფრო მნიშვნელოვანია და უფრო მნიშვნელოვანი კი არა, უფრო ესეთი სუბუქია ხო და იმედია რომ უკეთესობა იქნება და აი ამაზე დამიძახებთ რომ ვიმბრძოლოთ რომ აი ხო რომ აუცილებლად. საკარგი სტატისტიკა მოხს მე ვისურვებდი რომ შემდეგში მოსულიყავით ბედნიერები ვიყოთ რომ აი შევცვალეთ რაღაცა და შევძელით რომ გეთანხმებით. აკო და ეხლა რეკლამაზე გავალთ და ცოტა ხანში დაბრუნდებით საინტერესო ეთერი გვაქვს გელოდებით ნუ გადართავთ. ვეცებდი ვაი სადავიარე დრო და ჟამი მიმატებდა სევდა რაც ამ ქვეყნად სოდობრალი ტრიალებს ზეცა როგორ არ შავდება ნედა Betis burbali trialers Stromiti Drutse kakvatialers Vinitsis Vinitvis Ramogvishu shepsiarers Bedis burbali trialers Sad vedzebo samartali ar vitsi
გაგონილა ცეცხლად მეკცა წყალი ღმერთო ჩემო ჩემი ცოდვით დაიწვი ერთხელ მაინც გაახილე თვალი ტრიალებს ბედის ბორბალი ტრიალებს დრომიდის დრო უცებ გაგვადიალებს მოგვიშუშებს იარებს ტრიალებს ბედის ბორბალი ტრიალებს თამიკა თუ შეიძლება შემოგვიერთდით აქეთ ჩვენთან ერთად სანამ მთავარი ახალი ნიუსები ახალი ამბები გვექნება მინდა რომ მაინც გავისაუბროთ სულ სხვანაირი დილა გქონდა დაგეგმილი კი მოწონეთ როგორც ხდება თქვენს ნაწილში სხვა და ეს ღამე შევცვალეთ ყველაფერი და სამწუხაროდ თავდაყირა დადგა ეს გადაცემა მაგრამ რა უჭის გადაცემის თავდაყირა დაყენებას იმისთანა ტრაგედია მოხდა რომ ამას როგორმე გავუძლებთ და თავდაყირა დაგვიდგა ამას რა თქმა უნდა ქვეყანა არის თავდაყირა დამდგარი და ხა გადაცემის თავდაყირა დაყენებას დიდი უბედურება არ არის თამიკო რა მინდა იცით გკითხოთ რომ აი როგორც რიგითი მოქალაქე როგორც მშობელი როგორც დედა ხო აი თქვენი ესეთი შეფასება რამდენადაც შეიძლება ვთქვათ მესმის რომ ძალიან რთული ემოციის გარეშე მაგრამ აი თუ შესაძლებელია ცივი გონებით რომ ვთქვათ იმიტომ რომ ეხლა ყველას გვჭირდება ძალიან რაციონალური და ცივი გონებით შეფასება სიტუაციისა და გამოსავლის ძებნა პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ რცხვენია უშინ დავინახე ერთი ტრანსპარანტით იდგნენ და ერთ-ერთ წერა ბოდიში მუკა ძალიან მიძნელდება ვერ წარმოვიდეთ არ მიყვარს ეს ზედმეტი სენტიმენტები მით უმეტეს ეთერში მაგრამ ძალიან ძნელია დღეს აი ხმის კანკალის გარეშე თქვა რაღაც მე მართლა მრცხვენია ესეთ ქვეყანაში და მეც მინდა ძალიან დიდი ბოდიში უთხრა ლუკას რომ მე იმ საზოგადოების წევრი ვარ რომელიც მაინც პასიურობს მაინც არ იღებს ხმას და მე მრცხვენია იმიტომ რომ ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობ რომელიც გუშინ წინ და დღეს კი არა ათეული წლებია ქვეყანამ რომელმაც ვერ შეცვალა უსაფრთხოების სისტემა ნუ რა გახდა ეს რომ სულ ულუპება ძირი ამდენი წლის მანძილზე მაგრამ დესპოტი მაინც რაღაცნაირად ძალიან ძლავრობს ეს აიცი რა მე რომ ხედავდე რაღაც კეთილ ნებას უბრალოდ ნებას იმისა სურვილს რომ გამოსწორდეს ეს გეუბნებით ათეული წლების მანძილზე ჩვენ ისეთ რაღაცას ვუყურებთ რაც არის უბრალოდ სამარცხვინო იმიტომ რომ მე დავждები და ჭიქას მიუჭახუნებთ ერთმანეთს და რაღაცა კაცობას და ადამიანობას და რაღაც სისულელებზე ვიტყვით სადღერძელოზე რეალურად ჩვენ ერთმანეთს ვხოცავთ ეს არის სამარცხვინო ფაქტი და მით უმეტეს როდესაც შენ ხედავ რომ არაფერი გაკეთდა იმისთვის რომ უსაფრთხოდ იგრძნოს თავი ზოგადად ადამიანმა იმიტომ რომ სისტემა არ არის ორიენტირებული ნამდვილად ადამიანზე და კიდევ უფრო მეტი ახალგაზრდაზე და კიდევ უფრო მეტი მოზარდზე იმიტომ ჩვენი შვილები არიან უბრალოდ დაუცველები და ეს არის მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ ნიშანი იმისა და ძალიან საგანგაშო იმისა რომ ჩვენ შეიძლება დავიღუპოთ უბრალოდ და თუ ну ეხ შეიძლება გამოსავალი რა არის გამოსავალი ის არის რომ სახში არ ვისხდეთ შვიდად შეიძლება სახში ვისხდეთ მაგრამ საქმე ვაკეთოთ იმისთვის რომ საბოლოო ჯამში შეიკრიბოს ასე ვთქვათ საზოგადოება და ეს პატარა ასე ვთქვათ იმას კი არ გულისხმობ ჯგუფებს საზოგადოება არის მთელი ქვეყანა დიახ უნდა გაერთიანდეს ხა ლუკასთან მიმართებაში შეიძლება რომ
დაჯგუფების ამდგაჭკუ ყველა ერთად უნდა ვიყო და ყველა ერთად უნდა ვიბრძოლოთ იმას, რასაც თქვენ უბრალოდ უსამართლობასთან ასეთი დიდი ბრძოლა უნდა ვიბრძოლოთ. თქვენ ბავშვები გაზარდეთ და ჩვენი კოლეგა და უკვე დასრული ახალგაზრდა. აი, როცა ის პატარა იყო და იმ პერიოდებში, როცა ის იყო მოზარდი და არასრულწლოვანი, თუ შეიცვალა რამე ამ მიმართულებით, მაშინაც გეშინოდათ ალბათ და მე კარგად მეც მახსოვს ჩემს ბავშვობაში პოლიციის და სისტემის მხრიდან ეს ძალადობრივი ქმედებები. იმიტომ რომ იცი რა, ყველაზე ცუდი ერთი რამ არის, რომ მე ძალიან განვიცდიდი ამ ყველაფერს, რომ ხედავდი ძალიან ბევრ უსამართლობას, მაგრამ ჩვენი უბედურება კიდე იცი რა შია, რომ ძალიან კარგად ვამართლებთ სხვისი ჭირიღობას, ჭხირს, აი ამას. იმიტომ რომ აი როდესაც შენ არ გიჭირს ამ შემთხვევაში, შენ შვილს არ აქვს ეს პრობლემა. იცი რა, უიმე დედა, უიმე რა ცოდვა და ბოლოს და ბოლოს მაინც არ აკეთებ იმას. მე რასაც ვხედავდი, ძალიან ბევრი რამ, იგივე თუნდაც დღეს რომელიც ეს ტერმინი შემოვიდა, ბულინგი. ხო? აი დაცინვა რაღაცა, საში დაჩაგვრა. აი ეს ყველაფერი რომელიც იყო ყოველთვის და ჩვენ ვაღიაროთ, რომ სხვა ბავშვების მშობლები დიდად არ ვიღებდით ხმას, ხო? არის ასე ნამდვილად იყო და უნდა ვაღიარო. შედეგი დღეს ძალიან ცუდია. სტატისტიკამ გამაოგნა, მე გუშინ ვყურებდი ამ ყველაფერს და გამაოგნა. მოდით იცი როგორ გავაკეთოთ, მე ასე ვფიქრობ, რომ ამჯერად აი ყველას რაღაცა თავისი მინდა რომ რაღაცნაირად, არ ვიცი, შევთავაზო თუ როგორ მე პირადად, მაგრამ ჩემს სფეროშიც თქვენ რა გონიათ, რომ ჩემს სფეროში არ არის ეს ყველაფერი, იგივე თუნდაც აი ეს დაცინვები, ხა არაერთი კონკურსი იმართება და მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ არის კონკურსები, რომელიც უბრალოდ გაღიზიანებს, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცამ თავისუფლება მისცეს და ახალგაზრდას უთხრას, რომ შენ არასოდეს აღარ იმღერო, იმიტომ რომ მას არ მოსწონთ იმის დაფიქრებულ ამაზე ვინმე რომ მას დედმამა უყურებს, მას მეგობრები სამეგობრო უყურებს და გულშემატკივრობენ, მას იქნებ შეყვარებული იყავს. ან მეორე ნახევარი, ხო? ამაზე გვიფიქრია, როდესმე რომ შეიძლება ეს ძალიან ცუდი შედეგის მომტანი იყოს და თქვენ იცით რომ მე დამნაშავედ გქონდ თავს და დღეს უკვე აღარ გავაკეთებ ამას. მე დღეს მოუწოდებ ყველას და აი იმ ადამიანებს, ვინც აი ამას აკეთებენ და ვინც თავისი ნიშა იპოვა მხოლოდ ამით, რომ აი რაღაცა ასეთი კაცრი იყოს, კი ლაპარაკობენ, კეთილი ვარ, ასეთი ვარ, ზე ბოდიშ ვიხდი, მაგრამ ჟიური უნდა იყოს კეთილი, რა თქმა უნდა იყოს სამართლიანი, რა თქმა უნდა იყოს კრიტიკული, მაგრამ კრიტიკა უნდა კარგად გვესმოდეს, რას ნიშნავს. კრიტიკა არ არის დაცინვა. ეს არის ყველაზე საშინელება და თქვენ იცით და მე ვიცი მაგალითად, აი ხა გეტყვით, რომ სუიციდის ცდელობა იყო, იცით თქვენ, აი ესეთი ერთ-ერთი საკონკურსო დღის შემდეგ იყო ასეთი. მაგალითად მე ვიცნობ ბიჭს, რომელიც ღერიც გადასარევად, მაგრამ უბრალოდ ფობია აქვს. ადამიანისა, რომელმაც საშინელი შეურაცხყოფა მიაყენა და დღეს მისი მამა სხვათა შორის კვირაში ორჯერ მასთან ერთად დადის რაიონიდან და ფსიქოლოგთან დაყავს. ამიტომ მე მინდა უბრალოდ მოუწოდე ყველას ჩვენ თავებს, ანუ რაღაცნაირად მოუწახოთ, როდესაც აი ამას ვაკეთებთ და მე ვთხოვ აი ყველას თუ ვინმე თავის თავი ამოიცნო, ეხლა მე არ ვიცი, სხვათა შორის შეიძლება სულაც არ უყურებს, იმიტომ რომ შეიძლება დღეს ეს მისი არხი არ არის. შეიძლება სულაც არ უყურებს, მაგრამ ხო გადასცემე. არც მიპასუხოს. ეხლა გეტყვით რატომ? იმიტომ რომ არსებობს მასალა, რომელსაც იცით რამდენი ხანია ვაკავებ მე. შეიძლება ჩემი ბრალია ეს ყველაფერი. იმიტომ რომ აი უკან ჩემს უკან დგას ძალიან ბევრი შეურაცხყოფილი ესეთი არის. ლუკას ტრაგედიაზე საუბრობთ და აი დაუბრუნდეთ თუ შეიძლება კი და აი გამოსავალს რაში ხედავთ რა მე საზოგადოების აქტიურობაში მე ამიტომ აქტიურობაზე როდესაც ვლაპარაკობთ და სოლიდარობაზე თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ რომ თქვა აი სოლიდარობის მე როგორც მივხვდი სოლიდარობისგანაც და არის ნაკლები სხვისი ჭირი ღობეს ჭხირი ამბავი არის ხო აქ ისიც იგულისხმება რა თქმა უნდა მე წინასწარ ვეთანხმები ამ მოსაზრებას ისიც იგულისხმება რომ როდესაც ასეთი რაღაცები ხდება ან პრევენციის კუთხით თუ პროტესტია გამოსათქმელი უნდა პროტესტის გამოიწვიოს მათ შორის ქუჩაშიდაც ხო არ არის საკმარისი ხო როგორც მივუყურებთ თქვა რომ ვიждეთ ჩვენი საქმე ვაკეთოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ეს დოვლათსაგროებს და სახელმწიფო მიყავს წინ მაგრამ სოლიდარობა როდესაც არის და განგაში ზარი როდესაც არის შემოკრული ახლა მე ქუჩაში ვერ გამოვალ იმიტომ რომ ის დგას და იმის რომ ეს დგას რა უფრო მაღალი ფასეულობა არის შენი სიცოცხლე და შენიანების სიცოცხლე და თავისუფლება თუ ის ვისთან ერთად გებია რა მთავარია თანაგანცდა ყველას აუცილებელია პროტესტი აუცილებელია და მე ამიტომ ვუყევი ეს ყველაფერი რომ მე დამნაშავედ ვგრძნობ თავს თუნდაც ის რომ ის ერთი ადამიანი მივიყვანე ფსიქოლოგამდე და უბრალოდ ძალიან პირიქით
ძალიან მივესალმები ამ ყველაფერს. თუნდაც ეს ვიღაცა ადამიანი, რომელიც მე ვიცოდი დაუშვათ სუიციდის ცდილობა ქონდა, აღარ უნდათ მე აღარაფერი. ამიტომ მე ეს მინდა ვთქვა, ამიტომ ვთქვა, მე დამნაშავედ გრძნობ თავს, როდესაც თავის დროზე არ ვამხილე. ვამხილოთ უნდა ერთია და მე ამას პროტესტი უნდა გამოუცხადო. მე გუშინ საერთოდ არ დამეძინე აღამე უბრალოდ რა დამაძინებდა და მთელი ღამის განმავლობაში და ვაანალიზებდი რაღაცებს. ძართული რამე გავიარეთ სოციალურ. მე მინდა რომ უბრალოდ ერთადერთი ალბათ ის დამრჩენია ეხლა რომ ყველა დედას მოუწოდო და ყველას ვუთხრა რომ დადარაჯდით არა მარტო თქვენ შვილებზე, იმიტომ რომ ისინი თქვენი შვილები არიან. მე ეხლა ისეთი განცდა მაქვს ლუკაზე, მე არ ვიცი, მინდა მივიდე დედამისთან და მინდა რაღაცნაირად მიუსამძიმრო და რა თქმა უნდა, აქედან უსამძიმრებ თელს ოჯახს, სამეგობროს, ის ბავშვები, რომლებიც განადგურებულები იყვნენ გუშინ და მათ მთელი თავის ცხოვრება ემახსოვრება და რის გამო მოხდა ეს ყველაფერი. ეს ყველაზე დამთრგუნველია და ერთი მხოლოდ მთავარი ამბავი ჩაგჭირეს წინადადებით უბრალოდ მინდა თუ რამე სიმშვიდეს მოუტანს ლუკას დედიკოს, მე მინდა მას უთხრა რომ გუშინ ბარბარობა იყო. ბარბარე არის ბავშვების მფარველი და მე დაწუნებული ვარ რომ ლუკა კარგად არის, მით უმეტეს რომ ადამიანი, რომელიც სიმართლისთვის დაიჩაგრა. მეტი მე ვერაფერს ვერ ვიტყვი დღეს და პატივი. მადლობთ ასეთი ემოციური გამოსვლისთვის, რა თქმა უნდა, ყველა ხარში გიდგევართ და ყველა ხარში უდგევართ ერთმანეთს უნდა დაუდგეთ ყოველ შემთხვევაში. ახლა მთავარი ამბავი ჩაგვერთება და ჩვენ ცოტა ხანში დავუბრუნდებით. დილა მშვიდობის, არ ვიცი როგორ მოგვიწევს კარგი ამბების გამოცხადება, თუმცა ეს არის დილის მთავარი 9-ზე, მე ნათია ტრაპაიძე ვარ და ჩვენ ვიწყებთ. ამ ცხოვრების დედას ამ სლოგანით ღამით თბილისის საპროტესტო აქციების ტალღამ გადაუარა. საპროტესტო წარწერები თითქმის ყველა სახელმწიფო უწყებასთან გაჩნდა. სისტემა კლავს, ბოდიში ლუკა, რაფალიანსმა ჯერ წერა არ იცოდა. ამ შინაარსის გზავნილები დაუტოვეს ახალგაზრდებმა ოცნების ჩინოვნიკებს. სამოქალაქო აქტივისტები თავდაპირველად ორთაჭალაში შინაგან საქმეთა სამინისტროს იმ შენობასთან შეიკრიბნენ, სადაც მინისტრის კაბინეტია განთავსებული. მათ ძალადობრივი რეჟიმი გააპროტესტეს და თქვეს, რომ დღეს საქართველოში სამართალდამცავი სისტემა ადამიანებს კლავს. ახალგაზრდებს საპროტესტო წარწერების გაკეთება პოლიციის წინააღმდეგობის ფონზე მოუწიათ. დაპირისპირება მაშინ მოხდა, როდესაც წარწერებს გზის სავალ ნაწილზე აკეთებდნენ. პოლიცია კი ტერიტორიის გათავისუფლებას ცდილობდა. მიმდინარეობს გამოძიება სამინისტროს კონკრეტული თანამშრომლობის მიმართ და თუ კი ამ გამოძიებით დადგინდება მათი გადასტამა ცხადი, ამ შემთხვევაში მათ მიმართ უნდა გატარდეს შესაბამისი ზომები, მაგრამ ეს პასუხისმგებლობა არ დამოიწუროს მხოლოდ კონკრეტული თანამშრომლები და ბევრად ღრმა არის ეს. ჩვენ ვხედავთ რა რეაგირებაც მოახდინა ამ სისტემამ. თვეების წინ გამოვიდა სტრასბურგის გადაწყვეტილება, მაგრამ ეს პოლიციელი ისევ იმ თანამდებობაზე იყო და ვის უნდა შეეცვალა ის სისტემას უნდა შეეცვალა და სისტემაზე პოლიტიკურ პასუხისმგებლობას იღებს და უნდა აიღოს შინაგან საქმეთა მინისტრმა. ძალიან დიდი ტრაგედია აქვს ქვეყანაში. ყველა უნდა მიუსამძინოთ ერთმანეთს და უნდა დავპირდეთ ერთმანეთს და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მსგავსი რამ აღარ განმეორდეს და სისტემა უნდა დაინგრეს, რომელიც ჩვენ შვილებს კლავს. კიდევ ერთხელ სამძიმარი ოჯახს და ბოდიში ლუკას, რომელიც ვერ დავიცავთ. არ შეიძლება 15 წლის ბავშვი კვდებოდეს, იმიტომ რომ პოლიციელმა დაკითხვის დროს გამოიყენა სავარაუდოდ რა ისეთი მეთოდები, რომელმაც ეს ბავშვი მიიყვანა ამ მდგომარეობამ. და ამაზე პასუხისმგებლობა არა კონკრეტულმა რაღაცა დამკითხავმა და დაბალი რანგის ჩინოვნიკებმა უნდა აგონ, არამედ ეს უნდა ავიდეს მინისტრამდე და ეს უნდა ავიდეს მმართველობის ზედა ფენებამდე. აქცია გაიმართა მთავრობის ადმინისტრაციასთანაც პრემიერის სამუშაო კაბინეტთან. სწორედ გიორგი გახარია იყო შინაგან საქმეთა ის მინისტრი, რომელმაც 15 წლის მოზარდის საქმეზე ბრალდებულ გამომძიებელს ხელი დააფარა. ევროსასამართლოს დადგენილება, რომელშიც მარიანა ჩოლოიანის გადაცდომებზეა საუბარი, საქართველოს ხელისუფლებამ 2019 წლის აგვისტოში მიიღო. საქმეში ნიკა გოგუაძე საქართველოს წინააღმდეგ საუბარია, რომ გამომძიებელი ჩოლოიანი ბრალდებულისგან აღიარებითი ჩვენების მოპოვებას ფიზიკური ძალადობის გამოყენებით ცდილობდა. ამგვარი დასკვნა ჩოლოიანის სისტემიდან გაშვების საფუძველი მაშინ არ გამხდარა. გამომძიებელს მხოლოდ სამუშაო ადგილი შეუცვალეს. აქციის მონაწილეებმა მთავრობის ადმინისტრაციის წინ მდებარე მოედანზე საპროტესტო წარწერები გააკეთეს. პროტესტი ყოფილიყო მშვიდობიან ჩარჩოში, ყოფილიყო მდუმარე და ამ მდუმარე პროტესტით გამოგვიხატა
ის სათქმელი, რაც გვაქვს ყველას, რომ ეს სისტემა უკვე ძალიან ყარს და ასე გაგრძელება არ შეიძლება. 15 წლის მოზარდი, რომელსაც არ აქვს იმის განცდა, რომ არის დაცული, ასეთ ქვეყანაში ესეთი რაღაცები არ უნდა ხდებოდეს და ასეთ ქვეყანას მომავალი არ უწერია და სისტემამ შეიწირა 15 წლის მოზარდი, რომელმაც უბრალოდ ვერანაირი იმედი, ვერანაირი მიზანი ცხოვრების გაგრძელების ამ ქვეყანაში ვეღარ დაინახა. ეს არ იყო თვითკვლობა, ეს იყო თვითკვლობამდე მიყვანა და ეს სისტემა მოკლა. დღესაც გამოვედით, დღეს ძალიან ბევრ ადგილას გავაკეთეთ ეს წარწერები. ხვალ კიდევ უფრო მეტ ადგილას გავაკეთებ და უკვე ვეღარ დამალავენ ამ წარწერებს, ვეღარ წაშლიან და უკვე რამდენიმე დღის მერე მთელ ქალაქში მხოლოდ აი ამ წარწერებს დაინახავენ მთავრობის წევრები. ლუკა იყო ჩემი ასაკის დაახლოებით, ამიტომ მე მწუხარებას გამოვხატავ მის მიმართ და როგორც მე ვთქვი, დღეს თითოეული ჩვენგანი მოკლეს, იმიტომ რომ ჩვენ ვერ შევძელით ლუკას დაცვა იმ უსამართლობაში, რომელ უსამართლობაშიც ის იმყოფებოდა. 15 წლის მოზარდის გარდაცვალებასთან დაკავშირებით სამოქალაქო აქტივისტები ბიძინა ივანიშვილის შუშის სასახლესთანაც შეიკრიბნენ. სისტემა კლავს ამ ცხოვრების დედას. ქართული ოცნების თავმჯდომარის სახლთან ახალგაზრდები ამ პლაკატებით ვივიდნენ და ანალოგიური შინაარსის წარწერების დატოვეს. ადგილზე მობილიზებული იყო პოლიცია, თუმცა ამჯერად აქციის მონაწილეებსა და სამართალდამცავებს შორის ინციდენტს ადგილი არ ქონია. მოვედით დავტოვეთ წარწერა, პოლიცია როდესაც ყავს ვის დაურეკოთ და ეს კითხვა მართლა გვაწუხებს ახალგაზრდებს და არა მარტო ახალგაზრდებს, ვინაიდან ლუკას ადგილზე შეიძლება ნებისმიერი ჩვენი ახლობელი ან ჩვენგანი აღმოჩნდეს. თუმცა გვაქვს კითხვები, გვინდა მოუბოდიშოთ ლუკას რომ ვერ დავიცავით, მაგრამ მივცეთ პირობა. ლუკა გპირდებით რომ შენი სახელი არ დაიკარგება და აუცილებლად ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ ეს მანკიერი სისტემა შევცვალოთ. ეს სისტემა შექმნა ბიძინა ივანიშვილმა. ამიტომ ამოვედით აქ და დავწერეთ ის წარწერები, რომლის გამოც ლუკას ირაძეს შეიწირა სისტემამ. ამ ცხოვრების დედაც და მართლა ამ ცხოვრების დედაც, იმიტომ რომ სისტემა კლავს. ბიძინა ივანიშვილის მიერ შექმნილი სისტემა კლავს. გახარია შექმნილი სისტემა კლავს. გომელაური შექმნილი სისტემა კლავს. ვისაც აღელვებს ეს საკითხი, ვინც თulis რომ სისტემა კლავს, ვინც თulis რომ ბიძინა ივანიშვილის სისტემა არის მკვლელი სისტემა, რომელიც ახალგაზრდებზე ძალადობს. უნდა დადგეს კანცელარიასთან და არა მარტო კანცელარიასთან, იქ სადაც იქნება მსგავსი საპროტესტო ტალღა. დედაქალაქის გარდა პროტესტმა წუხელ რეგიონებიც მოიცვა. სისტემა ყარს, სისტემა, რომელიც ახალგაზრდებს კლავს, უნდა დაინგრეს. ამ სლოგანებით სამოქალაქო აქტივისტები ქუთაისში, ზუგდიდში, ბათუმსა და გორში შეიკრიბდნენ. მათ ქალაქის ქუჩებში, პოლიციის შენობებსა და სახელმწიფო დაწესებულებებთან საპროტესტო წარწერები დატოვეს. მათ შორის ის ფრაზაც, რომელიც 15 წლის მოზარდზე ძალადობის და თვითმკვლელობამდე მიყვანის მიზეზი გახდა. ახალგაზრდულ მოძრაობებთან ერთად აქციებში რიგითი მოქალაქეებიც მონაწილეობდნენ. ლუკას შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს იყო ძალადობის მსხვერპლი, რომელსაც თავი მოაკვლევინეს. ეს არის ამ მახინჯის სისტემის ბრალი და ეს სისტემა უნდა მოშორდეს საქართველოს ერთხელ და საფუნდამოდ. 15 წლის ლუკასთან ერთად სისტემამ სულ ყველა მოკლა და სულ ყველა დაგვასამართა. ასევე სისტემა, რომელიც ყარს, აუცილებლად უნდა დაინგრეს. აუცილებლად უნდა ჩამოიშალოს სულ მათ. ჩვენი მოთხოვნაა საზოგადოების ეს ყველას. აქ დგება მთელი რიგი ადამიანების პასუხისმგებლობა, თუნდაც პოლიტიკური, და ეს პირველი შემთხვევა არ არის. ჩვენ გვახსოვს დემონსტრува გამოვიდა, თავი მოიკლა, ჩვენ გვახსოვს ბავშვი, რომელიც დაიმარხა ჯარდის ძიების დროს მიწაში. ამ ქვეყანაში ახალგაზრდების და ბავშვების უფლებები არის ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ. ამ პროტესტის ეს ფორმა არის საზოგადოების გამოღვიძების დასაწყისი, იმიტომ რომ ვინაიდან აქამდე ძალიან ბევრი ფაქტი იყო შემთხვევები, მაგრამ საზოგადოება რატომღაც დუმდა, დღეს დადგა ის ფაქტი, რომ საზოგადოება გამოფხიზდეს და პასუხი მოითხოვოს ყველა კრიმინალ პოლიციელს. ხელისუფლებაში ძალადობით მოსული მთავრობა აგრძელებს ახალგაზრდებზე ძალადობას, სისტემა, რომელიც კლავს, უნდა დაინგრეს. სისტემა, რომელიც გვიხოცავს შვილებს. აუცილებლად ერთხელ და სამუდამოდ უნდა დაინგრეს. ჩვენ ქართველ ხალხს არ გვსურს ყავდეს ისეთი პოლიცია, არ გვსურს ქართველ ხალხს ყავდეს ისეთი მთავრობა, რომელიც გვიხოცავს შვილებს. მკვლელები ამ შინაარსის წარწერები სამოქალაქო აქტივისტებმა დიღმის პოლიციის პირველ განყოფილებასთან დატოვეს. ეს სწორედ ის განყოფილებაა, სადაც 15 წლის მოზარდისგან ხულიგნობის აღიარებას მოითხოვდნენ. სწორედ პოლიციის ამ შენობის დატოვების შემდეგ არასრულწლოვანმა თვითმკვლელობა გადაწყვიტა და საცხოვრებელი კორპუსის მე-9 სართულიდან გადახდა. სამოქალაქო აქტივისტებმა წარწერების დატოვებით მოზარდზე სისტემის ძალადობა გააპროტესტეს.
ეგეთი ვია როგორიც იცოდა, იგივე შეუკეთებს სხვა ბავშვებსაც. პოლიცია არ უნდა იცინოდეს ეხა ამ დღეს. ხო და ამაზეა საუბარი რა. რადგან თქვენი შვილი არის ხო? ამ ცინიკურმა დამოკიდებულებამ გააკეთა ის, რომ ადამიანი მიიყვანეთ თვითმკვლელობამდე 15 წლის ბავშვი. მაგ სახეების გამო. და მაგ დამოკიდებულების გამო ადამიანებთან რა დამოკიდებულებაც გაქვთ. ვის დასცინით? ტრაგედიაზე აქ ლაპარაკი. ცინიკური სახეებით არ უნდა იდგნენ და არ უნდა დაგვრცინოდნენ მაშინ, როცა აი აქ ვაკეთებთ იმ წარწერას, რა წარწერის გამოც 15 წლის ბავშვმა თავი მოიკლა. და რის გამოც აი ამათ ამ ცინიკური დამოკიდებულებით, თავიანთი აი ამ სახეებით, ვითომ რო გვაშინებენ ხოლმე, მაგითი მიიყვანეს 15 წლის მოზარდი ამ მდგომარეობამდე. აქედან გამოსულმა ჯანსაღმა 15 წლის სიცოცხლით სავსე ბავშვმა თავი მოიკლა, მინიმუმ იმის უფლება გვაქვს, რომ წარწერა გავაკეთოთ. ზუსტად ის წარწერა, ამ ცხოვრების დედაც, რომლის გამოც პატარა 15 წლის ბიჭმა მოიკლა თავი. შესასრულთანაც გავაკეთეთ იგივე წარწერა და ხმა ვერა მოიღეს. ეხლა თითქოს ფოსტაც უფრთხილდებიან. პირველივე თქმაზე პოლიცია გავიდა, თვითონაც აცნობიერებენ, იმიტომ რომ იციან, რომ ის გამომძიებელი დაკავებულია. იციან, თვითონვე იციან, რომ ის სისტემა, რომელშიც მუშაობენ, სისტემა ყარს და სისტემა ისევ კლავს. აღარ დასრულდა ამ ქვეყანაში ბავშვების დახოცვა, აღარ დასრულდა ხალხის დახოცვა. აგერ ვნახოთ თუ არ დავასრულებ. საქმე გვაქვს სისტემურ დანაშაულთან. ეს არ არის მარტო ერთი ადამიანის დანაშაული და იმ ერთ ადამიანს არ ჩაუდენია. ზოგადად სისტემა არის ასეთი. ქვეყანაში მყარდება პოლიციური რეჟიმი და ამ პოლიციურ რეჟიმთან ბრძოლას პირველ რიგში წინახაზე უნდა იყვნენ ახალგაზრდები. კვირის ბოლომდე ვაძლევთ ხელისუფლებას დროს, რომ რაც შეიძლება მალე გამოავლინონ დამნაშავეები, მოხდეს გადაკვალიფიცირება. სკანდალური საქმის გამომძიებელი კი ჰოსპიტალიზირებულია. მარიანა ჩოლოიანი სახელმწიფო ინსპექტორის ოფისში დაკავების შემდეგ დროებითი მოთავსების იზოლატორის ნაცვლად საავადმყოფოში გადაიყვანეს. ნერვული შეტევა მას გამოკითხვისას დაემართა. გამომძიებელი ჩოლოიანი მთელი ღამე კავკასიის ჰოსპიტალში ექიმებისა და პოლიციის მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფებოდა. თუმცა კლინიკის ადმინისტრაცია პაციენტის მდგომარეობის შესახებ ინფორმაციას მისივე მოთხოვნით არასაჯაროებს. როგორი მდგომარეობა აქვს რო ვკითხო? ძიმე, როგორია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა? როგორი არის ქალბატონი მარიანა? შეგიძლიათ გითხრათ? ალიო, შეგიძლიათ გითხრათ? შეუძლოს გახსოვს? არ ვერ გეტყვი. ჩვენების იძულების ბრალდებით მარიანა ჩოლოიანი მხოლოდ მოზარდის გარდაცვალების შემდეგ დააკავეს. გადაწყვეტილება სკანდალური საქმის გამომძიებლის პასუხისგებაში მიცემის შესახებ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა მიიღო. 15 წლის მოზარდის თვითმკვლელობამდე მიიყვანის საქმე პოლიციის ნაცვლად ინსპექტორის სამსახურს 13 დეკემბერს პროკურატურის გადაწყვეტილებით გადაეცა. ლონდო თოლორაიას განცხადებით გამოძიების დაწყების დღიდან მისმა თანამშრომლებმა 70 პირი გამოკითხეს, რომელთა შორის პოლიციელები და გარდაცვლილი მოზარდის ახლობლები არიან. ასევე ამოიღეს სათვალთვალო კამერების ჩანაწერები. სახელმწიფო ინსპექტორის ინფორმაციით ყველა მასალა უკვე გადაუგზავნეს პროკურატურას, რომელმაც გამომძიებლის მიერ ჩადენილი დანაშაულის საბოლოო კვალიფიკაცია უნდა განსაზღვროს. არ არის გამორიცხული ჩვენების იძულების ნაცვლად მარიანა ჩოლოიანს ბრალი უფრო მძიმე მუხლით წარუდგინონ. ჩატარდა ათეულობით საგამოძიებო მოქმედება, ინტენსიურად უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობდა საგამოძიებო პროცესი, დაიკითხა 70-ზე მეტი მოწმე, არასრულწლოვნის კლასელები, მეგობრები, მათი მშობლები, შემთხვევის ადგილზე მყოფი პირები, პოლიციის განყოფილებაში არასრულწლოვანთან ერთად მყოფი პირები, პოლიციის თანამშრომლები. დაკავებული იქნა დიდუბეთ ჩუღურეთის სამმართველოს პოლიციის პირველი განყოფილების გამომძიებელი მჩ, საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 325 მუხლის პირველი ნაწილის გათვალისწინებული დანაშაულის ბრალდებით, რაც ჩვენების მიცემის იძულებას გულისხმობს. მარიანა ჩოლოიანი სავარაუდოდ არ იყო ერთადერთი პოლიციელი, ვინც 15 წლის მოზარდზე ძალადობდა, თუმცა ამ დროისთვის სხვების პასუხისმგებლობა გამოკვეთილი არ არის. სახელმწიფო ინსპექტორი ამბობს, რომ ამ მიმართულებით გამოძიება გრძელდება. გარდაცვლილი მოზარდის ოჯახი ამტკიცებს, რომ გამომძიებელ ჩოლოიანის მითითებით 15 წლის ლუკა სირაძეზე მინიმუმ 3 პოლიციელი ძალადობდა. ყველა დამნაშავე პირის დადგენას და დასჯას ითხოვს საია, რომელიც დაზარალებულ ოჯახს სამართლებრივ დახმარებას უწევს. ის რაც ახლა მოხდა, ეს ცხადია,
კიდევ უფრო მეტად წევს დღის წესრიგში ამ საკითხის გამოძიებას. თავისთავად ის, რომ საზოგადოებაში გაჩნდა კითხვა, რომ ამ ორდღიანი გამოკითხვების შემდეგ სავარაუდოდ სწორედ ამ გამოკითხვების შედეგად მიიღო მოზარდმა გადაწყვეტილება, რომ დასრულებული იყო ყველაფერი ისე სამწუხაროდ, როგორც დასრულდა. ამ თემაზე აუცილებელია სწრაფი და ეფექტური გამოძიება. ახლა აღარ არის დრო რომელიმე საგამოძიებო მოქმედების გადადების ან რაღაც დაყოვნების. ყველაზე ცუდი რაც შეიძლება მომხდარიყო უკვე მოხდა. ახლა უნდა ვიცოდეთ რა გახდა ამ ყველაფრის წინაპირობა. იაშვილის საავადმყოფოს ეზოში, სადაც 15 წლის მოზარდი გარდაიცვალა, სამოქალაქო პანაშვიდი გვიანობამდე გაგრძელდა. ადგილზე მისულები იყვნენ სამოქალაქო აქტივისტები და რიგითი მოქალაქეები, რომლებსაც გარდაცვლილის ოჯახისთვის თანადგომის გამოცხადება სურდათ. კარგი ბავშვი იყო, თბილი იყო. დიახ, მეგობრული იყო, კლასელებთან დამოკიდებულებაში. არ ვიცი, ვერაფერს უცმე ვერ ვიტყვი, არ შემიძლია უბრალოდ. საუკეთესო ბავშვი იყო, საუკეთესო. მე მგონა რომ ეს ბავშვი დაცლებდა ამ იმას, ისეთი იმედი მქონდა, ყოველ საღამოს მომდიოდი და ისე მეგონა რომ აი რაღაცა გადარჩებოდა, მებრძოლი იქნებოდა ეს ბავშვი, აი მეტი რა თქონა რა შემიძლია. აი გუშინად რომ მოვედი და რაღაცა არისო და ექიმები გადმოაფრინეს ისრაელიდან, ისეთი გახარებული წავედი. 15 წლის მოზარდის გარდაცვალების გამო ოპოზიციამ საკრებულოში პროტესტი დროებით შეწყვიტა. მათ უმრავლესობის ხდომამდე, რომელზეც ერეკლე კუხიანძის საკითხი უნდა გადაწყდეს, მორატორიუმი გამოაცხადეს. ელენე ხოშტარიამ და ხატია დეკანოიძემ სამოქალაქო აქტივისტებთან ერთად საკრებულოს შენობა დაძაბული დღის შემდეგ გვიან ღამით დატოვეს. თუმცა ამბობენ, რომ პროტესტი გაგრძელდება და ისინი საკრებულოს უმრავლესობის გადაწყვეტილების შესაბამისად იმოქმედებენ. ოპოზიცია ითხოვს, რომ ექიმ ვაჟა გაფრიდაშვილზე გაკეთებული განცხადების გამო დეპუტატ კუხიანძეს საკრებულოს მანდატი დაატოვებინა. იმ საკითხზეც კი, როდის გაიმართება უმრავლესობის ხდომა, ყემალაძეს პასუხი არ აქვს. იმ საკითხზეც კი რა არის მისი პირადი პოზიცია. პირადი პოზიცია. კუხიანძეს გაშვებასთან დაკავშირებით ასევე არაფერს არ ამბობს. ეს არის ცინიზმი. ჩვენი პროტესტი გრძელდება, ჩვენ ჩამოვყალიბდებით რაფორმით. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეხა ერთი რამ. ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება თავიდან ბოლომდე არის პასუხისგებელი იმაზე, რომ პატარა გავრილოვი კვლავ საკრებულოშია. 12 დეკემბერს პარლამენტთან მიმდინარე აქციისას ადმინისტრაციული წესით დაკავებული 6 პირის, მათ შორის გიორგი ვაშაძის სასამართლო პროცესი დღეს გაგრძელდება. გიორგი ვაშაძეს, ირაკლი კუპრაძეს, გიორგი ბუნტურს, ზურაბ კოსტავას, ირაკლი ჯუღელსა და ნოდარ ბრეგაძეს გამოძიება წვრილმან ხულიგნობას ედავება, რაც ზებრაზე გადასვლის გამო პოლიციისადმი დაუმორჩილებლობაში გამოიხატა. წინა სასამართლოს ხდომაზე დაკავებულების ადვოკატებმა მოსამართლეს შუამდგომლობით მიმართეს გაეთვალისწინებინა სახალხო დამცველის და ახალგაზრდა იურისტების მიერ საკონსტიტუციო სასამართლოსთვის წარდგენილი სარჩელი 166 მუხლის არაკონსტიტუციურად ცნობასთან დაკავშირებით. თუმცა მოსამართლე ვალერიანე ფილიშვილმა აღნიშნული შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. სასამართლო უმძიმეს მდგომარეობაშია, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ესეთი ასე ვთქვათ, აგდებით აქვს დამოკიდებულება სასამართლოსთან და ყველაფერი რაზე ესე დამოკიდებული? ვალერ ფილიშვილი იქნება თუ ნებისმიერი სხვა მოსამართლე. მას ღირსება აქვს თუ არა აქვს რა? შეუძლია თუ არა რომ მოსამართლის მანტია მართლაც ეცვას და თავისი ღირსეული გადაწყვეტილება მიიღოს თუ უბრალოდ ადგება და შეიხოცავს იმ შეურაცხყოფას, რასაც შინაგან საქმეთა სამინისტრო აყენებს ზოგადად სასამართლო. გამოიკვლიეს მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მოწოდებული კადრები, რომელშიც რამდენიმე შემთხვევაში საერთოდ არ ფიგურირებენ დაკავებულები, არ არსებობს საფუძველი, დამკავებელი პირები არ არიან ისინი, ვინც რეალურად დააკავეს ეს ადამიანები, არამედ სრულიად სხვა ადამიანებზე არის გადაფორმებული და გადაბრალებული ჩვენი დაკავება, შესაბამისად არანაირი სამართლებრივი, მორალური თუ ობიექტური მიზეზები ჩვენი დაკავების არ არსებობს. ეს არის ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური სასამართლო, რომელიც აუცილებლად დასრულდება. პრეზიდენტმა შეცდომების გამოსწორება დაიწყო. ქვეყნის მთავარსარდალმა საზოგადოების პროტესტის შემდეგ ჯართან დაკავშირებით გაკეთებული სკანდალური განცხადება ჩაასწორა. საქართველოს მსოფლიომ შეიძლება გაიცნოს კულტურით, მეცნიერებით და ასევე თავისი სამხედროებით. ეს სალომე ზურაბიშვილის ახალი გზავნილია. ელჩების კონფერენციაზე დიპლომატებისადმი მიმართვაში ნათქვამი ამ წინადადებით მთავარსარდალი შეეცადა გამოესწორებინა ის სკანდალური განცხადება, როცა თქვა, რომ საქართველოს არ წყავს და არც ეყოლება ჯარი.
და ბედნიერების კულტურა, მეცნიერება, სპორტი ეს ბრწყინვალე სამეულია, რითაც შეგვიძლია გამოვჩნდეთ და გავეცნოთ მთელ მსოფლიოს. ასევე საზღვარგარეთ არანაკლებად მნიშვნელოვანი ჩვენი სამხედროები, რომლებიც მოღვაწეობენ სამშვიდობო მისიებში და ვინც წარმოადგენს ჩვენ სრულფასოვან მონაწილეობას მსოფლიო უსაფრთხოების დაცვაში. ოკუპანტების მიერ დაკავებული 96 წლის გორა ღარიბაშვილი თავისუფალია. ეგრეთ წოდებული საზღვრის დარღვევის ბრალდებით დაკავებული ცხინვალის იზოლატორში არ გადაუყვანიათ. ღარიბაშვილი ოკუპანტებმა მის შვილს გადასცეს, რომელიც როგორც ამბობს, ოკუპირებულ ახალგორში ქართული პოლიციის თანხლებით ასევე ოკუპირებული სოფელ ოძისიდან შევიდა. ანალოგიური ბრალდებით გორა ღარიბაშვილი ადრეც იყო დაკავებული, რადგან 96 წლის მოხუცი ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოქცეულ წინაპრების საფელავებზე მისვლას პერიოდულად ცდილობს. დააკავეს, მე წაიყვანეს. სად გადაიყვანეს? ახალგორის პოლიციაში. ჯარიმის გადახდა მოგიწიათ? ჯარიმის გადახდა, არ ვიცი. არაფერი არ ვთქვი. მოითხოვეს, რომ წარმომადგენელი ვიღაცა ყოფილიყო. თქვენ ჩახვედით იქ? როგორ შეძენით გადასვლა? აქედან ჩვენი სამხარეოს პოლიციელები მახდნენ. ახალგორიდან გადახვედით? მარტო არ ვიყავი. ახალგორიდან გადაგიყვანეს? ოძისიდან. რატო გადავედი რასიებს? ჩემი ცოცხალი მინდა და ვნახო. არიან ისეთი ხალხი, რომელიც ახსეობიდანაც არიან, იქ ამუშაობენ ციცო ნოსები. ცნობენ ეგ ხნიერი კაცი აქ დიდი ხანი რომ და არ გადასცეს ამიტომ წვიმა. შეიძლება არ გადასცეს. ასეთი იყო დილის მთავარი 9-ზე, მე 10-მდე გემშვიდობებით, ეთერს კი ისევ თაკოს და ლევანს ლუთმობ. დიდი მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანი ახალი ამბები გაგვაცანით და ცოტა მე გავიხედე და ცოტა აცივდა სავით მაინც და მოდი დათო გეგენაძე ხოლოდ შემოგვიერთდეს და გვითხრას ამინდის შესახებ. ბოლო იცვლება სიცივისკენ თუ არ იცვლება. დათო შენს დააკვირდი რომ ეხლა ყოველთვის განცდის თვალსაზრისით ცოტა უფრო ცივა. არ ვიცი ეს რადია, მაგრამ მეც შემომჩნიე ბოლო უახლოეს საათში უფრო რაღაც შემცვიდო პირადად მე. იცი რა თან დღეს საღამოს 7 საათზე აქცია არის მე მინდა რომ მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ ამინდი და მნიშვნელოვანია რომ კი ბატონო, მოდი გადავიდეთ ამინდზე პირდაპირ და შემდეგ ორი ოდესეთყვას კლიმატზეც ძალიან მნიშვნელოვანია ეგ. გამარტივებს გავაკეთებ. რაც შეეხება დასავლეთ საქართველოს და დღეს დრო გამოშვებით ხმლიანობა მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ, აღმოსავლეთის ქარი დაახლოებით 10-15 მეტრწამი. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, ასევე დრო გამოშვებით ხმლიანობა მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ და აღმოსავლეთის ქარი 8-13 მეტრწამი იქნება დაახლოებით. რაც შეეხება სოხუმში დღეს უმეტესად უნალექო დღე იქნება, ტემპერატურა 17 გრადუსი. რაც შეეხება ბათუმში ასევე უნალექო დღე არის, მოსალოდნელი ჰაერის ტემპერატურა 18 გრადუსი, ოზურგეთში დღეს ტემპერატურა 18 გრადუსი იქნება. რაც შეეხება ზუგდიდს, დღეს მოსალოდნელია დაახლოებით 16 გრადუსი. ამბროლაურში დღეს მოსალოდნელია 13 გრადუსი, უმეტესად უნალექოდ. ხოთში უმეტესად უნალექო დღე იქნება, ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 15 გრადუსი. ქუთაისში დღეს 18 გრადუსია მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ. ონში დღეს ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 12 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. მესტიაში დღეს დაახლოებით 7 გრადუსია მოსალოდნელი. რაც შეეხება ახალციხეს, დღეს 13 გრადუსი იქნება ტემპერატურა. ბაკურიანში დღეს 7 გრადუსია მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ. გორში ტემპერატურა დაახლოებით 15 გრადუსია, უმეტესად უნალექოდ. რაც შეეხება გუდაურს, დღეს 3 გრადუსია მოსალოდნელი, ცხინვალში უმეტესად უნალექოდ დღე იქნება, ჰაერის ტემპერატურა 14 გრადუსი, თელავში დღეს დაახლოებით 13 გრადუსია მოსალოდნელი, რაც შეეხება რუსთავს, დღეს 14 გრადუსი იქნება ტემპერატურა, ხოლო თბილისში დაახლოებით 13 გრადუსია მოსალოდნელი, უმეტესად უნალექოდ. პრინციპში ხო, ციფრების მიხედვით არ გამოიყურება ისე ძალიან ცივად, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში მე ცოტა შემცივდა გარეთ, როდესაც გავიხედე. და თუ რა მინდა იცი, კითხო რომ წინა გადაცემაზე გთხოვე რომ თქვათ აი აუხსნა მაყურებელს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანები კლიმატის ცვლილებასა და ამინს ერთმანეთში ურევენ. და აი რომ გვითხრა და მაყურებელს რომ უთხრა, რა განსხვავება არის და ყოველთვის ნიშნავს თუ არა კლიმატის ცვლილება და გლობალური დათბობა მაგალითად ის რომ ამინდი იცვლება კონკრეტულ ადგილას. კი ბატონო, კი ამაზე ვისაუბრეთ რამდენიმე გადაცემის წინ და ამ სეგმენტისთვის სწორედ ეს თემა მინდა. დაპირდი შენ რომ ამ თემას აგვიხსნიდი, მათ ვინც არ ვიცით, თქვენ ორივე ვიცით, მაგრამ მაგალითად არ ვიცით. ჩვენ აი ზოგადად ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე რომ აი კლიმატი იცვლება, გლობალური დათბობა და შეიძლება რთული აღსაქმელი იყოს ზოგჯერ თუ ზუსტად რა კავშირშია ჩვენ ყოველდღიური ამინდი ამ გლობალურ ცვლილებებთან.
და ასე შეგვიძლია განმარტოთ, რომ აი ამინდი არის უფრო მოკლე დროის განმავლობაში მიმდინარე ატმოსფერული მოვლენები, რომელიც იცვლება თუნდაც წუთიერად, საათობრივად, დღეების და მაქსიმუმ თვეების განმავლობაში ალბათ და სეზონურად ძირითადად. ხოლო რაც შეეხება კლიმატს, κλიმატი არის უფრო ასე ვთქვათ, ამინდის გასაშუალებული ვარიანტი, ამბავი და მაგალითად თუ შევამჩნევთ, რომ რაღაც კონკრეტულ რეგიონში დაუშვათ რაიმე ტენდენცია ძალიან ძლიერად შეინიშნება, რომ მაგალითად უჩვეულოდ მაღალი ტემპერატურებია, აი ეს დროთა განმავლობაში ასე ვთქვათ, ითარგმნება უკვე კლიმატად და სწორედ ის ჩვენ ვიძახით ხოლმე, რომ გლობალური დათბობაა და ბევრი რამ იცვლება, სწორედ ამის საფუძველზე ვამბობთ, რომ დიდი დროის განმავლობაში, თუნდაც რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში ვხედავთ ტენდენციას, რომ გარკვეული კუთხით იცვლება ამინდი, იქნება ეს დათბობა, მეტი ნალექი, თუ უფრო ასე ვთქვათ, სიმშრალე და ასე შემდეგ. იცი რა, მე როგორც ახლა ბიოლოგსა და გარემოს დამცველს და ჩართულს მაგ საქმეში, ბევრი კითხვა მაქვს, ეხლა ვერ ვასწრებთ და მოდი ნელ-ნელა კიდე თქვა სხვადასხვა დღეების განმავლობაში, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ამბებია და მაყურებელს არ მოწმინდება, ეს რომ რაღაცა პერიოდულობით ამაზე ვილაპარაკოთ და რაღაცა კონკრეტული კითხვებს დაგისვამ ხოლმე, მეც მაინტერესებს როგორც ჩვეულებრივ მაყურებელს. დროთა განმავლობაში მივცეთ გაცილებით უფრო ფართე. აი, ამინდის მოყოლისას ყოველთვის შეიძლება ამაზე კი ბატონო, და სიამოვნებით ძალიან არა მარტო ძალიან მნიშვნელოვანი, არამედ ძალიან საინტერესოც არის, ძალიან დიდი მადლობა და ეხლა მინდა რომ ნინი დარჩიას ვთხოვო რომ შემოგვიერთდეს ჩვენთან ერთად მოვიდეს. დიდი მადლობა დავით და ნინის მინდა დავუძახო. ნინი დღეს განსხვავებული ფორმატით შემოგვიერთდება, სულ სხვანაირი დილა დავგეგმეთ ნინისთან ერთად, თუმცა თვითონ მოგვიყვება რა შეიცვალო. ძალიან მძიმე არის დღეს ჩემთვის ამ ეთერში ჯდომა და არ ძალიან დიდ პასუხისმგებლობას ვგრძნობ რაღაც განსაკუთრებულად და მიჭირს რომ რაღაც ემოციებს გავექცე და რაც რაციონალურად ვისაუბრო დღეს. მიჭირს რაღაც ფრაზების და აზრების დალაგება, ერთადერთი ფრაზა რომელიც რაღაც ესე გამართულად მაქვს. მეორე დღე უკვე მართლა არის რომ აი ამ ცხოვრების დედაც რომ აი ეს ყველაფერი გვიწევს რომ რაღაცნაირად ავიტანოთ და თითქოს ჩვეულებრივი ამბავი იყოს ისეთი რომ აი მოხდა და რა გავაკეთოთ არ ვიცი მართლა სიტყვები არ მაქვს ვიზიარებ მთელი საქართველოს მწუხარებას აი რაღაც ენით აღუწერელი ტრაგედია ხდება დღეს ჩვენს ქვეყანაში და არ ვიცი მოგზაურობაზე დღეს როგორ უნდა გვესაუბრა უბრალოდ არ წარმოვიდგენია პარიზზე და კრუასანებზე საუბარი დღეს ალბათ რაღაც არაადეკვატური იქნება და მინიმუმ ფანტაზიის ჟანრი იქნებოდა უბრალოდ რაღაცნაირად ესე დაემთხვა რომ პარიზზე ვისთან ერთადაც უნდა მესაუბრა იმ ქალაქში მცხოვრები სტუდენტი არის და დღეს უნდა მოსულიყო ჩვენთან სტუდენტის როლში და გვესაუბრა რაღაც სასიამოვნო თემებზე პარიზულ ფრანგულ ამბებზე მაგრამ დღეს იგივე სტუმარი სამოქალაქო აქტივისტის რანგში ყავს და სულ სხვა თემებზე გვესაუბრება და იმიტომ რომ მარიამი მე წინასწარ ვიტყვი, იმიტომ რომ მარიამი, რომელსაც ჩვენი მაყურებელი იცნობს, სამოქალაქო აქტივისტიც არის და ძალიან სერიოზული, მიუხედავად მისი ასე ვთქვათ, ბრჭყალებში ბავშვობისა, როგორც დედამისი ამბობს, ის ბავშვი არ არის. ის არის დასრული ადამიანი და ხედავთ, რამდენად აქტიური არის გარეთ და მოდი მოვიწვიოთ უკვე და მოვიწვიოთ მარიამ გასაჩაზე დღეს ჩვენთან. მარიამისგან ისევე იგივე საფრანგეთში ახალგაზრდების ცხოვრებაზეც. მადლობა რომ მოხვედით დღეს ასე ადრე ჩვენთან. მთელი ღამე როგორც ვიცი გაატარეთ. ხო, დიახ, მთელი ღამე გავატარეთ. ხო და მარიამ, აი თვითონ ხილველი ხარ და თუ შეიძლება რომ მოგვიყვე თვითონ აი ეს მოვლენები რაც ხდებოდა, რაც შენ თვითონ ნახე იქ. მთელი ღამე გაატარეთ. მივედით საავადმყოფოში, იცით რა არის ძალიან სამწუხაროა რომ რაღაც ჩვენმა მთავრობამაც დაიწყო რაღაცების კეთება და იმ ადამიანის დაჭერა თუნდაც მხოლოდ ამბავშის გარდაცვალების შემდეგ. ხო, აი ეს საინტერესო კითხვა არის, იცი რომ 7 დღის განმავლობაში ასეთი მდგომარეობა იყო და თქვა პასუხი არავის მოეკითხა, როგორც კი გარდაიცვალა ადამიანი. არამსუ პასუხი არ მოეკითხა, არამედ ეს რაღაც უბრალოდ იმედს არ უყურებ, მაგრამ იმედზე იყო ინტერვიუ თურმე რომ სადაც ეს ადამიანი იმართლებდა თავს ვერაფერ შუაში არ იყო. ნაც გადმოცემით წავიკითხე დიახ და მე შეიცვალა სურათი. ყველაზე რთული ალბათ არის ის რომ ჩემი მე თვითონაც ვიყავი 15 წლის ძალიან ცოტა ხნის წინ და ძალიან კარგად მახსოვს და ძალიან კარგად ვიცი მაგ დროს რა გჭირდება ადამიანს მოსმენა და ძალიან მარტივი რაღაცები. როდესაც ხვდები რომ ესეთი მარტივი რაღაცის გამო სადაც რაც საკუთარ თავს გამოხატავ აქტივისტი იყო
15 წლის ასაკშიც გამოხატა საკუთარ აზრებს, საკუთარ პროტესტს. რო ხვდები რის გამო მიიყვანეს 15 წლის ბავშვი სიკვდილამდე და ხვდები რომ უძლური ხარ, ვერაფერს ვეღარ შვები და აი გუშინ ალბათ მგონია რომ ყველა იმ მოქალაქეებს, ვისაც ვიფიქრია რომ შეიძლება და უფრო მეტი რაღაც გვექნა, იმიტომ რომ გვახსოვს დემურსტურვას საქმე არც ისე დიდი ხნის წინ არ იყო დემურსტურვას შემთხვევა და სამწუხაროდ დაგვავიწყდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს უსუსურობის განცდა დამიბრუნდა, მაგრამ განმეორებით იწვევს ამ ტრაგედიებს, მე მგონი ჩვენ ცხოვრებაში და ეს ახალგაზრდები ერთმანეთის მიყოლებით რა. გუგრილობა ალბათ. ტრაგედიაში ვცხოვრობთ რა. იცით რა არის, აი ეხლა ვფიქრობდი, რაღაც გუშინ მე რო გამახსენდა რომ მოგზაურობაზე უნდა მოსულიყავი, ვფიქრობდი რომ ბოლო 1 წელია მოგზაურობ რაღაც გაუგონარ სამყაროში, სადაც ჩემხელა გოგოებს თვალებს კარგავენ, სადაც დემურსტურვა დედამის ემშვიდობება დეუნება რომ აპატიო რომ მარტო ხტოებ, მაგრამ რა ვქნაო, სადაც 15 წლის ბავშვი ამ წარწერის გამო მიიყავთ თვითმკვლელობამდე. და იმ ქვეყანაში სადაც უპრეცედენტოდ მაღალია ფემიციდი. მაგალითად ქალებს აი წიწილებივით ხოცავენ. ანუ ეს ყველაფერი ერთად რა აბსოლუტურად საგიჟებს ხნის. მე რამე ისე გკითხო რომ ეხლა ყველას გვახსოვს აი სოლიდარობაზე თქვა წინასწარმარსაც ვეკითხებოდი და სოლიდარობის განცდა რომელიც აკლია საერთოდ ჩვენ საზოგადოებას და რაღაც ღირებულებებს და ფასეულობებზე არა ვარ შეთანხმებული. მახსენდება ყოველთვის ბოლო დროინდელი მოვლენები შარლი ებდოს ამბავი, რადგან საფრანგეთთან მინდა რომ ბმული დავამყაროთ. მაშინ როდესაც ეს ტრაგედია მოხდა, მახსოვს რომ აი მთელი პარიზი მათვით შეეული სოლიდარობით გარეთ გამოვიდა და დადგა ხო ამდენი მილიონი ადამიანი თავის ქუჩაზე და გაივსო მთელი პარიზი, ესეთი საოცარი სანახავი იყო არა. და ეს არ ხდება მარტო ტერორისტული აქტის დროს, როდესაც თქვა მსგავსი რაღაცები ხდება, იქ არის ხოლმე მართალია მათ 200 წლიანი ისტორია აქვს თავისუფლების დაცვის, კბილებით თავისუფლების დაცვის და იმიტომაც არიან დღეს იქ სადაც არიან და ჩვენ აქეთ ვართ, ხო? რას ფიქრობ შენ, როგორც ახალგაზრდა ადამიანი და აქტივისტი ჩართული? მიუხედავად იმისა, რომ ტექნოლოგიები იცვლება და სწრაფად მივდივართ წინ, 200 წელი დაგჭირდება კიდე დღევანდელ 30 წელი გავიდა და ჩვენ უკვე მოგვეს და ჩვენ თაობას ხო აი მინდა ის კი არა რომ თქვა ხვალ და ჩემი შვილების თაობა მიცხოვროს დღეს და ეხლა მინდა ნორმალურ ცხოვრებაში და 200 წელი შენ როგორ ფიქრობ ამდენი ხანი უნდა ველოდოთ ეხლა პარიზში გაფიცვაზე ბოლოს მინიმუმი რაოდენობა ადამიანების რომელიც გამოვიდა ქუჩაში არის 600-დან 800-მდე და მაქსიმუმი იყო 1.500.000 ადამიანი რომელიც გამოვიდა ქუჩაში და რაღაც სოლიდარობის განსხვავებული განცდა აქვთ ამ ადამიანებს და ერთმანეთი მოკლედ თავისუფლებას არავის არ წართმევინებენ არასდროს გამოვლენ თავს შეაკლავენ თავისუფლებას არ წართმევინებენ არ ვიცი აი როდის უნდა მოხდეს იცით რა იმდენად მე სულ იმას ვიძახი რომ არა ეხა შევცვლით და ჩემმა შვილებმა მინდა რომ კარგო საერთოდ არ ვიცი ჩემმა შვილებმა მინდა თუ არა რომ იცხოვრონ ისეთ გარემოში სადაც არ ვიცი რა მოხდება და 15 მოკლედ ბავშვები არ უყვართ ბავშვები სადაც არ უვლიან მართლა ვერ ხვდები ისეთ გარემოში რა უნდა ვქნათ ამის შეცვლა რო არ შეგვიძლია ეს ხო არ არის რომ დიდები ვართ და განსხვავებულობები გვაქვს რის გამოც ერთმანეთს ვერ ვიტან არა ბავშვები არიან და ამ ბავშვებს ვერ ვიცავთ ამ ბავშვებისთვის ვერ ვაკეთებთ ყველაფერს და არიან ერთეული ადამიანები ვინც იბრძვიან ამ ბავშვებისთვის და აქედან გამომდინარე, რამდენადაც ძალიან მინდა რომ დავიჯერო ის, რომ მეც და ბევრი ადამიანიც ყოფილს გავაკეთებთ მაქსიმუმ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი შეიცვალოს უკვე ჩვენ თაობაზე და უკვე ან მომდევნო თაობაზე, მაინც უბრალოდ იმდენი თაობა იყო, რომელსაც ეს ჯეროდა და რომელსაც გადაწყვიტა, რომ всё ეხა შევცვალე და ჩემი შვილი კარგად იცხოვრებს, მაგრამ მომავალი ჩვენი ეს პრინციპით ცხოვრობთ. მეც რა მაინტერესებს, აი 20 ივნისიდან რო გადავხედოთ მოვლენებს, ხო, 20 ივნისიდან ვდგავართ ქუჩაში და ვაპროტესტებთ. იმდენი რაღაც შეიცვალა ამასობაში გავრილოვით და რუსეთით დავიწყეთ, ხო, ეს პროტესტი და რამდენადაც განვითარდა რაღაცა სულ სხვა ამბებში გადაიზარდა, დღეს უკვე ესეთი ამბავი გვაქვს, რომ 15 წლის ბავშვი შეიწირა სისტემამ. მაგრამ რა ვფიქრობ, რომ აი ფუნდამენტალური პრობლემები რა გამოჩნდა, ვთქვათ 20 ივნისიდან დღემდე, აი ყველაზე რეალურად რას ვაპროტესტებთ და რატო გავიწყდება ის წინაამბები, რასაც მანამდე ვაპროტესტებდით, რატო გადადის ჭრილში ყველაფერი. იცით რა არის, ბევრი სამწუხაროდ რაღაც ერთ-ერთი აი 20 ივნის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რასაც ვხედავდი და პირადად ჩემთვისაც იყო შემაზრწუნებელი, იყო დამოკიდებულება რუსეთთან და ის რომ ადამიანებს ეს ყველაფერი არ ეპრობლემებოდათ და მაინც ჩვენი მეგობარია და მაინც უნდა ვცადოთ და რაც აი ჩვენი მთავრობის რაღაც
მართლა კოლაბორაციონიზმი არ აწუხებდა ძალიან ბევრ ადამიანს და რაც კარგად გამოიხატა და ეხა მაგალითად ერეკლე ყუხიანიძის სტატუსებში, იმიტომ რომ რეალურად ხო ესა ფიქრობდა ეს ადამიანი მანამდეც უბრალოდ არ ლაპარაკობდა, იმიტომ რომ რაღაც თვლიდა რომ არ აწყობდა ან არ ვიცი, არ ჭირდებოდა მთავრობას ის ნარატივი, რა ნარატივსაც ეხა ეს ადამიანი ატარებს. მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე აი გუშინდელმა და ამ 15 წლის ლუკას ინციდენტმა განახა რომ ბევრად უფრო ფუნდამენტური პრობლემები გვაქვს. ეს ამბავიც კი მაგალითად ძალიან ბევრ ადამიანს გადააქვს პარტიულ ჭრილში, ვერ წარმომიდგენია. 15 წლის ბავშვი მიიყვანეს იმ ზომამდე, რომ ამ ბავშვმა გადაწყვიტა, რომ მოდი მე აქ არ დავრჩები და აქ დარჩენას მეჩვენია, რომ აქ აღარ ვიყო. დემურსტურუაც მიიყვანეს იმ ზომამდე, რომ ეგ გადაწყვეტილება მიიღო. აქ უკვე არ არის ეგეთი ვიწრო რაღაცებზე სალაპარაკო. აქ ყველა უნდა დავიცვათ. ეს პარტიული ჭრილი რაც ახსენე, დღევანდელ დღეს ყველაზე მეტად მეშინია ამისი, რომ კიდე სადმე არ მოვისმინო, რომ ვიღაცამ არ თქვას, რომ აი აქციაზე არ გავალ, იმიტომ რომ ის დგას ან ეს დგას, რაც ამ ბოლო დროს, რა ვიცი, მთავარი თემა არის, ბევრისგან გამიგია ყოველ შემთხვევაში და დღეს როგორ უნდა მოვიქცეთ, მარიამ, აი სად უნდა გამოვიდეთ, რომელ საათზე უნდა შევიკრიბოთ. ცირა სანამ მარიამ იგებას უბრალოდ ტრაგიკული არის ამ ლოგიკის გაგრძელებით ტრაგიკულია, როდესაც გჭირდება აუხსნა ადამიანებს, რა არის უფრო მაღალი ფასეულობა, სიცოცხლე და თავისუფლება, თუ ის ვისთან ერთად დადგება. ანუ რა მნიშვნელობაა, როდესაც ამ ყველაფერს კითხვა. უკაცრავად, მარიამ. კონტრკითხვას უსვავ შენ თავს, მგონია, რომ სიცივეში კარგი თავის გამართლებაა, რომ სახლში დარჩე უბრალოდ. რა, ლოგიკაში ვერ იცით რა არის? მე მგონია, რომ იმდენად მნიშვნელოვანი ღირებულება, ის ღირებულება რისთვისაც ვიბრძვით და იმდენად მნიშვნელოვანია თავისუფლება, იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებს ეგ არჩევანი და მით უმეტეს არასრულწლოვან ბავშვებს, რომლებიც საზოგადოებამ ყველანაირად უნდა დავიცვათ იმისგან, რომ აი ოდნავ დიდი ვარ და მე თვითონაც მახსოვს ჩემი თავი მაგას აქ და მეც არ მქონდა დიდად მარტივი პასაკი. რთულია გარდატეხის ასაკი, რთულია ეგ პერიოდი ცხოვრების და ოდნავ დიდებმაც კი ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ რაღაც ის პრობლემები, რა პრობლემებიც უფრო არის ის პოლიტიკური პრობლემები, ან ის სოციალური პრობლემები, ყველაფერი უნდა ვქნათ, რომ გარდატეხის ასაკისკამდე მყოფ არასრულწლოვან ბავშვებზე არ გადაწყდეს ესე რომ ვთქვა და მგონია რომ ესეთი რაღაცები იმდენად მნიშვნელოვანია რომ ამისთვის ვისთან ერთად ვიბრძვი და ჩემ იქ ვინ იდგება მე სადაც ვიდგები არ არის მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ჩემთვის იმდენად მნიშვნელოვანია პირადად რომ ეს ყველაფერი მართლა მოხდეს ეს ცვლილებები მართლა მივიღოთ რომ შემდეგ აღარავის აღარ მოუწიოს საკუთარ დედასთან დამშვიდობება და აღარავის აღარ მოუწიოს თავის მოკლა და აი თუ ეგ არჩევანი დაუდგებათ აირჩიონ ასატანი მაინც იყოს ეს ქვეყანა ისე რომ აირჩიონ ამ ქვეყანაში ცხოვრება რომ ვერ მგონია რომ არანაირი მნიშვნელობა ზოგიერთ ხო რომ მე შენ აქ ვერ შეგანახოთ ხო წაწადი როგორი მოლოდინები გაქვთ ამ ტრაგედიასთან დაკავშირებით იმიტომ რომ როგორც ჩვენ ვიცით არც ერთ დანაშაულს რაღაც ადეკვატური რეაგირება არ მოყვება ხოლმე ხო მაგალითად დამნაშავეებს აწინაურებენ როგორც მოხდა ვთქვათ გახარია შემთხვევაში აი ამ შემთხვევაში რას ფიქრობთ რომ რას ელოდებით პირველ რიგში ხა ამჟამად ყველაზე მეტად მინდა რომ მიუსამძიმრო კიდე თქვენი ეთერიდანაც მის ოჯახს შემდეგ არის ის რომ რეალურად ის ადამიანი ვინც დაიჭირეს ახლა მანამდე სტრასბურგის სასამართლომ ამხილა წამებაში და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ სისტემის ძირეული რეფორმა უნდა მოხდეს ისეთი ადამიანი რომელიც წამებაში არის უკვე რაღაც არსებობს მის მიმართ ბევრი არგუმენტი და ბევრი კითხვა და არამც თუ კითხვა არამედ არის ნაფხილები წამებაში ესეთი ადამიანები არ უნდა მუშაობდნენ იქ არ უნდა იყვნენ ბავშვებთან მიშვებულნი როგორც მინიმუმ ახლა იქ უფრო მეტი ტექნიკური ხარვეზი იყო მაგალითად სოციალური მუშაკი უნდა ყოფილიყო იქ და სხვადასხვა ეხაც დავინახე აქ თქვენთან კალბანი ანა აბაშიძე ხო კიდე ჩვენ თემაზე ლაპარაკობს რეალურად ბავშვებთან მიმართებაში რაშიც მე პირადად არ ვარ სამწუხაროდ კომპეტენტური და სრულად ვიზიარებ მის ყველა მოსაზრებას აი ძირეული ეხა ერთადერთი რისი გაკეთება შეგვიძლია არის ალბათ ის რომ სხვა ბავშვები დავიცვათ იმიტომ რომ და მე მაინტერესებს კიდე რა არის დღევანდელი აქციის მოთხოვნა აი რას ვითხოვთ ეხლა ეს ის შემთხვევაა, როცა მე მგონი ვერავის აი არ ვიცი რა. მგონი პოლიტიკური ნიშნით სიმპათიებით არაფერში გამოსავალი დარწმუნებული ვარ ამაში, მაგრამ ფუნდამენტური ცვლილებები და არ ვიცი პირველ რიგში რა მთავარი ემოცია რაც მე პირადად მომძრავებს და სადმე მინდა რომ მიმიყვანოს არის რომ გული მტკივა იმ ოჯახის გამოც და იმ ბავშვის გამოც და მეორე არის რომ თან გაბრაზებული ვარ, იმიტომ რომ ხვდები რომ რეალურად შეიძლებოდა რომ აცილებული ყოფილიყო ეს ყველაფერი. კონკრეტული მოთხოვნა გვექნება სისტემის ცვლილება რეალურად და უფრო დეტალურად ამაზე ვილაპარაკებთ აქციაზეც.
მოგესალმებია. ძალიან დიდი მადლობა მარიამ, რომ ჩვენი სტუმარი იყო. ცოტა ხანი რეკლამა გავჭრის, მაგრამ ძალიან საინტერესო სტუმრით დაგიბრუნდებით, ანაბაშიც ეკნება ჩვენი სტუმარი, ხო, რომ უფრო მეტად გავშალოთ ეს თემა, არ გადართოთ, მალე დავბრუნდებით. უფრო სიღრმისეულად გავშალოთ. დილა მშვიდობის, კიდევ ერთხელ ვინც ახლა შემოგვიერთდა. დილა მშვიდობის. საკმაოდ მძიმე დილა გვაქვს სამწუხაროდ და ჩვენ ვერ გავექცევით იმ მთავარ თემას, რომელიც მთელს ქვეყანას ასე მძაფრად შეგვეხოდა. ვეცდებით, რომ ამ თემაზე სხვადასხვა პროფესიის ადამიანები ხო თავიანთი ჭრილიდან დაგვანახებენ პრობლემას და რაც თავარი არა მარტო კონკრეტულ კითხვებზე მინდა რომ პასუხი გასცენ, არამედ დავსახოთ რაღაცა გზა, იმიტომ რომ მართლა უკვე 30 წელი გავიდა კომუნისტური პერიოდით თავი რომ დავანებოთ და აღარ დადგა ის მომენტი, როდესაც ადამიანები უსაფრთხოდ იგრძნობენ თავს და ამისთანა ტრაგიკული გამოუსწორებელი შეცდომები აღარ იქნება ამ ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ საზოგადოებაში პასუხისმგებლობა უნდა ავიღოთ, არ აქვს მნიშვნელობა რა პროფესიის ვართ, იქნება ეს პოლიციელი, მასწავლებელი, ჟურნალისტი, ჩვენ შემთხვევაში თუ ნებისმიერი სხვა სფეროს წარმომადგენელი. თქო, ალბათ ესე იგი უფლებადამცველები არიან ერთ-ერთი კომპეტენტური შტო მთელი აი ამ კომპლექსური პრობლემისა და ამიტომაც ანა აბაშიძე გვინდა და მოვიწვიეთ რომ ყოფილიყო ჩვენი სტუმარი და მასთან დაგვესვა რამდენიმე კითხვა შევახსენებ მაყურებელს რომ ანა არის უფლებადამცველი ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისათვის წარმომადგენელი და თუ შესაძლებელია ანა რომ შემოგვიერთდე დიდი მადლობა პირველ რიგში რომ ასეთი ღამის მერე შეძელით ამ ასე ადრე ჩვენთან და მე კომპლიმენტის სახით მინდა გითხრა რომ როდესაც გაგვიჭირდებოდა სხვა ეთერებში თქვა ამ საკითხთან კარგად მოლაპარაკე კომპეტენტური ადამიანი ყოველთვის ანას უძახდით ხოლმე და იმედია სხვა დროს უფრო იმაზე ვისაუბრებთ ახლა ჩვენ ქალბატონი ჯანა გვყავდა და იმედი გამოვთქვით რომ შემდეგებში კარგი სტატისტიკას განვიხილავთ როგორ უკეთესად გავიზარდეთ როგორც საზოგადოება და სისტემა და ანა ეხლა ვლაპარაკობდით მე და თაკო მანამდე სანამ რეკლამა იყო და 2015 წელს და თქვენი კომუნიკე ვნახე სადაც გავრცელებულია თქვენი პოზიციის გამომხატველი განცხადება რეებს ამბობს ხო და აქ არის დაწერილი იყო რომ 2015 წელს ესე იგი მართლმსაჯულების კოდექსის მიღება მოხდა და დაიწია თქვა პასუხისმგებლობის ასაკმა. ანუ კანონის მიხედვით, რა თქმა უნდა, ყველაფერი ბრჭყალებში გასწორებულია, მაგრამ საკმარისია ეს თუ არა და თაკოს მე მქონდა ესეთი კითხვა, არ ვიცი ეს ერთდროულად რომ გაყვეთ კითხვებს უბრალოდ ვერ ვითმენთ ჩვენც რომ აი მე ძალიან მენიშნა ადვოკატს ვესაუბრებ პოსტფაქტუმისთვის, კვირისთვის ვაკეთებდით ამ თემას და ის რომ დედა მხოლოდ მეურვე არის საკმარისი დაკითხვაზე დასასწრებად. აი რამდენად არის ეს სწორი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ეხლა ჯვარი გვწერია ყველას შეიძლება ნებისმიერი ჩვენგანი აღმოჩნდეს ესეთ სიტუაციაში და რამდენად ვართ მზად რომ გაუმკლავდეთ აი ამ პრობლემებს რომელიც ფაქტია რომ სისტემას აქვს და ჩვენ უნდა ვიყოთ ალბათ მზად იმ პრობლემების ანუ ორნაირი კითხვა არის ერთი რომ საკმარისი თუ არა კანონმდებლობა და რა არის გასაკეთებელი სოციალური კუთხით და მეორე და კონკრეტულად ეს კი ბატონო უნდა ესწრებოდეს თუ არა ადვოკატი ჩემი მოწვევისთვის ძალიან რთული პერიოდია ყველასთვის და ალბათ ყველაზე ნაკლებად ჩვენთვის და უფრო ოჯახისთვის და ნათესავებისთვის, მაგრამ მაინც. პირველი შეკითხვა ეხებოდა ზოგადად კანონმდებლობას, რაღაც შევცვალეთ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო 2015 წლის ცვლილება ნამდვილად. კონკრეტული კოდექსის მიღება, მაგრამ წინასწარ უნდა ვიცოდეთ და ამ დათქმით გავაგრძელოთ, რომ ეს კოდექსი არ არის იდეალური და ამ კოდექსის მიღებით ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ პრობლემა საკანონმდებლო დონეზე მაინც გასწორდა ბოლომდე და პირდაპირ უკავშირდება თქვენ შემდეგ შეკითხვას, რაც ნიშნავს იმას, რომ დღეს ბავშვი მაგალითად, როდესაც სისტემასთან შემხებლობას იწყებს და ყველა ვიცით, რომ ეს მოწმის სტატუსით იწყება და მოწმის სტატუსი შეიძლება წარმნახევარში გადაიზარდოს ბრალდებულის მდგომარეობაში, რა დროსაც ადამიანს უკვე ბრალი დაედება და მას უნდა ჰყავდეს დამცველი, დღევანდელი რეგულაციით უბრალოდ მოწმის სტატუსის პერიოდში ბავშვს არ ენიშნება სავალდებულო დაცვა. რაც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა და ჩემი შეფასებით სწორედ ამას იყენებენ ბოროტად. დამნაშავე ადამიანები, რომლებიც რეალურად იმის გამო რომ ცოდნა არ აქვთ, იმის გამო რომ პროფესიონალურად საქმის გახსნა არ შეუძლიათ, იყენებენ მოძველებულ, საბჭოურ, დანაშაულებრივ მეთოდებს, რომ უბრალოდ ბავშვი დააშინონ, აიძულონ და გახსნან ამით დანაშაული. ანუ სწრაფად მოხდეს გახსნა დანაშაულის, ხო? სწრაფად მოხდეს, რა თქმა უნდა და არ დასჭირდეს ამას ინტელექტუალური რესურსი, რაც არ არსებობს მათთან და დარჩათ ხელები და რეალურად ენა, რომლითაც
კლავენ ბავშვებს. ეს ჩემი აზრით, ეს მოხდა თუ ის დადასტურდა, რაზეც არის ლაპარაკი. ამ დროს რა უნდა მოხდეს? ანუ რეალურად ეს არის კანონის პრობლემა. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ცალსახად გადავწყვიტოთ, რომ არც ერთ შემთხვევაში ბავშვის სისტემასთან მარტო და აქ არ გულისხმობ მე მშობელს და სოციალურ მუშაკს, არც ერთი მათგანი არ არის საუკეთესო დამცველი. იმიტომ კი არა რომ თქვათ არ უნდათ დაცვა, უნდათ, მაგრამ სოციმუშაკი არც იურისტია, ეს ერთი. და მშობელი ჯერ ერთი არც იურისტია და მეორე ემოციურად იმდენად ჩართულია ხოლმე ბავშვის სიტუაციაში. რაციონალურად ვერ უბრალოდ არ გამოდგება საუკეთესო დამცველად. ამიტომ ამ შემთხვევაში მაგალითად ბავშვი ადვოკატი ყოლოდა, სახელმწიფო ხაზი, ასე ვთქვათ, სავალდებულო ადვოკატი, რომელიც მას არც ერთი წუთით არ დატოვებდა, არც იმ 2 წუთით დატოვებდა, იმიტომ რომ ზუსტად იცის პროფესიონალმა რა ხდება იმ ნახევარ წუთში, ან 10 წამში, როდესაც ადამიანს რაღაც ცუდის გაკეთება უნდა. და ბავშვის შემთხვევაში ეს არის ყველაზე ადვილი. ყველაზე ადვილი და განსაკუთრებით ბავშვის შემთხვევაში, რომელსაც აქვს გარკვეული სოციალური გამოწვევები თავის ცხოვრებისეულ გამოცდილებაში. ბავშვს ჰქონდა არაერთი ტრაგედია, ოჯახური ტრაგედია, განიცდი და მათ უნდა ამას არც გამოკვლევაში წარწერები რაც მან გააკეთა, ერთადერთ რამეს ნიშნავს. ეხლა მე ჩემი აზრი მაქვს იმაზე სკოლამ როგორ იმოქმედა, მაგრამ ეს წარწერა მე რომ მენახა ნებისმიერ ადგილას, პირველი რაც გამიჩნდებოდა შეკითხვა ის არის, რომ რა სჭირს ბავშვს? რა უჭირს? როგორ შეიძლება დავეხმარო? და ჩემთვის გულწრფელად გითხრათ, ცოტა წარმოუდგენელია ასეთი წარწერები ნახო და იფიქრო, რომ ვიღაც დამნაშავე შემოიჭრა და დანაშაულად ჩაიჭრა. ჩემთვის ძალიან რთულია ამის წავიდა. ყოველ შემთხვევაში, ეხლა უკვე როცა ყველაფერი საშინლად დასრულდა, აი ხო საუბრობთ, სამ ეთერში შემოვიდოდი, ვინმე ახსოვს რის გამოა ბავშვი დაბარებული, რამდენად სასაცილოა ის ყველაფერი, რის გამოც ბავშვი აღმოჩნდა სისტემასთან. ეხლა ხომ არც ლაპარაკობენ, თუ ეს ამ ხელა ტრაგედია და ამბავი იყო. დღეს ამაზე რატო ლაპარაკობთ, საპირწონედ რატო არ მოყავს? იმიტომ რომ სასაცილოა, ბავშვი ხან შუშას ჩაამსხვრევს, ხან კეტილს დახატავს და ასე შემდეგ. შეიძლება უფრო ძიმე რამეც გააკეთოს, მაგრამ იმიტომ გვაქვს ეს კოდექსი, იმიტომ დავწერეთ განსხვავებული კოდექსი, რომ სრულწლოვან ჭყალებში დამნაშავეებს სხვაგვარად ვექცევით, სხვაგვარად აღვიქვათ მის ქცევას, მათი მხრიდან ინტელექტუალური ნაწილი, ანუ გააზრება იმისა, რაც აშავებენ, არის სახეზე, მაშინ როცა ბავშვთან მიმართებაში ეს არ აგვაქვს, ანუ ბავშვი სხვადასხვა თავის მიმართ ჩადენილ უსამართლობებს, სხვადასხვა მოდი ასე ვთქვათ, მიუღებელი გზებითაც გამოხატავს, მაგრამ იმიტოა ბავშვი რომ არ მივუდგეთ როგორც ყაჩაღს, რომელმაც არ ვიცი, ჩაიდინა მძიმე დანაშაული. ანა, რა მინდა იცი კითხოთ ახლა ეს კოდექსიც და ნებისმიერი ვთქვათ გაიდლაინები, ანუ სახელმწიფო პრინციპები, რომელსაც ეყრდნობა არასამთავრობო სექტორი და შეაქვს ხოლმე შემდეგ კორექტივები პარლამენტის საშუალებით კანონმდებლობაში ციდან არ მოდის, ხო? ეს არის საერთაშორისო გამოცდილების ძალიან მნიშვნელოვანი მემკვიდრეობა. აი, ქალბატონ ჯანასაც ვკითხე და ეხლა შენ როგორც უფლება დამცველს მინდა გკითხო ამ რაკურსში, რა მოხდებოდა სიტყვაზე ნორდიკულ ქვეყანაში, ან ნებისმიერ ცივილიზებულ ევროკავშირის ქვეყანაში, რომელსაც ჩვენ ვესწრაფით და გვინდა, როდესაც ასეთი თქვა წარწერა ხდება და როგორ ერთვება სახელმწიფო სოციალური მუშაკები თუ ვინც არიან იქ და აი ნაბიჯ როგორ ხდება იმისი პრევენცია რაც ჩვენთან მოხდა. ჩვენ ვერ მოვა. პირველი რასაც ჩვენ მუდმივად გავიძახეთ და გონიათ, რომ არ ვიცი რა გონიათ, ყოველ შემთხვევაში არასერიოზულად გვიყურებენ სამწუხაროდ. პირველი რასაც ვამბობთ, რომ ბავშვი უნდა იყოს მაქსიმალურად სამართლებრივად დაცული, რაც ნიშნავს იმას, რომ ბავშვი რომ მოვა და ითხოვს დამეხმარე, უნდა დაეხმარო. დღეს მაგალითად მე, როგორც ადვოკატი, ახლა მოვდივარ და აქ ვლაპარაკობ და ყველგან ვლაპარაკობ, მაგრამ საქმეზე რომ მიდგეს და ბავშვი მთხოვს დამეხმარეო, ვერ ვეხმარები და ყოფილა ჩემს სამუშაო ცხოვრებაში ყველა დღე ხდება ეს. რამდენიმე თვის წინ მე 3 არასრულწლოვანი მყავდა ოფისში, რომელიც მეხვეწებოდა, რომ ყოფილიყავი მისი ადვოკატი. მაგრამ იმის გამო, რომ ჩვენ კანონმდებლობა არ გვაძლევს უფლებას ვიყოთ ბავშვების ადვოკატი, მანამ სანამ მაგალითად მოძალადე მშობელს არ თხოვნებართვას, ბავშვს ვერ ვიცავ. და მაშინ როცა სასამართლოს მივმართეთ და უთხარით, რომ თქვენ მაინც გადაწყვიტეთ, იმიტომ რომ ბავშვები აქ არიან და ითხოვენ ჩვენს დახმარებას. ბავშვს ჭირდება ადვოკატი, ცალკე ბავშვს ჭირდება ადვოკატი და ნუ მე მაიძულებ, რომ სავარაუდო მოძალადე მამას ხოვო მომცეს ნებართვა. მოსამართლემაც ვერ გადაჭრა ეს პრობლემა.
პირველი რასაც მე არ გადაჭრა უთხრა აი რა უცნაური რაღაცას ამბობ, იცი ძალიან ხშირად მოგვისმენია რომ დასრულების შემთხვევაში, როდესაც ადამიანები მიდიან, უცებ გავიგებთ ხოლმე გადამოწმებულ ფაქტებს, რომ მათ უარი უთხრეს ადვოკატზე და ისინი იკითხებიან, ანუ ნებისმიერ უკვე დასრულზე არის ლაპარაკი, რომელსაც ფუნდამენტური უფლება აქვს ყავდეს ადვოკატი და რამდენი ეგრეთ წოდებული кейსი გაგვიგია, როდესაც ადვოკატები არ არიან ხოლმე და აი ეს უსამართლობა, არა, დასრულებზე მაქვს ლაპარაკი, დასრულზე მაქვს ლაპარაკი, უბრალოდ პარალელს ვავლებ, გესმის, რომ გეუნებიან არა და მორჩა და ვერსად ვერ მიდიხარ, იმიტომ რომ ეს სასამართლო, ხო? დასრულებთან და როგორ წარმოუდგენელია, როცა ბავშვს ეხება საქმე. უბრალოდ მე ამით იმის თქმა მინდა, რომ არ არის მხოლოდ პოლიცია ის ხელი წერტილი, სადაც ბავშვებს ჩემი აზრით არა ადამიანურად ექცევიან, არამედ სასამართლოა მათ შორის ის წერტილი, სადაც უბრალოდ ბავშვები არ აინტერესებს. ჩვენ არა ერთი საქმე გვაქვს წაგებული ყველა დონეზე, მაგრამ არავის აი აბსოლუტურად არა, თითქოს ხანდახან მგონია, რომ ჩვენი ხმა, ანუ უბრალოდ არ ისმის, ვლაპარაკობთ და ეს ხმა არ ისმის. იმიტომ რომ ისეთ ხანდახან ისეთ მარტივ თემაზე ვლაპარაკობთ, რომ გაკვირვებულიც კი ვართ, რომ რატო ვკამათობთ ამ საკითხს. მაგალითად, რატო ვკამათობთ იმაზე, რომ როცა ბავშვის შესახებ საქმე განიხილება, სასამართლოში ბავშვს უნდა ყავდეს ადვოკატი. ამაზე რატო ვკამათობთ? მაგრამ მაინც ვკამათობთ. აი ეს არის პრობლემა და დღეს განიხილება საქმეები, სადაც ბავშვების არსებითად ბავშვებს ეხება თემა და ისინი არიან დაუცველები. ეს ერთი. რაც მოხდა ეხლა თვითონ პოლიციის შენობაში და თქვენი შეკითხვა ძალიან კარგია. შეგვეძლო და შეგვიძლია თუ არა უკეთესები ვიყოთ. რა თქმა უნდა შეგვიძლია და ჯერ კიდევ 3, 4, 5 წლის წინ ვლაპარაკობდით კონკრეტულ ინიციატივებზე, როგორ უნდა იყოს პოლიციის სისტემა საერთოდ, აი მოწყობილი, როგორ იყოს დიზაინი. მაგალითად კონკრეტული პოლიციის შენობის, სადაც ბავშვს უპირებთ რომ მიიღოთ. ჯერ ერთი პრინციპი, რომ თუ ეს არ არის გადაუდებელი და აუცილებლობა, პოლიციელი და ბავშვის კომუნიკაცია არ უნდა შედგეს. იმიტომ რომ პოლიციელმა კი არა, ზოგადად ბავშვთან უნდა იურთიერთოს პროფესიონალმა, რომელიც პირველ რიგში გადამზადებულია, ზუსტად იცის როგორ არიდოს ტრავმატიზაცია განმეორებითი, ზუსტად იცის რა შეკითხვები არ დასვას, რომ ზუსტადაც რომ ეს ემოციური ველა არ გამოიწვიოს. არა, ისმის თქვათ დასრულებსაც. რა თქმა უნდა, და ლეგიტიმური მიზანი რომ რაღაც შეკითხვები როცა არსებობს, მივიღოთ ამაზე პასუხები, არსებობს ალტერნატიული გზა ამის გაკეთების. მე გაგახსენებთ ერთ შემთხვევას, როდესაც ხორავა საქმე საკომისიოს ფარგლებში განიხილებოდა. არ გაინტერესებთ, რატომ მოხდა იქ ბავშვების დისტანციური დაკითხვა? რატომ არ მოხდა ამ საქმეში იგივე? რატომ გადავწყვიტეთ, რომ ის თემა, იმიტომ რომ კამერებია ჩართული და იმიტომ რომ ყველა უყურებს. ესე იგი, თურმე მოწმე ბავშვები განსაკუთრებით უნდა დავიცვა და სწორი გაკეთდა, რაც გაკეთდა, რომ პროფესიონალი ინტერვიუერი ქვია ამ პროფესიონალს, ამას არ ქვია არც პოლიციელი და არც პროკურორი. დაიქირავეს, მოიწმიეს პროფესიონალი ადამიანი, რომელიც ცალკე პროკურორის გარეშე, პარლამენტარების გარეშე, ადვოკატების გარეშე, არამედ მხოლოდ ინტერვიუერი და ბავშვი საუბრობდნენ იმ ინფორმაციას იღებდა ინტერვიუერი, რაც ზოგადად საქმეს სჭირდებოდა. ეს იყო სწორი. რატომ არ გავაკეთეთ იგივე ამ საქმეში? ეს არის ზუსტად რომ სისტემა უბრალოდ არ არსებობს, არის რაღაცა ხან ამას აკეთებს თუ პოლიტიკური ინტერესი არსებობს და ხან იმას აკეთებს. ბავშვის ინტერესიდან არ ამოდის თორე. თუ ყველა ბავშვი ერთი არ არის, რა მნიშვნელობა აქვს? ხა ლუკაზე ვისაუბრებდით თუ პირობითად სხვა ბავშვზე, რომელიც მანამდე იყო გასაჩერებელი. ანა, ერთი კითხვა მაქვს, იცი რომ აი რო გავყვეთ ლოგიკას, ყველაზე დიდ ბრალეულობას ასე ვთქვათ, რომელ სეგმენტში ხედავ შენ როგორც უფლებადამცველი, ეს არის ვთქვათ სკოლა, თუ ეს არის პოლიცია, თუ განვაზოგადოთ, არსებობს უფრო დიდი პრობლემები და არსებობს ინდივიდუალური გადაცდომები და ინდივიდუალური მათ შორის დანაშაულებიც. მე არ ვიცი, შეიძლება ვიღაცას ახლა ისე მოვეჩვენო, მაგრამ მე ვიტყვი, რომ გლობალურ დონეზე ეს პრობლემა არის აბსოლუტურად ყველგან. ჩვენში, ოჯახის წევრებში, სკოლის ადმინისტრაციაში, გამლელებში, ქუჩაში, ანუ ადამიანებში. ჩვენი აღქმა, ვინ არის ბავშვი, დღეს არის ერთი საყვარელი არსება, მანამ სანამ შეგვაწუხებს, რომ საყვარელია მივალთ თავზე ხელს გადაუსვოთ და თან თუ კარგად გამოიყურება ამით იმის თქმა მინდა, რომ შეშმო ბავშვი ისე არ უყვართ, როგორც არა შეშმო ბავშვი, მაგალითად ტიპიური განვითარების. აქაც სეგრეგაცია გვაქვს, ანუ ზოგადად სიყვარულში გვაქვს პრობლემა და ბავშვი გიყვარდეს, ბავშვის უფლებაა, განსხვავებით უფროსებისგან. ჩვენ ვერ მოვთხოვთ, მაგრამ ბავშვი უნდა გვიყვარდეს, ჩვენი მოვალეობაა მათ შორის. რაც შეეხება ანუ სოციუმის დონეზე, ბავშვი არ არის არც ერთ რგოლში ადამიანებს შორის ჩამონათვალში არ არის. ზედმეტი ალაპარაკი, რომ ბავშვს რაღაცა უფლება აქვს და კიდევ დაუჯერებელია იმის თქმა, რომ ბავშვს რაიმე ტიპის ღირსება აქვს. რატომ მაგალითად
როცა გამოვდივარ და ვამბობთ რომ ეს ხეულებრივი დასჯა, სუბუქი, ესე ვთქვათ, თავზე წამორტყმა, ასე შემდეგ დასჯა, რატომ ყვირი ვართ რომ ეს დაუშვებელია? იმიტომ კი არა რომ ჩვენ გონია რომ რაღაც წარმოუდგენელ ტკივილს ვაყენებთ. არა, ამ დროს ბავშვს ღირსებას ულახავ. ღირსება შელახული ბავშვი ზუსტად ისეთ დამაზიანებელ ქცევებს აკეთებს მის მიმართ ან სხვის მიმართ, როგორცაც ჩვენ ხედავთ ირკვევა ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ღირსება შელახული პატარა ბავშვი ვერ გაიზრდება ღირსეული მოქალაქე და ამას ვამბობთ რომ რატო გვინდა რომ სკოლა დაასრულოს და გახდეს მონა, როცა შედის ლაღი, ყველაზე სამართლიანი, ყველაზე რაღაცა გულღია და მოტივირებული ადამიანი სკოლის სისტემაში. ამიტომ ჩვენ უბრალოდ გამიზნულად ვაკეთებთ ამას და ამაზე უნდა დავფიქრდეთ, მაგრამ ლოკალურად რაც შეეხება, ვინ უნდა აგოს პასუხი კონკრეტულ სიტუაციაში და ვინ უნდა გადაარჩინოს მათ შორის ყველა ბავშვი ჩვენგან, თუ ჩვენ ასეთი საზოგადოება ვართ. ეს არის სახელმწიფო. ამიტომ მე ვაპატიებ, შემიძლია ვაპატიო ჩემს მეზობელს ის რომ არ იცის როგორ მოექცეს მის შვილს პოზიტიური გზებით როგორ აღზარდოს, მაგრამ მე არ ვაპატიებ პოლიციას, რომელსაც ვუხდი ხელფას, დაქირავებული მყავს როგორც პროფესიონალი და რეალურად იმას მიყავს ბავშვი გარდაცვალების სიკვდილამდე ასეთ შემთხვევაში. ეს სხვაობა უბრალოდ ამ დონეზე, მაგრამ პრობლემა არის ორივე დონეზე. თუ გაქვთ რამე გეგმა, აი ვთქვათ ან მომდევნო ინიციატივა, სადაც გეგმა არის ის, რომ რისთვისაც მუშაობთ ამაზე, უბრალოდ ათმაგად გავაგზავნოთ მუშაობას, იმიტომ რომ ჩვენ არც ერთ შემთხვევაში მივხვდეთ იმას, რომ რთულია ემოციურად, არც ერთადერთი გამოსავალია ლუკას და მანამდე კიდევ ბევრი ბავშვი გარდაცვალება არის სულ რაღაც 2 წლის წინ იმის, რომ უბრალოდ არ დანებდე და გააგრძელო, იმიტომ რომ დამერწმუნეთ რომ მე არ მინდა ეხა მაყურებელი ძალიან დავსტრესო, მაგრამ დამერწმუნეთ რომ აი ამ წამს ამ წუთებში ჩვენ რო ლაპარაკობთ, რიგებში, აი სიკვდილის რიგებში დგას ბევრი ბავშვი. მათ შორის იმის გამო რომ აქვს ფსიქიკური ჯანმრთელობის საჭიროება და უბრალოდ მთავრობა მყავს მოპასუხე. დღესაც ვედავები სასამართლოში უკვე 4 წელია. საქმეზე, სადაც პატარა ბიჭს ყოველდღიური სიკვდილი ემუქრება, მაგრამ მთავრობა მედავება, რომ ეს არ არის თურმე პრობლემა. უამრავი ბავშვი დეპრესიაში, რომლის მომსახურებები არ არსებობს ჩვენს ქვეყანაში, რომ ლუკა უკვე ზოგადი ლუკაა. ეს არ არის. განზოგადდა ნამდვილად. იცი სულ 2 წუთი გრჩება სანამ ახალი ამბები გაგვიყვრის და მინდა მოვასწროთ და ერთი კითხვა დაგისვა. მრავალი წლის განმავლობაში არასამთავრობო სექტორი ძალიან სერიოზულად აწვება, ასე ვთქვათ, ჟარგონით რო ვთქვათ, მთავრობას და ნუ რაღაცა პროგრესი არსებობს, მაგრამ ისეთი პროგრესი არ არის, როგორც ჩვენ გვინდა. ხო არ ფიქრობ, რომ მხარდაჭერა და სოლიდარობაზე ვლაპარაკობდით, ხო? საზოგადოების მეტი მხარდაჭერა გჭირდება და აი ამ შემთხვევაში ლოგიკურ მას ვაკეთებ დღევანდელ აქციასთან, ხო? და რამდენად ჩვენ, იმიტომ რომ მეც არასამთავრობო სექტორიდან მოვდივარ, მე გარემოს დაცვიდან უფრო, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, ხო? ჩვენ გვტკივა ადამიანი პირველ რიგში. და ესეთი აქციები ხდება და თქვათ უკმაყოფილოები ვართ, რომ ბევრი ადამიანი არ იკრიბება იმისაც, რომ უფრო ეფექტურად მივიდეს ხმა მთავრობაზე და ესეთი დანაშაულებრივი რამე არ მოხდეს. მეორე ნაწილი ეს რა აი აქციასთან დაკავშირებით რა სიტყვი, რამდენად პოზიტიურია ეს შენთვის, როგორც არასამთავრობო სექტორისთვის. ამ წუთას შეიძლება არ არის ნომერ პირველი პრობლემა, მაგრამ ასე მუშაობს ჩვენი ზოგადად ხელისუფლებები, რომ რა დონეზე საწყები, იმ დონეზე გისრულებს რაღაცებს. აბსოლუტურად უნდა ვთქვათ, რომ პრობლემაა 4 წლის ბავშვი მოკვდა და 20 ადამიანი ვიყავით კანცელარიასთან, ცოტა ადრე 13 წლის ბავშვი ქუჩაში რომ ათხოვრობდა, მანქანამ დაარტყა და გარდაიცვალა და 5 ადამიანი ვიყავით და რეალურად აი ეს რაც ახლა გვჭირს გლობალურ კონტექსტში არის ჩვენი ბრალი ამ თვალსაზრისითაც. მე მიხარია რომ დღეს გაცილებით მეტი ადამიანი ლაპარაკობს ამ ტრაგედიებზე და რეფორმების ჩავარდნაზე და იმედი მაქვს რომ ჩვენ თუ მართლა ბავშვებს ხარს დაუჭერთ ჩვენ და არა პოლიციელი ამ შემთხვევაში შეიძლება პოლიციელი იყოს უკეთესი. ძალიან დიდი მადლობა ანა, უკვე ნათია ტრაპაიძე უნდა ჩავრთოთ ახალი ამბებით და ნათია ხაზზე ხარ ჩვენთან ერთად და აბა რა ხდება ჩვენს გარშემო სამყაროში. ჩვენს გარშემო სამყაროში არც თუ ისე კარგი ამბები ხდება. მე გაგაცნობთ ახლა ახალ ამბებს, რომელიც ამ დროისთვის მოამზადეს ჩვენმა ჟურნალისტებმა.
მწვანე სკოლა, სადაც 15 წლის მოზარდი სწავლობდა, რამდენიმე დღით დაიკეტა. დაუგეგმავი არდადეგების გამოცხადების მიზეზებზე სასწავლო დაწესებულების დირექცია განმარტებას არ აკეთებს. თუმცა გადაწყვეტილების მიზეზი სავარაუდოდ დაანონსებული აქციები და მოსწავლეების უსაფრთხოებაა. გარდაცვლილი მოზარდი მწვანე სკოლაში რამდენიმე თვეს სწავლობდა. კერძო სკოლიდან კი საჯაროში ის მას შემდეგ გადაიყვანეს, რაც ოჯახმა საფასურის გადახდა ვერ შეძლო. სწორედ ამის შემდეგ გააკეთა მოზარდმა სკოლის კედელზე საპროტესტო წარწერა. რამდენიმე წუთში სკოლიდან ჩვენ ჩაგვერთვება ჩვენი კორესპონდენტი ვასილ დაბრუნდაშვილი და მისგან სავარაუდოდ ჩვენ უფრო მეტ დეტალს გავიგებთ სკოლაში გამოცხადებულ არდადეგებთან დაკავშირებით. ამ ცხოვრების დედაც ამ სლოგანით ღამით თბილისის საპროტესტო აქციების ტალღამ გადაუარა. საპროტესტო წარწერები თითქმის ყველა სახელმწიფო დაწესებულებასთან გაჩნდა. სისტემა კლავს, ბოდიში ლუკა, რაფალიანცმა ჯერ წერა არ იცოდა. ამ შინაარსის გზავნილები დაუტოვეს ახალგაზრდებმა ოცნების ჩინოვნიკებს. სამოქალაქო აქტივისტები თავდაპირველად ორთაჭალაში, შინაგან საქმეთა სამინისტროს იმ შენობასთან შეიკრიბდნენ, სადაც მინისტრის კაბინეტია განთავსებული. მათ ძალადობრივი რეჟიმი გააპროტესტეს და თქვეს, რომ დღეს საქართველოში სამართალდამცავი სისტემა ადამიანებს კლავს. ახალგაზრდებს საპროტესტო წარწერების გაკეთება პოლიციის წინააღმდეგობის ფონზე მოუწიათ. დაპირისპირება მაშინ მოხდა, როდესაც წარწერებს გზის სავალ ნაწილზე აკეთებდნენ. პოლიცია კი ტერიტორიის გათავისუფლებას ცდილობდა. მიმდინარეობს გამოძიება სამინისტროს კონკრეტული თანამშრომლობის მიმართ და თუ კი ამ გამოძიებით ადგინდება მათი გადასტომა ცხადი, ამ შემთხვევაში მათ მიმართ უნდა გატარდეს შესაბამისი ზომები, მაგრამ ეს პასუხისმგებლობა არ დამოიწუროს მხოლოდ კონკრეტული თანამშრომლები და ბევრად ღრმა არის ეს. ჩვენ ვხედავთ რა რეაგირებაც მოახდინა ამ სისტემამ. თვეების წინ გამოვიდა სტრასბურგის გადაწყვეტილება, მაგრამ ეს პოლიციელი ისევ იმ თანამდებობაზე იყო და ვის უნდა შეეცვალა ის სისტემას უნდა შეეცვალა და სისტემაზე პოლიტიკურ პასუხისმგებლობას იღებს და უნდა აიღოს შინაგან საქმეთა მინისტრმა. ძალიან დიდი ტრაგედია აქვს ქვეყანაში. ყველა უნდა მიუსამძიმოთ ერთმანეთს და უნდა დავპირდეთ ერთმანეთს და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მსგავსი რამ აღარ განმეორდეს და სისტემა უნდა დაინგრეს, რომელიც ჩვენ შვილებს კლავს. კიდევ ერთხელ სამძიმარი ოჯახს და ბოდიში ლუკას, რომელიც ვერ დავიცავთ. არ შეიძლება 15 წლის ბავშვი კვდებოდეს, იმიტომ რომ პოლიციელმა დაკითხვის დროს გამოიყენა სავარაუდოდ რა ისეთი მეთოდები, რომელმაც ეს ბავშვი მიიყვანა ამ მდგომარეობამდე. ამაზე პასუხისმგებლობა არა კონკრეტულმა რაღაცა დამკითხავმა და დაბალი რანგის ჩინოვნიკებმა უნდა აგონ, არამედ ეს უნდა ავიდეს მინისტრამდე და ეს უნდა ავიდეს მართლობის ზედა ფენებამდე. აქცია გაიმართა მთავრობის ადმინისტრაციასთანაც, პრემიერის სამუშაო კაბინეტთან. სწორედ გიორგი გახარია იყო შინაგან საქმეთა ის მინისტრი, რომელმაც 15 წლის მოზარდის საქმეზე ბრალდებულ გამომძიებელს ხელი დააფარა. ევროსასამართლოს დადგენილება, რომელშიც მარიანა ჩოლოიანის გადაცდომებზეა საუბარი, საქართველოს ხელისუფლებამ 2019 წლის აგვისტოში მიიღო. საქმეში ნიკა გოგუაძე საქართველოს წინააღმდეგ საუბარია, რომ გამომძიებელი ჩოლოიანი ბრალდებულისგან აღიარებითი ჩვენების მოპოვებას ფიზიკური ძალადობის გამოყენებით ცდილობდა. ამგვარი დასკვნა ჩოლოიანის სისტემიდან გაშვების საფუძველი მაშინ არ გამხდარა. გამომძიებელს მხოლოდ სამუშაო ადგილი შეუცვალეს. აქციის მონაწილეებმა მთავრობის ადმინისტრაციის წინ მდებარე მოედანზე საპროტესტო წარწერები გააკეთეს. გვინდა რომ ჩვენი პროტესტი ყოფილიყო მშვიდობიან ჩარჩოში, ყოფილიყო მდუმარე და ამ მდუმარე პროტესტით გამოგვიხატა ის სათქმელი, რაც გვაქვს ყველას, რომ ეს სისტემა უკვე ძალიან კარგ და ასე გაგრძელება არ შეიძლება. 15 წლის მოზარდი, რომელსაც არ აქვს იმის განცდა, რომ არის დაცული, ასეთ ქვეყანაში ესეთი რაღაცები არ უნდა ხდებოდეს და ასეთ ქვეყანას მომავალი არ უწერია და სისტემამ შეიწირა 15 წლის მოზარდი, რომელმაც უბრალოდ ვერანაირი იმედი, ვერანაირი მიზანი ცხოვრების გაგრძელების ამ ქვეყანაში ვეღარ დაინახა. ეს არ იყო თვითკვლობა, ეს იყო თვითკვლობამდე მიიყვანა და ეს სისტემა მოკლა. დღესაც გამოვედით, დღეს ძალიან ბევრ ადგილას გავაკეთეთ ეს წარწერები. ხვალ კიდევ უფრო მეტ ადგილას გავაკეთებ და უკვე ვეღარ დამალავენ ამ წარწერებს, ვეღარ წაშლიან და უკვე რამდენიმე დღის მერე მთელ ქალაქში მხოლოდ აი ამ წარწერებს დაინახავენ მთავრობის წევრები. ლუკა იყო ჩემი ასაკის დაახლოებით, ამიტომ მე მწუხარებას გამოვხატავ მის მიმართ და როგორც მე ვთქვი, დღეს თითოეული ჩვენგანი მოკლეს, იმიტომ რომ ჩვენ ვერ შევძელით ლუკას დაცვა იმ უსამართლობაში, რომელ უსამართლობაშიც ის იმყოფებოდა. პოლიცია როცა კლავს ვის დაურეკოთ, ამ შეკითხვით მივიდნენ სამოქალაქო აქტივისტები ბიძინა ივანიშვილის შუშის სასახლესთან. სისტემა კლავს ამ ცხოვრების დედაც. ქართული ოცნების თავმჯდომარის სახლთან ახალგაზრდებმა ამ შინაარსის წარწერები დატოვეს. ადგილზე მობილიზებული იყო პოლიცია, თუმცა ამჯერად აქციის მონაწილეებსა და სამართალდამცავებს შორის ინციდენტი არ მომხდარა.
მოვედით დავტოვეთ წარწერა პოლიცია როდესაც ყავს ვის დაურეკოთ და ეს კითხვა მართლა გვაწუხებს ახალგაზრდებს და არა მარტო ახალგაზრდებს, ვინაიდან უკას ადგილზე შეიძლება ნებისმიერი ჩვენი ახლობელი ან ჩვენგანი აღმოჩნდეს. თუმცა გვაქვს კითხვები, გვინდა მოუბოდიშოთ უკას რომელი დავიცავით, მაგრამ მივცეთ პირობა. უკაკ პირიდებით რომ შენი სახელი არ დაიკარგება და აუცილებლად ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ ეს მანკიერი სისტემა შევცვალოთ. ეს სისტემა შექმნა ბიძინა ივანიშვილმა. ამიტომ ამოვედით აქ და დავწერეთ ის წარწერები, რომლის გამოც ლუკას ირაძე შეიწირა სისტემამ. ამ ცხოვრების დედაც და მართლა ამ ცხოვრების დედაც, იმიტომ რომ სისტემა კლავს. ბიძინა ივანიშვილის მიერ შექმნილი სისტემა კლავს. გახარია შექმნილი სისტემა კლავს. გომელაური შექმნილი სისტემა კლავს. ვისაც აღელვებს ეს საკითხი, ვინც თulis რომ სისტემა კლავს, ვინც თulis რომ ბიძინა ივანიშვილის სისტემა არის მკვლელი სისტემა, რომელიც ახალგაზრდებზე ძალადობს. უნდა დადგეს კანცელარიასთან და არა მარტო კანცელარიასთან, იქ სადაც იქნება მსგავსი საპროტესტო ტალღა. დედაქალაქის გარდა პროტესტმა წუხელ რეგიონებიც მოიცვა. სისტემა ყარს, სისტემა რომელიც ახალგაზრდებს კლავს, უნდა დაინგრეს. ამ სლოგანებით სამოქალაქო აქტივისტები ქუთაისში, ზუგდიდში, ბათუმსა და გორში შეიკრიბდნენ. მათ ქალაქის ქუჩებში პოლიციის შენობებსა და სახელმწიფო დაწესებულებებთან საპროტესტო წარწერები დატოვეს. მათ შორის ის ფრაზაც, რომელიც 15 წლის მოზარდზე ძალადობის და თვითმკვლელობამდე მიყვანის მიზეზი გახდა. ახალგაზრდულ მოძრაობებთან ერთად აქციებში რიგითი მოქალაქეებიც მონაწილეობდნენ. ლუკას შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს იყო ძალადობის მსხვერპლი, რომელსაც თავი მოაკვლევინეს. ეს არის ამ მახინჯის სისტემის ბრალი და ეს სისტემა უნდა მოშორდეს საქართველოს ერთხელ და საფუნდამოდ. 15 წლის ლუკასთან ერთად სისტემამ სულ ყველა მოკლა და სულ ყველა დაგვასამარა. ასევე სისტემა რომელიც ყარს, აუცილებლად უნდა დაინგრეს. აუცილებლად უნდა ჩამოიშალოს სულ მათ. ჩვენი მოთხოვნაა საზოგადოების ეს ყველას. აქ დგება მთელი რიგი ადამიანების პასუხისმგებლობა, თუნდაც პოლიტიკური. იმიტომ რომ ეს პირველი შემთხვევა არ არის. ჩვენ გვახსოვს დემურ სტურვა გამოვიდა, თავი მოიკლა. ჩვენ გვახსოვს ბავშვი, რომელიც დაიმარხა ჯარდის ძიების დროს მიწაში. ამ ქვეყანაში ახალგაზრდების და ბავშვების უფლებები არის ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ. ამ პროტესტის ეს ფორმა არის საზოგადოების გამოღვიძების დასაწყისი, იმიტომ ვინაიდან აქამდე ძალიან ბევრი ფაქტი იყო შემთხვევები, მაგრამ საზოგადოება რატომღაც დუმდა, დღეს დადგა ის ფაქტი, რომ საზოგადოება გამოფხიზდეს და პასუხი მოითხოვოს ყველა კრიმინალ პოლიციელს. ხელისუფლებაში ძალადობით მოსული მთავრობა აგრძელებს ახალგაზრდებზე ძალადობას, სისტემა, რომელიც კლავს, უნდა დაინგრეს. სისტემა, რომელიც გვიხოცავს შვილებს, აუცილებლად ერთხელ და სამუდამოდ უნდა დაინგრეს. ჩვენ ქართველ ხალხს არ გვსურს ყავდეს ისეთი პოლიცია, არ გვსურს ქართველ ხალხს ყავდეს ისეთი მთავრობა, რომელიც გვიხოცავს შვილებს. მკვლელები ამ შინაარსის წარწერები სამოქალაქო აქტივისტებმა დიღმის პოლიციის პირველ განყოფილებასთან დატოვეს. ეს სწორედ ის განყოფილებაა, სადაც 15 წლის მოზარდისგან ხულიგნობის აღიარებას მოითხოვდნენ. სწორედ პოლიციის ამ შენობის დატოვების შემდეგ არასრულწლოვანმა თვითმკვლელობა გადაწყვიტა და საცხოვრებელი კორპუსის მე-9 სართულიდან გადახტა. სამოქალაქო აქტივისტებმა წარწერების დატოვებით მოზარდზე სისტემის ძალადობა გააპროტესტეს. ეგეთივეა როგორც იცოდა, იგივე შეუკეთებს სხვა ბავშვებსაც. პოლიცია არ უნდა იცინოდეს ახლა ამ დღეს. ხო და გამაზია საუბარი რა. რადგან თქვენი შვილი არ იყო? ამ ცინიკურმა დამოკიდებულებამ გააკეთა ის, რომ ადამიანი მიიყვანეთ თვითმკვლელობამდე 15 წლის ბავშვი. მაგ სახეების გამო. და მაგ დამოკიდებულების გამო ადამიანებთან რა დამოკიდებულებაც გაქვთ. ვის დასცინით? ტრაგედიაზე აქ ლაპარაკი. ცინიკური სახეებით არ უნდა იდგნენ და არ უნდა დაგცინოდნენ მაშინ, როცა აი აქ ვაკეთებთ იმ წარწერას, რა წარწერის გამოც 15 წლის ბავშვმა თავი მოიკლა. და რის გამოც აი ამათ ამ ცინიკური დამოკიდებულებით, თავიანთი აი ამ სახეებით, ვითომ რო გვაშინებენ ხოლმე, მაგითი მიიყვანეს 15 წლის მოზარდი ამ მდგომარეობამდე. აქედან გამოსულმა ჯანსაღმა 15 წლის სიცოცხლის წავსე ბავშვმა თავი მოიკლა, მინიმუმ იმის უფლება გვაქვს, რომ წარწერა გავაკეთოთ. ზუსტად ის წარწერა, ამ ცხოვრების დედაც, რომლის გამოც პატარა 15 წლის ბიჭმა მოიკლა თავი. შესასრულთანაც გავაკეთეთ იგივე წარწერა და ხმა ვერა მოიღეს. ეხლა თითქოს ფასად სუფრთხილდებიან. პირველივე თქმაზე პოლიცია გავიდა, თვითონაც აცნობიერებენ, იმიტომ რომ იციან, რომ ის გამომძიებელი დაკავებულია. თვითონვე იციან, რომ ის სისტემა, რომელშიც მუშაობენ, სისტემა ყარს და სისტემა ისევ კლავს. აღარ დასრულდა ამ ქვეყანაში ბავშვების დახოცვა, აღარ დასრულდა ხალხის დახოცვა.
აგერ ვნახოთ თუ არ დავასრულებთ. საქმე გვაქვს სისტემურ დანაშაულთან. ეს არ არის მარტო ერთი ადამიანის დანაშაული და იმ ერთ ადამიანს არ ჩაუდენია. ზოგადად სისტემა არის ასეთი. ქვეყანაში მყარდება პოლიციური რეჟიმი და ამ პოლიციურ რეჟიმთან ბრძოლას პირველ რიგში წინახაზე უნდა იყვნენ ახალგაზრდები. კვირის ბოლომდე ვაძლევთ ხელისუფლებას დროს, რომ რაც შეიძლება მალე გამოავლინონ დამნაშავეები, მოხდეს გადაკვალიფიცირება. და ჩვენ უბრუნდებით ისევ მწვანე სკოლას, სადაც 15 წლის მოზარდის გარდაცვალების შემდეგ ადმინისტრაციამ დაუგეგმავი არდადეგები გამოაცხადა. იქ იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი ვასილ დაბრუნდაშვილი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ვასილ, თავდაპირველად თუ გააკეთა ადმინისტრაციამ რაიმე განმარტება არდადეგებთან დაკავშირებით და ასევე მე როგორც ვიცი, შენ გქონდა საშუალება ამ საქმესთან დაკავშირებით მოგესმინა არასამთავრობო სექტორის განმარტებები. დათია, რაიმე დამატებითი განმარტება სკოლის ადმინისტრაციას ამ დროისათვის არ გაუკეთებია. ჩვენ ველოდებით, რომ სკოლის დირექტორი და პედაგოგების ნაწილი მომნან მწვანე სკოლაში, იქ სადაც სწავლობდა 15 წლის მოზარდი და გარკვეული განმარტებები გაკეთდება მომხდართან დაკავშირებით. მანამდე კი ჩემს ოპერატორს თხოვ გვაჩვენოს კადრში. აქ არის დატოვებული წარწერები, ამ ცხოვრების დედაც პასუხისმგებლობა აიღეთ. ეს წარწერები სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა დატოვეს სკოლის შესასვლელ კართან და ასევე მიმდებარე ტერიტორიაზე. ისინი ითხოვენ, რომ გამოძიება ამ საქმესთან დაკავშირებით მაქსიმალურად ობიექტურად და სწრაფად ჩატარდეს. მესამე სექტორის წარმომადგენლები გუშინაც დღესაც აკეთებენ განცხადებებს. ისინი მოითხოვენ, რომ ბრალეულობა ამ საქმეში არ არის მხოლოდ ერთი გამომძიებელის, რომელიც იქნა დაკავებული ამ შემთხვევის შემდეგ, უნდა გამოიძიონ ეს საქმე მაქსიმალურად სწრაფად და უნდა დადგეს სხვა სამართალდამცველების პასუხისმგებლობის საკითხიც. ერთი პოლიციელის ერთი გამომძიებლის დარჩა არ არის საკმარისი. ეს არის ჩვენი სისტემის დამახასიათებელი ქცევა, რასაც ის აკეთებს ყველასთან, ყველა დაკავებულთან, ყველა პოლიციაში მიყვანილ ადამიანთან მიმართებაში, უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხიც, ხელისუფლების, რომელმაც ამდენი წლის მანძილზე არ ჩაატარა ეს რეფორმა, ამდენი წლის მანძილზე თვალი არ გაუსწორა სინამდვილეს, რომ პოლიციაში ადამიანებს დღესაც აშანტაჟებენ, ემუქრებიან, ან ფიზიკურად ძალადობენ მათზე. ერთი თანამშრომლის პრობლემას ხდება ცალსახად და თუნდაც დადგინდეს კონკრეტული პირების პასუხისმგებლობა, ბევრად სიღრმისეული და სისტემური არის პრობლემა. სამართლებრივი პასუხისმგებლობა გასაგებია, რომ შეიძლება კონკრეტულ თანამშრომლებს უკავშირდებოდეთ, თუმცა პოლიტიკური პასუხისმგებლობა მე ვფიქრობ, რომ არა მხოლოდ შინაგან სამინისტროს ფართო არის ეს პოლიტიკური პასუხისმგებლობა და მათ შორის გულისხმობ მთლიანად ჩვენს პოლიტიკურ კლასს, რომელიც აგრძელებს აგრესიაზე და ძალადობას დაფუძნებულ მართვას. როგორც მოისმინეთ, ამ საკმაოდ მძიმე საქმესთან დაკავშირებით საზოგადოება ითხოვს, რომ დაისაჯონ დამნაშავეები. აქ მნიშვნელოვანი არის რამდენიმე დეტალი, მაგალითად შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადებაც, რომელიც მინისტრის მოადგილემ გააკეთა კვირას. სწორედ ამ ბრიფინგზე, რომელიც გამართა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ, მან განაცხადა, რომ არანაირი ზეწოლა არ მომხდარა მოზარდზე პოლიციის განყოფილებაში, ასევე მოზარდს არ მიუცია აღიარებითი ჩვენება, თუმცა ჩვენ გუშინ აბსოლუტურად სხვა რაღაც ვიხილეთ, დაკავებული არის ამ საქმის გამომძიებელი. აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ მაღალჩინოსანი, რომელიც გამოდის ამ მნიშვნელოვან საქმეზე და აკეთებს საკმაოდ მნიშვნელოვან განცხადებას, შეიძლება ითქვას, რომ საზოგადოება მას შეცდომაში შეიყვანა და მოითხოვა. ჩვენ რჩებით მწვანე სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე, ველოდებით, რომ აქ მოვა სკოლის დირექტორი, მოვლენ პედაგოგები და ამ საკმაოდ მძიმე ამბავთან დაკავშირებით გაკეთდება სკოლის ადმინისტრაციის წარმომადგენლების მხრიდან რაიმე ტიპის განცხადება. დიდი მადლობა, ეს ვასილ დაბრუნდაშვილი იყო, რომელიც მწვანე სკოლის მიმდებარე ტერიტორიიდან საუბრობდა. ვნახოთ გაკეთდება თუ არა განმარტებები ამ საქმესთან დაკავშირებით ადმინისტრაციის მხრიდან. სკანდალური საქმის გამომძიებელი კი ჰოსპიტალიზირებულია. მარიანა ჩოლოიანი სახელმწიფო ინსპექტორის ოფისში დაკავების შემდეგ დროებითი მოთავსების იზოლატორის ნაცვლად საავადმყოფოში გადაიყვანეს. ნერვული შეტევა მას გამოკითხვისას დაემართა. გამომძიებელი ჩოლოიანი მთელი ღამე კავკასიის ჰოსპიტალში ექიმებისა და პოლიციის მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფებოდა. თუმცა კლინიკის ადმინისტრაცია პაციენტის მდგომარეობის შესახებ ინფორმაციას მისივე მოთხოვნით არასაჯაროებს. როგორი მდგომარეობა აქვს რო ვკითხო? ძიმე, როგორი როგორია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა? როგორი არის ქალბატონი მარიანა? შეგიძლიათ გითხრათ? აიო, შეგიძლიათ გითხრათ? შეუძლოს გახსოვს. რა არ ვერ გეტყვი.
ჩვენების იძულების ბრალდებით მარიანა ჩოლოიანი მხოლოდ მოზარდის გარდაცვალების შემდეგ დააკავეს. გადაწყვეტილება სკანდალური საქმის გამომძიებლის პასუხისგებაში მიცემის შესახებ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა მიიღო. 15 წლის მოზარდის თვითმკვლელობამდე მიყვანის საქმე პოლიციის ნაცვლად ინსპექტორის სამსახურს 13 დეკემბერს პროკურატურის გადაწყვეტილებით გადაეცა. ლონდო თოლორაიას განცხადებით გამოძიების დაწყების დღიდან მისმა თანამშრომლებმა 70 პირი გამოკითხეს, რომელთა შორის პოლიციელები და გარდაცვლილი მოზარდის ახლობლები არიან. ასევე ამოიღეს სათვალთვალო კამერების ჩანაწერები. სახელმწიფო ინსპექტორის ინფორმაციით ყველა მასალა უკვე გადაუგზავნეს პროკურატურას, რომელმაც გამომძიებლის მიერ ჩადენილი დანაშაულის საბოლოო კვალიფიკაცია უნდა განსაზღვროს. არ არის გამორიცხული ჩვენების იძულების ნაცვლად მარიანა ჩოლოიანს ბრალი უფრო მძიმე მუხლით წარუდგინონ. ჩატარდა ათეულობით საგამოძიებო მოქმედება, ინტენსიურად უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობდა საგამოძიებო პროცესი, დაიკითხა 70-ზე მეტი მოწმე, არასრულწლოვნის კლასელები, მეგობრები, მათი მშობლები, შემთხვევის ადგილზე მყოფი პირები, პოლიციის განყოფილებაში არასრულწლოვანთან ერთად მყოფი პირები, პოლიციის თანამშრომლები. დაკავებული იქნა დიდუბეთ ჩუღურეთის სამმართველოს პოლიციის პირველი განყოფილების გამომძიებელი მჩ, საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 325 მუხლის პირველი ნაწილის გათვალისწინებული დანაშაულის ბრალდებით, რაც ჩვენების მიცემის იძულებას გულისხმობს. მარიანა ჩოლოიანი სავარაუდოდ არ იყო ერთადერთი პოლიციელი, ვინც 15 წლის მოზარდზე ძალადობდა, თუმცა ამ დროისთვის სხვების პასუხისმგებლობა გამოკვეთილი არ არის. სახელმწიფო ინსპექტორი ამბობს, რომ ამ მიმართულებით გამოძიება გრძელდება. გარდაცვლილი მოზარდის ოჯახი ამტკიცებს, რომ გამომძიებელ ჩოლოიანის მითითებით 15 წლის ლუკას ირაძეზე მინიმუმ 3 პოლიციელი ძალადობდა. ყველა დამნაშავე პირის დადგენას და დასჯას ითხოვს საია, რომელიც დაზარალებულ ოჯახს სამართლებრივ დახმარებას უწევს. ის რაც ახლა მოხდა, ეს ცხადია, კიდევ უფრო მეტად წევს დღის წესრიგში ამ საკითხის გამოძიებას. თავისთავად ის, რომ საზოგადოებაში გაჩნდა კითხვა, რომ ამ ორდღიანი გამოკითხვების შემდეგ, სავარაუდოდ სწორედ ამ გამოკითხვების შედეგად მიიღო მოზარდმა გადაწყვეტილება, რომ დასრულებული იყო ყველაფერი ისე სამწუხაროდ, როგორც დასრულდა. ამ თემაზე აუცილებელია სწრაფი და ეფექტური გამოძიება. ახლა აღარ არის დრო რომელიმე საგამოძიებო მოქმედების გადადების ან რაღაც დაყოვნების. ყველაზე ცუდი რაც შეიძლება მომხდარიყო უკვე მოხდა. ახლა უნდა ვიცოდეთ რა გახდა ამ ყველაფრის წინაპირობა. იაშვილის საავადმყოფოს ეზოში, სადაც 15 წლის მოზარდი გარდაიცვალა, სამოქალაქო პანაშვიდი გვიანობამდე გაგრძელდა. ადგილზე მისულები იყვნენ სამოქალაქო აქტივისტები და რიგითი მოქალაქეები, რომლებსაც გარდაცვლილის ოჯახისთვის თანადგომის გამოცხადება სურდათ. კარგი ბავშვი იყო, თბილი იყო, დიახ, მეგობრული იყო, კლასელებთან დამოკიდებულებაში. არ ვიცი, ვერაფერს უცმე ვერ ვიტყვი, არ შემიძლია უბრალოდ. საუკეთესო ბავშვი იყო, საუკეთესო. მე მგონა რომ ეს ბავშვი დაცლებდა ამ იმას, ისეთი იმედი მქონდა, ყოველ საღამოს მომდიოდი და ისე მეგონა რომ აი რაღაცა გადარჩებოდა, მებრძოლი იქნებოდა ეს ბავშვი, აი მეტი რა თქმა რა შემიძლია. აი გუშინად რომ მოვედი და რაღაცა არისო და ექიმები გადმოაფრინეს ისრაელიდან, ისეთი გახარებული წავედი. 15 წლის მოზარდის გარდაცვალების გამო ოპოზიციამ საკრებულოში პროტესტი დროებით შეწყვიტა. მათ უმრავლესობის ხდომამდე, რომელზეც ერეკლე კუხიანძის საკითხი უნდა გადაწყდეს, მორატორიუმი გამოაცხადეს. ელენე ხოშტარიამ და ხატია დეკანოიძემ სამოქალაქო აქტივისტებთან ერთად საკრებულოს შენობა დაძაბული დღის შემდეგ გვიანღამით დატოვეს. თუმცა ამბობენ, რომ პროტესტი გაგრძელდება და ისინი საკრებულოს უმრავლესობის გადაწყვეტილების შესაბამისად იმოქმედებენ. ოპოზიცია ითხოვს, რომ ვაჟა გაფრინდაშვილზე გაკეთებული განცხადების გამო დეპუტატ კუხიანძეს საკრებულოს მანდატი დაატოვებინა. ეხლა არის ის დრო, როდესაც ყველამ ძალიან კარგად უნდა გავიაზროთ, რომ ყველა დამნაშავე დასაჯელია, რომელმაც სულ მცირე თანამონაწილეობა მაინც გასწია ამ დანაშაულში. უნდა გადადგეს შინაგან საქმეთა მინისტრი. დღეს ჩვენ დავტოვებთ საკრებულოს შენობას, მაგრამ არავის არ ეგონოს, რომ ეს პროტესტი შეწყდება. არავის არ ეგონოს, რომ კუხიანიძის ამბავი ვინმეს დაავიწყდება, არავის არ ეგონოს, რომ ვაჟა გაფრინდაშვილის ამბავი ვინმეს დაავიწყდება და არავის არ ეგონოს, რომ ვინმეს შერჩება საქართველოს ღალატი. ჩვენ ახლა უბრალოდ მორატორიუმს ვაცხადებთ პროტესტზე, იმიტომ რომ ძალიან მძიმე ვითარება არის, რაც მოხდა აქედან გამომდინარე მორატორიუმს უმრავლესობის ხდომის ჩატარებამდე და შემდეგ ცხადია იმ გადაწყვეტილების მიხედვით, რომელიც იქნება მიღებული, ჩვენ გვექნება რეაქცია. თუ ისინი მაინც შეეცდებიან გამოძრენ ამ ვითარებიდან და არ დასაჯონეს ადამიანი, კიდევ უფრო მწვავე პროტესტს მიიღებენ.
ასეთი იყო მთავარი 10-ზე მე გემშვიდობებით მოვლენათა განვითარების შესახებ ინფორმაციას კი შეგიძლიათ უკვე მთავარის მომდევნო გამოშვებებში გაეცნოთ. დიდი მადლობა. ნათია ძალიან საინტერესო და საჭირო საკითხები იყო, რა თქმა უნდა, და მნიშვნელოვანი რაღაცები ხდება. ძალიან რთული და მნიშვნელოვანი გამოწვევების წინ ვდგავართ მთელი საზოგადოება და მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ წუთებშივე ყველამ ერთად დავიწყოთ ფიქრი, რა არის და რა დოზაა ამ ყველაფერში ჩვენი პასუხისმგებლობის და. ცირა სანამ რეკლამა გავგჭირს და სანამ ჩვენი სტუმარი ხატია დეკანოიძე შემოგვიერთდება, რომელიც თავისი ექსპერტიზის კუთხიდან შეაფასებს სიტუაციას და რამდენიმე კითხვა მაქვს და შენს გაქვს, რა თქმა უნდა, მანამდე მინდა ვთქვა, რომ აი ცოტა უფროსი შენს და ცოტა უფრო უფროსი თაობის ადამიანები, ხო? შეიძლება ითქვას, რომ უბრალოდ ცუდად ჟღერს, მაგრამ დავიღალებ რა 30 წლის განმავლობაში დავიღალებ. მეც დავიღალე, ლევან და წარმომიდგენია ჩემზე უფროსი წარმოგიდგენია ცირა, რომ თქვა ეროვნული მოძრაობის დღიდან დღემდე, ხო, სულ უკეთესი მომავლის იმედით ვცხოვრობთ და ეს უკეთესი მომავალი არასოდეს აღარ დადგა რა. მე მესმის ერთი მხრივ, რომ რა თქმა უნდა ძალიან რთულია და აგერ წინა სტუმართან ლაპარაკობდით მარიამ გეგუჩაძესთან, როდესაც საფრანგეთს ვადარებდით, ხო, რომ იმ ხალხს დაჭირდა 200 წელი კბილებით დაცვა ყოველი დღე თავისუფლების და იმისაც რომ მიიღოთ ის ქვეყანა, რა ქვეყანაც მათ აქვს, მაგრამ აი შეხედე მეორე კუთხით. 20 საუკუნის ბოლო და 21 საუკუნის დასაწყისია, ხო? ტექნოლოგიები არის წარმოუდგენელი სისწრაფით იცვლება. გვაქვს უზარმაზარი ინფორმაცია. ეს როგორც ჩანს საკმარისი სამწუხაროდ არ არის რომ ეს 200 წელიწადი შემოკლდეს და გახდეს 50 წელი ან 30 წელი ალბათ და რიტორიკულია კითხვა გესმის როდემდე უნდა ვიყოთ როდემდე უნდა გაჯდეს ამ საზოგადოებაში ერთნაირი ღირებულებები ის კი არა რომ ერთად ვიფიქროთ უბრალოდ რომ შევთანხმდეთ რომ რუსეთი ოკუპანტია რომ კაცის კვლავ ცუდია რომ ბავშვის ჩაგვრა არ შეიძლება ხო რაღაცა ფუნდამენტური რაღაცეებია და არა და სახლში სამზარეულოში ყველა ამას ვლაპარაკოთ მაგრამ რეალურად საქმე მეზორბიდგება, აჰა, რა უბედურება გჭირს. მე იმედი მაქვს, რომ შევძლებთ ჩვენ რაღაცნაირად ამ პრობლემებს შევეჭიდოთ და გადავჭრათ და ჩემი შვილები აღარ იდგებიან ამ პრობლემებში. ეს ერთი საკითხი, რომელიც დღეს არ გვიხსენებია, შესაძლებელია იმის გამო, რომ ძალიან კომპლექსური არის პრობლემა და ძალიან ბევრი ჭრილი აქვს, ეს არის განათლების საკითხიც, ხო? იმიტომ რომ განათლების სისტემაზე ახლა ლაპარაკობთ როგორც სკოლაზე, რა თქმა უნდა და კონკრეტულ ბრალეულობებს სკოლას აქვს თუ არა აქვს ამ შემთხვევაში, ხო? მაგრამ რეალურად განათლება არცებითად მნიშვნელოვანი არის, ხო? იმიტომ რომ განათლებული ადამიანი და სიტყვას დაუკვირდით, თვითონ ქართული რა კარგი სიტყვა არის, არა ერუდიცია, რომელიც ნაკითხობას გულისხმობს, რაღაც ნათელში ყოფნა, იცი? ნათელის მოფენა, თქვათ, შენს გონებას და ვიღაცისთვის, თქვათ, მის სულს, არა? ამიტომ ეს სიტყვაც ცოტა იმას და იცი, გაიცვითა. განათლება რაღაც ერუდიციის პარალელად მიგვაჩნია და რეალურად ეს ძალიან გვაკლია, იმიტომ რომ ღირებულებების ჩამოყალიბებაში არცებითად მნიშვნელოვანია. იგივე მარიამის თუ ჩვენი ახალგაზრდების, რომლებიც მართლა ბევრს აკეთებენ ის რომ ჩვენი საზოგადოება შეიცვალოს. იცი რომ არა მარტო მინდა რომ ჯეროდეს, არამედ დარწმუნებული ვარ რომ ეს ასე იქნება, რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა არ მინდა რომ ვინმე პესიმიზმში ჩამომართვას, მაგრამ დათო ტურაშვილისაც ასევე სჯეროდა ჩემი მშობლების თაობას 30 წლის წინ, ხო? ანუ ყოველთვის არის პროგრესული ახალგაზრდობა. ყოველთვის არის პროგრესული ახალგაზრდობა, გესმის, რომელსაც წინ მიყავს საზოგადოება. მე იმისი თქმა არ მინდა რომ ჩვენ წინ არ წავედით. 90-იან წლებს რო შევადარებთ, რა თქმა უნდა უკეთესად ვართ, მაგრამ არის ეს ის სტადია, რომელსაც ჩვენ ყოფილები ვართ. არა, ამისთან უბედურებები რაც გუშინ მოხდა, სამწუხაროდ ხდება და ეს გამოუსწორებელი რამე არის. იმ ერთი ადამიანის სიცოცხლეს მისი მშობლებისთვის არაფერი არ შეცვლის. ჩვენ შენ მართალი ხარო, ხვალზე გინდა თუ არ გინდა, სამწუხაროდ ჩვენ ეს დაგვავიწყდება და ნუ გინდა თუ არ გინდა, სანამ შენ არ შეგეხება ეს, ხო? და ეს სოლიდარობის განცდა ძალიან მნიშვნელოვანია. შენ აი განათლებაზე და ნათელგონებაზე ლაპარაკობდი და მე მართლა მეამაყება რომ ეხლა მე ზუსტად ნათელგონებას დაუკავშირებ ჩვენს დავითს და დავით შემოდი კიდე ერთხელ იმიტომ რომ მე განსაკუთრებულად ვამაყობ მისით რომ ესეთი ნათელი გონება გვიზის ჩვენ სტუდიაში დავითი ლევან ფირანიშვილი ორშაბათობით რო ყავს და საერთოდ ეს ჩვენი არაჩვეულებრივი განათლებული ახალგაზრდები ჩვენი დავით შევახსენოთ სიამაყე არის ამინდის შესახებ კი ბატონო აუცილებლად რაც შეეხება დღევანდელ ამინდს დღეს დასავლეთ საქართველოში დროგამოშვებით ხუბლიანობა მოსალოდნელი უნალექოდ აღმოსავლეთის ქარი დაახლოებით 10-15 მეტრწამი რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს დროგამოშვებით ხუბლიანობას უაილთაკაც უმეტესად ასევე უნალექოდ და აღმოსავლეთის ქარი დაახლოებით 8-13 მეტრწამი იქნება რაც შეეხება სოხუმში ჰაერის ტემპერატურა დღეს 17 გრადუსი იქნება უმეტესად უნალექოდ ბათუმში დღეს მოსალოდნელია 18 გრადუსი, უმეტესად უნალექოდ. ოზურგეთში დღეს ჰაერის ტემპერატურა 18 გრადუსი იქნება.
რაც შეეხება ზუგდიდს, ზუგდიდში ჰაერის ტემპერატურა 16 გრადუსია დღეს. ამროლავში დღეს დაახლოებით 13 გრადუსია მოსალოდნელი. ფოთში უმეტესად უნალექო დღე იქნება, ჰაერის ტემპერატურა 15 გრადუსი. ქუთაისში ჰაერის ტემპერატურა 18 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. ონში ტემპერატურა 12 გრადუსია, უმეტესად უნალექოდ. მესტიაში ტემპერატურა 7 გრადუსი იქნება. რაც შეეხება ახალციხეს, დღეს 13 გრადუსია მოსალოდნელი. ბაკურიანში ტემპერატურა 7 გრადუსი იქნება, ასევე უნალექოდ. რაც შეეხება გორში ტემპერატურა იქნება 15 გრადუსი, უმეტესად უნალექოდ. გუდაუში ტემპერატურა დღეს 3 გრადუსი იქნება, უმეტესად უნალექოდ. ცხინვალში 14 გრადუსია მოსალოდნელი. რაც შეეხება თელავს, დღეს 13 გრადუსი არის მოსალოდნელი. რუსთავში დღეს დაახლოებით 14 გრადუსი იქნება, ხოლო რაც შეეხება თბილისში უმეტესად უნალექოდ ამინდი იქნება დღეს, ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 13 გრადუსი. აი უყურე დავით, ეხლა არის 18 დეკემბერი, ხო? დასავლეთ საქართველოში განსაკუთრებით და თქვა აღმოსავლეთ საქართველოში და საშუალოდ შეიძლება თქვა 15 გრადუსი არის. ეს მე ძალიან მსიამოვნებს, მაგრამ ვიცით რომ ეს არ არის ნორმალური, ხო? 18 დეკემბერს არ შეიძლება ზომიერი კლიმატის ქვეყანაში იყოს 15 გრადუსი საშუალო ტემპერატურა, რა. ამ მიხსენით რა მეც და მაყურებელსაც რა განსხვავება. ზუსტად, აი გავაგრძელოთ, მოდი ის თემა ცოტა დრო დაგვრჩა, მაგრამ გავაგრძელოთ შემდეგ სტუმრობდი და რეკლამამდე და გავაგრძელოთ ის თემა ძალიან საინტერესო იყო, რა განსხვავება არის ამინდსა და კლიმატს შორის და მოდი გავიმეოროთ კიდევაც, იმიტომ რომ ზოგიერთი მაყურებელი შეიძლება ეხლა შემოგვიერთდა. კი ბატონო, კი. აი როგორც წინა სეგმენტში ვახსენეთ, ამინდსა და კლიმატს შორის მთავარი განსხვავება არის ის, რომ ამინდი არის უფრო მოკლე დროში მიმდინარე ეს ატმოსფერული მოვლენები, იქნება წვიმა, უფრო თბილი ტემპერატურა, უფრო ცივი ტემპერატურა თუ ასე შემდეგ, ხოლო კლიმატი არის უფრო გრძელვადიან ჭრილში რომ შევხედოთ ამას და კლიმატი არის უფრო ის ტენდენცია, რომელიც ახასიათებს კი ბატონო, ამინდს ხანგრძლივი დროის განმავლობაში, წლებსა და ათწლეულებზე მაქვს საუბარი. ერთ რაღაცას ალბათ გეოგრაფიულ კონტექსტსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ძალიან კონკრეტულ გეოგრაფიულ კონტექსტს. მაგალითად, ბოლო წლების განმავლობაში ბორჯომის ხეობის ჩემი მეგობრებისაგან მესმის ხოლმე, რომ იქ ზაფხულში ყოველთვის როგორც შენ ბავშვობაში გრილა და ეხლაც გრილა და აბა რა გლობალური დათბობაა, მაგრამ რეალურად ამაზე პასუხი არის, რომ გეოგრაფიული კონტექსტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის არის ხეობა, რომელიც აეროდინამიურ მილს გავს, სადაც ჰაერი მუდმივად მოძრაობს და ძალიან ძნელია. შეიძლება ტემპერატურა საშუალოდ აიწიოს გარშემო, მაგრამ კონკრეტული ამინდი იქ შესაძლებელია ბევრი წლის განმავლობაში ისევე გრილი დარჩეს, ხო? კი, რეგიონის მიხედვით მართლა არის განსხვავება და ზოგი რეგიონი განსაკუთრებით უფრო მოწყვლადია ასეთი ცვლილებების მიმართ და ზოგან უფრო ადვილია რომ კისერად იგრძნო ეს ცვლილება და განსხვავებები და არიდული ეკოსისტემები საქართველოში. არის მნიშვნელოვანი მე როგორც ამ ყველაფრის არამცოდნეს მინდა რომ აგვიხსნათ, აი რა იცვლება, თქვათ გლობალურად კლიმატის ცვლილება რას იწვევს? იგივე ნეგატიური შედეგს გულისხმობ. თორემ მე თუ ჩავით ახლა ამაზე ლექციას დავიკითხავ და დათო კი ეს რეალურად კლიმატის ცვლილება ჩვენზე ახდენს პირდაპირ გავლენას და ზოგადად ყველაფერი არის დაკავშირებული ერთმანეთთან. მაგალითად, ტემპერატურის მომატება გამოიწვევს წყლის დონის მატებას, წყლის დონის მატება გამოიწვევს, ასე ვთქვათ, შეიძლება დატბორვა გახშირდება და ეს ასევე მთელი ეკოსისტემების, ასე ვთქვათ, ამოვარდნას გამოიწვევს ჯაჭვიდან და უშუალოდ მოახდენს ჩვენზე გავლენას. აი, მაგალითად, ეს ასევე ახდენს გავლენას პოპულაციებზე, მაგალითად თევზის რაოდენობა იკლებს, ეს შემდეგ ახდენს გავლენას იმ ორგანიზმებზე, რომლებზეც ეს თევზი ამ თევზით იკვებება და ჯაჭვი არის, რომელიც ერთი კომპონენტის ამოვარდნაც მთლიან სისტემას, ასე ვთქვათ, შლის. და ამას ჩვენს თავზე აუცილებლად ვიგრძნობთ და უკვე ვგრძნობთ კიდევაც და ამიტომ ყველა ჩვენგანის პირველ ინტერესში უნდა იყოს რომ ეს პრობლემა შეავსო. ეხლა შენ დატბორვებზე ელაპარაკე და თქვა წყლის დონის საწევაზე და ერთი შეცდომა მოძდით ხოლმე გარემოს დამცველებს, რომელიც კლიმატოლოგიაში შედარებით უფრო ნაკლებად არიან ჩართულები, იმიტომ რომ მათ ეშინიათ რომ თქვა ყინულის დნობა გამოიწვევს ამას. რა თქმა უნდა, ყინულის დნობა იწვევს, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია შეიძლება მაყურებელს დაინტერესოს ცოტა სპეციფიკური დეტალი. ჩრდილოეთ ყინულოვანი ოკეანის დადნობა წყლის დონის ამ მომატებას არ გამოიწვევს მარტივი ფიზიკის კანონია, იმიტომ რომ ის ყინული უკვე შეწონილი არის წყალში. ანტარქტიდის დნობა არის ძალიან საშიში. ანუ ხო, იქ სადაც კონტინენტი არსებობს და იმ ყინულს წყალთან შეხება არ აქვს და როდესაც იწყებს სამხრეთ პოლუსი დათბობას და გადნობას, ხო, ის არის უკვე რომელიც მსოფლიო ოკეანეს ცვლის და მსოფლიო ოკეანის შესვლა და შენ ლაპარაკობდი რამდენი
0 გრადუსით შეიძლება 0.8-18 გრადუსი იყო, ხო? 0. აწევის დინამიკა, ხო? ეს უზარმაზარი რიცხვი არის. ეს შეიძლება რამდენიმე მეტრის წყალში გამოიხატოს და შეიძლება ლიხის ქედამდე მოვიდეს, ახლა ღმერთმა დაიფაროს, ხო? მაგრამ პროგნოზები ძალიან სულია. ეხლა სწორედ ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც ამ კუთხით მუშაობა მიდის, არის რომ შეიზღუდოს ეს ტემპერატურის ცვლილება აცდეს დაახლოებით გრადუს ნახევარს, მაქსიმუმ 2 გრადუსს, იმიტომ რომ სწორედ ეს არის ის ნიშნული, რის შემდეგაც სავარაუდოა, რომ უფრო, ასე ვთქვათ, კაცრი შედეგები დადგება ჩვენს წინაშე. იცი რა, მე მაინტერესებს აი როგორც არამცოდნეს, იმიტომ რომ თქვენ ორი პროფესიონალი რაღაც კიდე უფრო სხვა ნაწილში გადადიხართ, უფრო პროფესიონალურში. აი ჩვენი ზემოქმედება რა არის? აი ჩვენი უარყოფითი ზემოქმედება. არაჩვეულებრივი კითხვარი და მოდი დათო დავპირდეთ თაკოს, რომ შემდეგისთვის, რომელიმე გადაცემისთვის, აი ესე გავაკეთოთ ეგრეთ წოდებული ბულიტებად, თქვა წავიმუშაოთ და თაკოსაც აუხსნათ, რაც ძალიან საინტერესო იქნება მაყურებლისთვისაც. თანახმა ხარ? მაშინ მოვამზადებთ მე და დათო ამ მასალას. ძალიან დიდი მადლობა დათო, ძალიან საინტერესო იყო რა თქმა უნდა. და დავიმახსოვრ, მე ჩავიწერე ჩემი კი, აუცილებლად. გამეცით პასუხი, იმიტომ რომ ეხლა რაღაცნაირად ახლა ჩვენ რეკლამა გაგჭრის. როგორი არის ხოლმე სწორი ისა, რა ქვია თქმა, რეკლამაზე გავდივართ, რეკლამა გაგჭრის, რაღაც არ მომწონს ეს ტერმინოლოგია. რეკლამა არ იქნება დიდი და დაუბრუნდებით ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად და ისევ აქტუალურ საკითხს დავუბრუნდებით, რომელიც ჩვენს წინაშე დგას. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ. დღეს საკმაოდ რთული და ძიმე ეთერი გვაქვს, შეიძლება ესე ვთქვათ. ხო, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა ყოველთვის ვცდილობთ, რომ ესე იგი დადებითი განწყობა შევქმნათ, დღევანდელ დღეს არაფრითაც არ გამოვა, იმიტომ რომ ტრაგიკული დანაკლისი, რომელიც ჰქონდა და გუშინ ღამემ ამოაყირავა მთელი ჩვენი ეთერი, ეს არის რაც გვაქვს, სამწუხაროა, მაგრამ ნუ ამ ეთერის ნებისმიერი ეთერის რა თქმა უნდა ამოყირავება არავითარი პრობლემა არ არის, მთავარი არ მოხდეს ისეთი საშინელებები, რაც მოხდა. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში დილიდან ხო 3 საათის განმავლობაში ვეცადეთ სხვადასხვა რაკურსით ველაპარაკა ამ თემებზე და დაგვჭირა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაკურსი სხვათა შორის ექსპერტული შეფასება მე ვიტყოდი ვთქვათ იმ ადამიანისგან რომელიც ძალიან ღრმად იცნობს არა მარტო ქართულ არამედ საერთაშორისო შინაგან საქმეთა სამინისტროების სტრუქტურას და როგორ მუშაობენ და ზუსტად აი ამ კუთხით მინდა რამდენიმე კითხვა მე და შენ დავუსვათ თაკო ხატია დეკანოიძეს რომელიც არის ჩვენი სტუმარი და მოგზანდი ხატია თუ შეიძლება და მადლობა პირველ რიგში ამ რთული და ხმაურიანი ღამის მერე. გიყურებდით მთელი ღამე იყავით ეთერში და ჩვენ გვქონდა დღეს დილიდან შევეცადეთ რომ ამ საკითხს შევხებოდით როგორც ფსიქოლოგისგან ასევე უფლებადამცველს ვესაუბრეთ და რაღაცებს შევეცადეთ რომ ეტაპობრივად აი ყველა იმ ჯაჭვს ვისაც განსაკუთრებით ეხება ეს პრობლემა. ხო, ძალიან ძიმეა, შეიძლება ხო? კი, თუ გინდა რომ აი ძალიან გავაკონკრეტულად მე და თაკომ ჩამოვწერეთ რაღაცა კითხვები, რომელსაც დაგისვათ მე და პირველი მინდა დავიწყო მაინც სკოლასთან დაკავშირებული ატეხილი აჟიოტაჟი მე შინაგანი განცდა მაქვს რომ რაღაცა მთლად სწორად არ ხდება და აი ეს ტროლები ბოტები და გარდა მაგისა თითქოს რაღაცა გადატანა ხდება ყურადღებისა ერთი ადგილიდან მეორეზე და ამასთან კონტექსტში თაკომ გამახსენა რომ მნიშვნელოვანია ასევე რა იყო მანდატური ადრე და რა არის მანდატური დღეს აი უკვე ევოლუცია ხო არ განიცადა აი ეს გვაინტერესებს რა იყო მიზანი თავიდანვე მანდატურის არსებობის ხო ძალიან ბინძური მცდელობაა სკოლაზე ისრის გადატანა აი არ ვიცი ხა მე დილიდან ხდება უამრავი როგორ გითხრათ მათ შორის პროპაგანდისტული სოციალურ ქსელში პოსტების სტატუსები, მათ შორის ბოტების მხრიდან და ხა პირდაპირ ვთქვათ, ანუ სკოლაში რა მოხდა? სკოლაში არაფერი არ მოხდა, ხო? მთელი, ასე ვთქვათ, ძალადობა კანონის დარღვევით მოხდა რეპრესიულ, ასე ვთქვათ, ორგანოში. ეს არის პოლიცია, ხო? სკოლას არ შეუძლია. აი დააკვირდი ერთი რაღაცა, რომ კამერა აფიქსირებს ღამე, რომ ვიღაცა, არ ვიცი, მეს დასრული არ არის დასრული ვიღაცა სკოლის შენობასთან რაღაცა აკეთებს. ახლა რა უნდა ხნა ხარ? კეთილსინდისიერმა მოქალაქე მედიაში პოლიციაში უნდა დარეკო, ხო? მე მგონი. ხო, იცით სისტემის ამბავია ალბათ. იცით რა, ეს სკოლა ხა აქ სკოლაზე ისრის გადატანა კატეგორიულად მიუღებელია, მაშინ, როდესაც დაუშვათ მთელი პოლიციის განყოფილება, როგორც აია ამბობდა და მე ამ საქმეს თვალს ვადევნებდი, არა მხოლოდ ჩოლოიანი გამომძიებელი, არამედ პოლიციის უფროსი და რამდენიმე პოლიციის ინსპექტორ გამომძიებელი და რამდენიმე ოპერატიული თანამშრომელი ჩართული იყო ამ ოპერატიულ სამსახურო ღონისძიებაში და ძალიან აი გუშინ მაგალითად ეთერში თქვენივე ეთერში მთავარის ეთერში მე
კითხვა მქონდა მუდამ რა საჭიროა მხოლოდ ადმინისტრაციულ გადაცდომაზე მაგალითად გრაფი წერილ ამხელა 6 საათიანი 2 დღიანი დაკითხვა ანუ სექტემბერს ეს ახალგაზრდა დაიკითხა მშობელთან ერთად დაახლოებით 6-5 საათი იკითხებოდა და შემდეგ მეორე დღესაც გამოიძახის აი რა საჭირო იყო ამხელა ამხეთი არ მხოლოდ რესურსი აი რა საჭიროა ვიდეო ჩანაწერი არსებობდა იმის საშუალება პოლიციელებს რომ სწრაფად დაადგინონ აქვთ ყველანაირი საშუალება აქვთ აი რა საჭიროა მე არ მესმის მე როგორც აღმოჩნდა როგორც საია ამეთვალყურებას უწევდა ამ საქმეს აღმოჩნდა არც ფსიქოლოგი ყოფილა თვითონ დაკითხვაზე არ ყოფილა მაგალითად არც სოციალური მუშაკი ხო იმიტომ რომ აუცილებელია და ხა მე არ დავიწყებ არ ვარ ფსიქოლოგი მაგრამ არ დავიწყებ იმის მტკიცებას რომ რამდენად რთულია ეს პერიოდი ახალგაზრდობის ანუ თინეიჯერობის გარდატეხის ხა მე დედა ვარ და ასე შემიძლია გამსაჭო ჩვენ როდესაც გქონდა ოჯახში ეს პერიოდი და უშუალოდ 15-დან 17 წლამდე მძიმე იყო დავჭერდა ფსიქოლოგის ჩარევა დავჭერდა ასე ვთქვათ სპეციალურად მიდგომა იმიტომ რომ საერთოდ დიდი შიფტია ასე ვთქვათ შინაგანი სამყაროს ყველას გაგვივლია შინაგანი სამყაროს ზოგს რთულად გადააქვს ზოგს ძალიან ასე ვთქვათ ადვილად ამიტომ მთელი რიგი კანონის დარღვევა იყო მე ესე ხა ზეწოლა რას ნიშნავს პოლიციას დაკითხვა და შეიძლება ვიღაცას გაუჩნდეს ასე ვთქვათ კითხვა არ უნდა დასვას ხო ზეწოლა რას ზეწოლა ნიშნავს იმას როდესაც შენ იყენებ შენ ადმინისტრაციულ ძალაუფლებას იმისთვის რომ ფსიქოლოგიურად ზემოქმედება მოახდინო ადამიანზე. ეს ადმინისტრაციული ძალაუფლება აქვს ახლა პოლიციას, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, კანონის სამართალდამცველი ორგანო უნდა იყოს და ადმინისტრაციულად, ესე ვთქვათ, ჩაგრავ იმ ადამიანს, რომელზეც გაქვს გავლენა კანონის, ასე შეგიძლია კანონის გავლენა მოახდინო. მათ შორის დედაზე ახლა ძმას უსმენდი რამოდენიმე დღის წინ დედაზე მოახდინა გავლენა და ახლა სავსებით შესაძლებელია თუ იქ არ არის უფლება დამცველი თუ იქ არ არის სოციალური მუშაკი სავსებით შესაძლებელია თუ იმ ადამიანმა მე უფროსაც გულისხმობ არ იცის საკუთარი უფლებები რა უნდა თქვას რა უნდა როგორ უნდა მოიქცეს სავსებით შესაძლებელია რომ ინსპექტორ გამომძიებელმა მარტივად მოახდინოს ასე თქვათ გავლენა და ზუსტად ეგ არის ხო? პრობლემა ანუ არ არის, ვთქვათ, იქ არ ყოფილა მე ადვოკატს ვესაუბრე და გადაცდომა კანონში აი როგორც ესეთი ვერ მოვედავებიო და ზუსტად ამას მივყავართ იქამდე რომ კანონში არის ცვლილება შესატანი რომ ხო, ფსიქოლოგიური ზეწოლა. მეურვე თუ არის, ვითომ საკმარისია. არა, არავითარ შემთხვევაში არ არის საკმარისი. შეიძლება ეს კანონში ახლა ზუსტად არ არის გაწერილი რომ ფსიქოლოგი აუცილებელია ამ დროს, მაგრამ არსებობს მთელი რიგი გაიდლაინები, არსებობს მთელი რიგი ტრენინგები არსებობს ამის მაგალითად მოზარდთან ურთიერთობა ახლა ჩვენი როდესაც ჩვენ მუშაობდით ესე იყო ახლა რაღაცა სპეციალური ბრძანება არსებობდა ამისი ახლა არ ვიცი შეცვალეს თუ დატოვეს მოზარდთან ურთიერთობა მე გულისხმობ ასე ვთქვათ ოპერატიულ სამძებრო ღონისძიების ფარგლებში მხოლოდ შესაძლებელია იმ გამომძიებლისთვის დეტექტივი ქვიათ, ვისაც გავლილი აქვს სპეციალური ტრენინგი, მაგალითად, ხო? ეს პოლიციის აკადემიაში ატარებენ სპეციალურ ტრენინგებს და მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოზარდთან სხვა სკილსები გჭირდება იმისთვის უნარები, რომ მოზარდთან იურთიერთო. ეხლა აუცილებლად ვიცი რაც მოყვება ამ შენ განცხადებას და აუცილებლად ბოქრობა მოყვება და სადღაც ლოგიკა შესაძლებელია იყოს. ვიცით რომ მაგალითად 2015 წელს როდესაც მიიღეს თქვათ მოზარდის კოდექსი, ეგრეთ წოდებული მოზარდის კოდექსი, ხო? გახდა საჭირო იმიტომ რომ თქვა წინა ხელისუფლების დროს თქვა მსგავსი არ იყო და გაცილებით უფრო მკაცრი იყო რაღაცები მიუხედავად იმისა რასაც შენ ამბობ არა ანუ მე მაინტერესებს რომ თქვა რა იყო წუნი იქ რა არის წუნი აქ და იმ კონტექსტში კი არა რომ აი 9 წელი და ისა ხო დღეს და ეხლა ვცხოვრობთ მაგრამ რა ევოლუცია განიცადა ყველაფერმა ამან მათ შორის ეგეც რა ვარ მოდი გულწრფელად ვთქვათ ახლა მე არ მერიდება ამის თქმის იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ მუშაობდი მაშინაც მე ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ პოლიცია როგორც არ ფუნქციონირებდეს როგორც ასე ვთქვათ სადამსჯელო ორგანო და ფუნქციონირებდეს როგორც პრევენციული ორგანო ეს არის თანამედროვე პოლიციური სტანდარტი რომ პოლიცია ახდენდეს პრევენციას და არა რეაქციას დაუშვათ რაღაც დანაშაულზე ნახეთ ჩემი წარმოდგენა მე თანამედროვე პოლიცია როგორ უნდა იყოს მოწყობილი თავიდან ბოლომდე მაქვს მათ შორის კრიმინალური პოლიციის რეფორმა იმიტომ რომ რეალურად საპატრულო პოლიციის რეფორმა იყო
ნამდვილად სანიმუშო და ამ რეფორმის ექსპორტი ხდებოდა ძალიან ბევრ ქვეყანაში. მაგრამ სამწუხაროდ კრიმინალურ პოლიციაში დარჩა ის ხარვეზები, რომელიც შესაძლოა ყველგან არის თითქმის ყველა მსოფლიოს ყველა ქვეყანაში ეს ხარვეზი, მაგრამ ჩვენ საბჭოთა, ასე ვთქვათ, ეს მემკვიდრეობით გვერგო ეს ძალიან ძიმე სისტემური დამოკიდებულება თვითონ როგორც სადამსჯელო ორგანოს, იმიტომ რომ ეხა გუშინ ძალიან ემოციურად ვიყავი და ეკასთან ვიყავი ეთერში და ვამბობდი რომ ჩვენ გვეშინია ჩვენი ახლობელი, განსაკუთრებით შვილების დაუშვათ ქუჩაში ყოფნა. გვეშინია, იმიტომ რომ შესაძლებელია რეპრესიულმა მანქანამ იმოქმედოს. აი მაგალითად ვიღაცა პოლიციელმა მიიღოს დავალება და დაუშვათ რეპრესიის ან ზეწოლის იარაღად გამოიყენოს ჩადება. აი მაგალითად გიორგის ჟორიკას როგორც გაუკეთეს, ხო, იმიტომ რომ მე ამ საქმესაც ძალიან კარგად ვიცნობ და ეს საქმე არის სიყალბე. გიორგიზე ალაპარაკი. ეს საქმე არის სიყალბე, მაშინ როდესაც დაკავება, ესე ვთქვათ, პატაკისა და დაკავებამდე, ოქმსა და ესე ვთქვათ, დაკავება და 1 წუთია მაგალითად სხვაობა. ანუ ჩადებასებს შეიძლება ესეთი რამე გაუკეთონ და მოზარდებთან კიდევ უფრო ადვილია ამ ყველაფრის. ასაკურველია რეპრესიული მექანიზმი უნდა მოისპოს პოლიციაში. ეხლა მე შეიძლება დამიშვათ კითხვა, რომ აი მაშინ ესე იყო, ესე იყო. ხარვეზები იყო და ეს ხარვეზები უნდა ამოივისოს. ეს ხარვეზები რა არის? პირველ რიგში ეს ხარვეზი არის, რომ ყველა პოლიციელი თვითონ, აი რომ მკითხოთ, რომ როგორ უნდა გამოსწორდეს, აი მაგალითად ჩემი მოსაზრებაა, რომ მინისტრი და ოპერატიული სამწუხარო საქმიანობა უნდა გაიმიჯნოს. ანუ პოლიციას უნდა ყავდეს თავისი უფროსი, შემავალი შინაგან საქმეთა სამინისტროში და მინისტრი უნდა იყოს პოლიტიკური ფიგურა. დაახლოებით ჯარსგავს, ხო? თავდაცვის მინისტრი და გენერალური შტაბი. ბალტიისპირეთის მოდელია ესე მაგალითად, ეს არის ევროპის მოდელია. აი მინისტრი, რომელიც ამტკიცებს ხოლმე სტრატეგიას და ბიუჯეტს და პოლიციის უფროსი, რომელიც არჩეულია მაგალითად სამხრეებიანი უფროსი, პროფესიონალი, რომელიც არჩეულია მხოლოდ და მხოლოდ კონკურსით, ძალიან სერიოზულია. ეს კონკურსი უნდა ამდენად შესაძლებელია ჩვენერ ქვეყანაში ეს როდესაც პოლიტიკური ნება არ არსებობს და ხედავთ ახლა კანონი პოლიცია კი არა ხათია მოდი რა პირდაპირ ვილაპარაკოთ ახლა როდესაც გვპირდებიან პროპორციულ არჩევნებს ჩემს უფლებას და ამაზე გადაგვაგდები ხოლმე საერთოდ რაზე არ ლაპარაკობ არა ჩვენ საუკეთესო სტანდარტებს ვიტაცებულ სახელმწიფოში ახლა ჩვენი სახელმწიფოში რომელიც ახლა უკვე ჩვენმა პარტნიორებმაც კი ესე დიაგნოზი დაუსვას რასაკურველია ეს არ არსებობს მაგრამ ეხლა რომ გავიდეთ პოლიტიკიდან მთლიანად აი ამ წუთას ეს უნდა ვთქვათ რომ პოლიციას ერთადერთი შეიძლება ესე დავინახოთ დაუშვათ ოპერატიულ სამხედრო საქმიანობაში ყველა პოლიციელი დაცული უნდა იყოს იმისგან რომ მან შეასრულოს დაკვეთით დავალება და ეს პოლიცია აი მაგალითად ჩადება აი მაგალითად ზეწოლა მაგალითად ესეთი აი ყველა და ეს შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ მაგალითად შრომითი კონტრაქტებით იყოს როდესაც პოლიციის უფროს და მის თანამშრომლებს ასე ვთქვათ აქვთ შრომითი კონტრაქტები და ვერავინ ვერ შეეხება იმას კანონის გარდა. მაგრამ ეხლა თუ ვიმსჯერებთ ჩვენ პასუხისმგებლობის საკითხზე, პასუხისმგებლობა არა მხოლოდ იკვეთება მაგალითად ჩოლოიანის. არა. კი, ჩოლოიანი მე მახსოვს რამოდენიმე დღის წინ დავწერე ზუსტად სოციალურ ქსელში, რომ გამოვიდა ახალგაზრდა ქალი შესაძლოა მინისტრის მოადგილე ყოფილა, არც ვიცოდი და ამართლებდა. ანუ მთელი თქვა, რომ არაფერ შუაში არ ჩოლოიანი და არც არავინ არ არის. ცაციაშვილი თუ რაღაც გვარი. ზოგიერთ მედიაში მაგალითად გუშინ ისეთი ეგრეთ წოდებული გაправება მოვისმინე, რომ ეს მეგენა გაჩვენეს. კატასტროფა, ეხა ამაღლდა მაშინ დავწერე, რომ აი რა უღირთ მე მართლა მაინტერესებს თანამდებობები ეს მთელი რომ ამ ბავშვს და მე დააკავეს გუშინ წუხელ ჩოლო ანუ რას ელოდებოდე რომ ეს ბავშვი სიცოცხლის სიკვდილის ზღვარზე იყო და ამას ელოდებოდე პასუხისმგებლობების თელი კასკადია მათ შორის გომელაურის პასუხისმგებლობა იმიტომ რომ ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში გადადგებოდა რასაკვირველია მე მაგალითად ახლა რუმინეთში იყო რამოდენიმე თვის წინ როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი ახალი დანიშნული სხვათა შორის რაღაც სერიოზული გახმაურებული მკვლელობის შემდეგ გადადგა. ეხლა ჩვეულებრივი მოვლენაა ეს ამხელა ასეთი დიდი ტრაგედია მოხდა და სევდა და რა ვიცი მე შინაგანად არც კი ვიცი როგორ შეიძლება ეს ეხლა ჩვენ რამეზე ვსჯელობ და ჩვენ არსებობას აზრი ქონდეს საერთოდ როდესაც დედას შვილი აღარ ყავს. ეხლა ჩვენ ყველას ვიღაც გველოდება ოჯახში რაღაც ვსჯელობთ აქ რაღაც ფორმულებს ვიგონებთ როგორი იყოს ეს
მსჯელობთ რაღაცა პოლიტიკაზე, თქვათ რაღაც საჯარო საქმიანობაზე და ესეთი ტრაგედია არის ჩვენ გვერდზე. ამიტომ ჩვენს ყოფას და ჩვენ არსებობას არ ექნება აზრი, ჩვენ თუ კანონის უზენაესობას არ მივახციეთ, ყველა ერთად არ აქვს მნიშვნელობა, მხოლოდ პოლიტიკოსებზე არ ვაბობთ. ერთი მისამაკ საერთაშორისო ლაპარაკობთ. ერთი წუთი რომ ბალტიისპირეთი დავივიწყოთ, იმიტომ რომ იქ აბსოლუტურად სხვა განზომილებაა. ბალტიისპირეთის გარდა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, ჩვენნაირ ქვეყნებში ყველაზე უკეთესი მდგომარეობა სად არის ხომ არ იცი. ჩვენზე უკეთესი თუნდაც თქვა. ან რა გამოცდილება აქვთ, რაც შეიძლება ჩვენ გავითვალისწინოთ. იცით, ახლა მე მიმუშავია მაგალითად უკრაინაში იცით და მოლდოვაში, მათ შორის ესე ვთქვათ პოლიციის რეფორმის კუთხით, ახლა უკრაინაში თანამდებობაზე მიმუშავია. იცით, სირთულეები იქაც არის რასაკვირველია, სირთულეები არის იმ კუთხით, რომ პოლიცია მაინც რჩება რეპრესიულს და საბჭოთა მემკვიდრეობა ძალიან მძიმეა. მათ შორის ყველაზე მძიმე მდგომარეობა ეს არის კრიმინალურ პოლიციაში, იმიტომ რომ უკრაინაში თქვათ საპატრულო პოლიციას ესე თქვათ რაღაცა თანამედროვე სახე მიეცა რაღაც რეფორმირების პერიოდში. თუმცა აი მაგალითად juvenile justice რაც ქვია ეს ახალგაზრდა თქვათ მოზარდებთან ურთიერთობა და მოზარდების ასე თქვათ ხო აი სამართლიანობის კუთხით აქ სპეციალური ღონისძიებები იყო უკრაინაში და რეალურად, მაგრამ ეს პრობლემა, როდესაც აი მაგალითად ნახეთ, ყველაზე მნიშვნელოვანია აი რეაგირება. ის რომ სისტემაში უდიდესი და უმწვავესი პრობლემებია და სისტემა ადამიანებს კი არ იცავს, სისტემა ერთ ადამიანს იცავს, ეს წახია, მაგრამ რეაგირება, აი საოცრება გუშინ დაიჭირეს, დააკავეს მხოლოდ ადამიანი და ამდენი დღის მანძილზე რას ელოდნენ, კაცმა არ იცის. და გუშინ დაიწყეს გამოკითხვა, ეხა თოლორაია, რომელიც გახარიას დანიშნულია უკაცრავად, ეხა მე საერთოდ დობა არ მაქვს, არა იმიტომ რომ რაღაცა პოლიტიკურ ეხა ჭრილში ვამბობ, მე ვამბობ იმ ჭრილში რომ მე გახარია დობა არ მაქვს ზოგადად ადამიანის, რომელიც თვალები დათხარა, რომელმაც და შემდეგ დააწინაურეს. მაგივე ჩოლოიანი, ესე იგი ყინწვიცის საქმეზე ეს ადამიანი თქვათ გადის ასევე წამების საქმეში, ტრარბუგის სასამართლოს მიერ და ამიტომ როგორც ჩანს ამ ადამიანის მეთოდოლოგია მათ შორის გამოკითხვაზე, ხო? ეს დამამძიმებელ გარემოებებში ფსიქოლოგიურ ზეწოლას მოიცავს. საერთოდ რამდენად შეიძლება რომ ესეთი ადამიანი, რომელიც თუნდაც ბრალდებული იყო და რომელიც თუნდაც ეჭვი არსებობდა. სამწუხაროდ ამ პოლიციაში სამწუხაროდ დამკვიდრდა ძალიან ძიმე და ცუდი, როგორ გითხრათ, ეს ტრადიცია არ მინდა ვიხმარო, აი ძიმე და ცუდი ტენდენცია გვაქვს. ეს არის დაუსჯელობა. დაუსჯელობა და ეს დაუსჯელობა მოდის იქიდან, რომ მაგალითად შინაგან საქმეთა მინისტრი არ არის პასუხისმგებელი იმაზე, რომ ადამიანების დაარბიეს და თვალები დათხარეს, ხო? არ არის პასუხისმგებელი და ესეც ასე ვთქვათ, მიტაცებულ სახელმწიფოს ერთ-ერთი ნიშანია. მაგალითად, აი მინისტრი არ არის პასუხისმგებელი იმაზე, რომ მინისტრის მოადგილე თუნდაც რომ აი რეალურად ერთი ადამიანი, ახალგაზრდა ადამიანი გარდაიცვალა და ეს ახალგაზრდა ადამიანი გარდაიცვალა პოლიციის განყოფილებაში რამდენიმე ორდღიანი, რამდენიმე საათიანი, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური ზეწოლის შედეგად. განცდა გააქვს, ხათია რომ აი მაგალითად სტურა შემთხვევაში მოხდა, ხო, დაიჭირეს. სულ რაღაცა 2 წლის ხო, რამდენიმე თვე იყო, შემდეგ გამოუშვეს, ხო? აი მაგალითად ოპოზიცია სამოქალაქო სექტორი თუ აპირებს მონიტორინგზე აყვანას ის, რომ თქვათ ეხლა ჩოლოიანი დაჭერილი არის, თუ დაუმტკიცდა მას ეს ბრალი, რომ ბოლომდე მას რაც ეკუთვნის ის დაუსჯელობის ლოგიკიდან ვლაპარაკობ, ხო? ხო, იცით რა, იმიტომ რომ ასე ხდება, მე უშვებენ, მე აი ეს არის ლევა, დაუსჯელობის სინდრომი უნდა მოისპოს ზოგადად. და როდესაც პოლიცია არის რეალურად და დაუშვათ მთელი სამართალდამცავი ორგანოების ჯაჭვი არის კანონზე აგებული და არ არის აგებული დაუშვათ ვერტიკალურ მთელ ესე ვთქვათ სტრუქტურაზე, ანუ მე ვგულისხმობ დაუშვათ ეხლა მოდი გასაგებია სხვა თემა გვაქვს დღეს, მაგრამ ერთი ადამიანი ბიძინა ივანიშვილიდან ქვემოთ, ხო, ესე ვერტიკალურად იშლება ეს სისტემა. პირამიდას გავს. ხო, ხა წარმოიდგინეთ, გახარიას არავითარი გამოცდილება სამართალდამცავ უწყებაში არ ქონდა. გახარია იყო პოლიტიკური ფიგურა, ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს დამლაგებელი მოსკოვში, რომელიც ჩამოიყვანა და შემდეგ დანიშნა ეკონომიკის მინისტრის შემდეგ შინაგან საქმეთა მინისტრად. იმიტომ რომ ამ სისტემას სჭირდება, ასე ვთქვათ, შინაგანი, ასე ვთქვათ, სისტემის კანონის მცოდნე ადამიანები. გომელაურს არავითარი გამოცდილება არ აქვს. ეს არის ადამიანი, რომელიც ასრულებდა მხოლოდ მის ნებას-სურვილს. ხა ჩემთვის კიდევ ვიმეორებ, პოლიცია, თანამედროვე პოლიციური სტანდარტი არის მხოლოდ ერთადერთი და ეს სტანდარტი უნდა იყოს მხოლოდ კანონზე.
რამდენიმე წლის წინ იყო მე მგონი გუშინ საუბრობთ ამ თემაზე, როდესაც დეტროიტში თუ გახსოვთ, როდესაც პოლიციელს ასე ვთქვათ გაუფრთხილებელი გასროლის შემდეგ ლეტალური შედეგი დადგა ერთ-ერთ ახალგაზრდაზე ეს დაახლოებით 16 წლის მოზარდი იყო ისიც, იმიტომ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ასე ვთქვათ ეს პოლიციასთან ასე ვთქვათ სულ არის ეს განხილვის თემა, სულ განხილვის თემა. აფროამერიკელი იყო თუ არ ვცდები და ესე იგი თელი კი ძალიან დიდი სოციალური ასე ვთქვათ სოლიდარობის და სოციალურად ასე ვთქვათ ძალიან დიდი აფეთქება იყო ეს, აი დიდი აფეთქება, იმიტომ რომ რეალურად ადამიანებმა მაშინ და ამერიკაშიც ძალიან ხშირად ხდება ხოლმე. არ გვეგონოს რომ იქ არ არის რეფორმაზე საუბარი, იქაც მუდმივად განახლების პროცესია ეს ყველაფერი. ამიტომ ეხა საქართველოში ჩვენ გვჭირს ერთი უბედურება და ამ უბედურებას ქვია სახელმწიფოს მიტაცება. თუ ამ უბედურებას არ მოვიცილებთ, რასაკვირველია ნებისმიერ რეფორმაზე საუბარი არის რთული. ამიტომ ეხა მე მაგალითად მინდა ყველა იმ ადამიანს ვთხოვო, ვინც ფიქრობს, რომ ამ შემთხვევაში სკოლა არის დამნაშავე და რამე მოხდა სკოლაში. სკოლაში არაფერი არ მოხდა. ყველაფერი მოხდა პოლიციის განყოფილებაში. შესაძლებელია სკოლას თავისი დამოკიდებულებების რაღაც პრობლემა ჰქონდეს. შესაძლებელია თავისი დამოკიდებულების რაღაც შინაგანი პრობლემები ჰქონდეს, მაგრამ ეს ხო არ არის. იცი რა, ეგეც გამოსახულებია, ცხადია. მაგრამ სულ ცოტა რო გრჩება და მინდა რომ ეს არ დაგვრჩეს, იცი? იმიტომ რომ მთელი როდესაც ინსტიტუცია მანდატური წარმოიშვა, მაშინ ძალიან ბევრი ვნებათა ღელვა იყო, ხო და რაღაცა გარკვეული ფუნქციები ჰქონდა. აი ახლა მე მაინტერესებს ხატიას როგორც ექსპერტის შეფასება, რა იყო ჩაფიქრებული მანდატური, რა უნდა ყოფილიყო და რა მივიღეთ. რაღაცა მე განცდა მაქვს, სრულიად არა ვარ ჩახედული საქმეში, ხო, მაგრამ განცდა მაქვს, რომ ეს დარაჯები გახდნენ და მათ ჰქონდათ უფრო მეტი ფუნქციები. აი ამ ევოლუციაზე რას გვეტყვით? ეს იყო ფუნქცია, სხვა შორის მაშინ და ეხაც ვიცი რომ ამას ხშირი კრიტიკა მოყვესო, მაშინ მთელი ოპოზიცია გვაკრიტიკებდა ამაზე, რომ მანდატური ეს იყო სადამსჯელო, ასე ვთქვათ, მექანიზმი, რომელიც სკოლაში პოლიცია შეიყვანეს და იყო მაშინ ესეთი განცხადებები. მანდატურს ჰქონდა ძალიან კონკრეტული, ასე ვთქვათ, ფუნქცია. ეს ფუნქცია იყო, მათ შორის ბავშვის მეგობარი, განსაკუთრებით უფროს კლასელებთან, მათ შორის დაუშვათ სკოლის პერიმეტრზე პრობლემის მოგვარება, დიახ, ხა პოლიციასთან კომუნიკაციაში რასაკვირველია რაღაც გარკვეული დოზით, მაგრამ მანდატურს ჰქონდა უფრო ფართო უფლებამოსილება, რომელიც შესაძლებელია ყოფილიყო, თქვათ, აი პრევენციული მექანიზმი ზუსტად აი ამ ძალიან უკიდურესად მძიმე შემთხვევისა, რომელიც ახლა ჩვენ გვაქვს. მე ხა არ ვიცი, კერძო სკოლაში მანდატური არსებობს თუ არ არსებობს, რეალურად არ მაქვს ამაზე ინფორმაცია, მაგრამ პრაქტიკულად ყველა სკოლაში იყო მანდატური, უკვე საქართველოში, როდესაც ეს მთელი ინსტიტუტი მოქმედა. შემდეგ მანდატურს შეუკვეც ეს ფუნქციები, ეხლა მე არ მინდა არც მკითხაობა, არ მინდა არც რაღაც აი სპეკულაციები ნამდვილად ვერიდები, იმიტომ რომ ძალიან მძიმე შემთხვევასთან გვაქვს საქმე, მაგრამ არ მინდა ისიც თქვა, რომ დაუშვათ მანდატური რო ყოფილიყო თავისუფლება მოვალეობით შესაძლებელია სხვა შედეგი დამყარიყო, მაგრამ ეს ძალიან მძიმეა და ეხლა ამასთან არ შევალ, მაგრამ თუ ზოგადად ვიმსჯელებთ, ალბათ თავის დროზე შეკვეცილი უფლებები მანდატურს გაუზარდეს. რაღაც მე გულისხმობ ამ ბოლო წლების მანძილზე მე მახსოვს, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროც კი იყო იმისი მომხრე, რომ მანდატური მხოლოდ სკოლის დარაჯის ფუნქცია არ ქონოდა და გაუზარდა, ანუ შეკვეცილი უფლება გაუზარდეს მერე. თუმცა და სხვა შორის ერთ-ერთ კომიტეტზე თუ არ ვცდები, აღარ მახსოვს რომელიღაცა კომიტეტზე ეს ოპოზიციის გულისწყრომაც იყო, რომ რატო ანგრევდით თუ კიდე შემდეგ თავიდან დაუშვათ ცეცხლი. მე არ ვამბობ, რომ იდეალური იყო მანდატური სისტემა, მაგრამ სკოლის ტერიტორიაზე რაღაც გარკვეული საკითხების, ასე ვთქვათ, პრევენციას, უსაფრთხო სკოლის კონცეფციას ასე ვთქვათ, კარგად ჩდებოდა ამ ფარგლებში. რაც შეეხება დაუშვათ სკოლის და პოლიციის ურთიერთობას და კიდევ მინდა ეს თქვა, ხა ნებისმიერ დღე ოცნების პროპაგანდა და ჩვენ მე არ მერიდება ამის თქმა, იმიტომ რომ მთელი სამთავრობო პროპაგანდა მუშაობს ასეთი შემთხვევების გამართლებაზე, ხო თქვენ თვითონ ახსენეთ. აი მთელი პროპაგანდა აქვს აგებული გუშინ მაგალითად ამ უმძიმესი შეხვედრის შემთხვევების შემდეგ, როდესაც ჩვენ მაგალითად აი მე და ელენე პროტესტად შევწყვიტეთ საკრებულოში, იმიტომ რომ მორატორიუმი გამოვაცხადეთ, იმიტომ რომ ეს პატივისცემა და უმძიმეს გლოვის დღე, გლოვის ღამე და დღე იყო მართლა. იმედზე გადართავდით, აი ჩემთვის არ ვიცი, ხა ამაზე დიდი უფრო შეურაცხყოფა რა შეიძლება იყოს ადამიანებისთვის, იმედზე გადავდეთ და საუბრობდნენ 14 დეკემბრის აქცია რა კარგი იყო და საუბრობდნენ კალაძის პროექტებზე. მე არ ვიცი, ხა მე მართლა შეიძლება რაღაც
შესაძლებელია ვიღაცამ თქვას, რომ რაღაც პოლიტიკურად რაღაც სუბიექტური ვარ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ხო ტრაგედია ხო ყველას კარს ეხება, მოდით ასე ვთქვათ და ყველას ოჯახს ეხება. როგორ შეიძლება ესე და სულ მიკვირს ხოლმე აი იმ ადამიანების იმედზე მუშაობს ძალიან ბევრი ნორმალური შესაძლებელი ადამიანი, ჟურნალისტები არიან და სულ მიკვირს ამ ადამიანების, რომ როგორ შეიძლება აი ამ ჭრილში, ეხა მესმის თქვენ კოლეგები ხართ, მაგრამ ამ ჭრილში აი ამ სიტუაციაში ეს მაგრამ ეს რა არის? ეს არის სამთავრობო პროპაგანდა. ბოტები, ტროლები, სამთავრობო მედია, აი რა ვიცი, მთელი ეს პროპაგანდა ეხა აგებული აქვს იმაზე, რომ როგორმე პოლიციიდან გადავიდეს, ასე ვთქვათ, ეს პასუხისმგებლობა და ვერ გადავა პოლიციიდან პასუხისმგებლობა. შეიძლება სკოლას რაღაცა თავისი, ასე ვთქვათ, პრობლემები აქვს შიდა, ხო? ეხა არ ვიცი, ეხა შესაძლებელია. თუმცა ბევრი მე ვიცი ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ადამიანი, რომელიც თვითონ აყოფილია ამ სკოლით და ზოგადად ეს სკოლა კარგი სკოლა, როგორც ასეთი, ასე ვთქვათ, ბავშვებთან მიდგომაში და ურთიერთობაში. წარმოუდგენელია სკოლაზე ისრების, ასე ვთქვათ, რაიმე სახის პროტესტის მიმართვა. აქ პირველი პასუხისმგებელი ეს არის პოლიცია და პასუხისმგებელი არის თუ პოლიციის უფროსიდან და პოლიციის ინსპექტორ გამომძიებლამდე და რასაკვირველია პოლიტიკური პასუხისმგებლობა არის შინაგან საქმეთა მინისტრი. მაგრამ ჩვენ ვერ დავამკვიდრეთ შინაგან საქმეთა მინისტრის პოლიტიკური პასუხისმგებლობის, ასე ვთქვათ, ტრადიცია. და ეს უნდა დამკვიდრდეს, რომ ნებისმიერი მინისტრი პოლიტიკურ პასუხისმგებლობას უნდა იღებდეს, იმიტომ რომ შენ როდესაც ხარ პოლიტიკოსი და იკავებ ძალიან მაღალ თანამდებობას, შენ პასუხისმგებელი ხარ საქართველოს სახელმწიფოს და მოქალაქეების წინაშე. და არ დაგვაუწყდეს, რომ ახლა გუშინ იყო ზუსტად საკრებულოს წევრებს ხელფასი ამ ადამიანებს აქვთ ჩვენი გადასახადების გადამხდელებისგან და ეს ადამიანები ანგარიშვალდებულები არ არიან სამთავრობო პროპაგანდასთან. ეს ადამიანები ანგარიშვალდებულები არიან მოქალაქეებთან. ამიტომ მე იმეც ვიტოვებ, რომ არ ვიცი ხა რა იმედზე შეიძლება ვილაპარაკოთ ამ შემთხვევის შემდეგ, მაგრამ იმეს ვიტოვებ და მე მაგალითად პირადად ყველაფერს გავაკეთებ ამისთვის, სადაც არ უნდა ვიყო, აი პირადად, იმიტომ რომ ეს არის აი ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი ქვეყნისთვის, რომ კანონის უზენაესობა უნდა დამკვიდრდეს ამ ქვეყანაში. ერთხელ და სამუდამოდ კანონს უნდა გამოეცალოს პოლიტიკური სარჩული, კანონს უნდა გამოეცალოს რეპრესიული სარჩული, კანონს უნდა გამოეცალოს დაუშვათ ნებისმიერი სუბიექტური სარჩული და კანონი უნდა იყოს რეალურად ის, რომელიც ობიექტურად, ასე ვთქვათ, უდგება ადამიანებს. არ არსებობს პოლიტიკური ბრალდება. არსებობს მხოლოდ მარცხაჯულება. ამიტომ აი ამაზე უნდა ვიყოს ჩვენ ორიენტირებული. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი მხრივ საზოგადოება მე ჩვენ ეთერი დღეს საკმაოდ მძიმე იყო და სხვანაირი ეთერი გქონდა დაგეგმილი, მაგრამ სამწუხაროდ ეს ჩვენი ვალია ასე მოხდა და ჩვენი და მთელი საზოგადოების, რა ვთქვათ, გარკვეული ჯგუფების გარდა იქნება ეს პოლიცია, იქნება სკოლა, ასევე საზოგადოებას გვაქვს პასუხისმგებლობა და ჩვენ თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა შევძლოთ ამ თემაზე საუბარიც, პასუხისმგებლობის აღებაც და რაც მთავარია შეცდომების აღიარება. ეს ჩვენ რაღაც მომენტში შეგვეშალა. სიტყვები ეს ამ ცხოვრების დედაც რამხელა სევდა ამ სიტყვებში. რამხელა სევდა ეს არის, არ ვიცი, ყველაფერი ჩვენი ეკონომიკური ვითარების, სოციალური ვითარების, ზოგადად ბავშვებთან დამოკიდებულების და ცხოვრების დედაც, აი ამის კვლევა უნდა მომხდარიყო ამ შემთხვევაში და ეს არის სევდა, ეს რამხელა სევდას ატარებს და ესე იგი რამხელა ფრთხილი სევდა ამ სიტყვებში. მე არ ვიცი, მონუსხული ვარ ამ ბავშვის ამ ტრაგედიით და მართლა დაფლეთილი მაქვს მთელი შინაგანი ის, იმიტომ რომ მართლა არა მხოლოდ იმას ვიზახებ დედები ვართ ან რაღაც. არა, ეს არის ჩვენი საზოგადოებას ეხება და თუ ვისაც არ შეეხება, აი პირდაპირ ესე შემიძლია ვთქვა, ვისაც ეს ტრაგედია არ შეეხება და ამ ტრაგედიის გამართლებას დაიწყებს ის ამ საზოგადოების, ასე ვთქვათ, ნაწილის ღირსი ნამდვილად არ არის. მნიშვნელოვანია, რომ თვითონ მოზარდებს მეთქეთ, ხო ლევან, რომ იგივე ჩვენი ეთერი და ჩვენი არხი ყოველთვის მზად იქნება, რომ ღია არის თქვენთვის როგორც მოგინდებას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ხშირად აი ამ პრობლემების და აღიარების დროს, განხილვის დროს გვავიწყდება, რომ მთავარი არიან ისინი და რომ მათი პრობლემები და მათი საკითხები აუცილებლად იქნება ჩვენი მთავარი თემა. კი ბატონო, ისაც ძიმე ეთერი იყო და მოდი
დავასრულოთ ახლა ხატია ძალიან დიდი მადლობა გადავუხადოთ, დავუშვიდობოთ მაყურებელს, დიდი მადლობა რომ გვიყურეთ და მე და თაკო ზეგ უკვე დაგიბრუნდებით, ხვალ კი კოკოსა იმედია ვუსურვებ. ასეთი მძიმე არ იქნება, თუმცა ალბათ ისინიც ვერ გაექცევიან ამ საკითხებისგან. მადლობთ რომ გვიყურეთ. მადლობა და ნახვამდის.